დილამშვიდობისა საქმიან ეთერს საქმიან პარასკევ დღეს ვიწყებთ Pirveli ბიზნეს მედია საქართველოს გუნდთან ერთად და ვემზადებით ნაყოფიერი უქმეებისთვის. საქართველოს ბიზნეს ასოციაცია გადაწოდებული ოქროს სიასთან დაკავშირებულ ცვლილებებზე დამატებით კონსულტაციებს ითხოვს, მიიჩნევენ, რომ ცვლილებების ამოქმედება უნდა გადავადეს. ასოციაციაში ამბობენ, რომ ბრძანებაში ცვლილებების სახელმწიფოს მხრიდან ნაჩქარევად არის შესული. ეს არის ჩავარდნა კომუნიკაციაში ფინანსთა სამინისტროს მხრიდან ბიზნესთან დამოკიდებულებაში. ასეთი იყო გამოხმაურება ბიზნეს ომბუდსმენის ირაკლი ლექვინაძის ფინანსთა მინისტრის ბრძანებასთან დაკავშირებით, რომლის თანახმადაც ეგრეთ წოდებულ ოქროს სიაში მყოფ კომპანიებს იმპორტის გადასახდელების გადახდა 30 დღის ნაცვლად 5 დღეში მოუწევთ. ოქროს სიაში მყოფი ხორბლის იმპორტიორი იმპორტის გადასახდელის გადახდის პრივილეგიით კვლავ ისარგებლებენ, უწყებაში კი განმარტავენ, რომ ეს გადაწყვეტილება ყველას თანაბარ პირობებში ჩაყენებისთვის არის მიღებული. კონკურენციის სააგენტოს კი რითეილ და სადისტრიბუციო სექტორის შესწავლას თხოვენ დისტრიბუტორთა და მწარმოებელთა ასოციაციის მიმართვის საფუძველზე პარლამენტმა წერილი კონკურენციის სააგენტოში გადააგზავნა, რომელიც ბაზარს სწავლობს, თუ რამდენად კაბალურ პირობებს თავაზობენ ქსელური მარკეტები კომპანიებს და რამდენად აწუხებს ეს ბიზნეს და შემდეგ უკვე ხელშეკრულებებშიც ჩაიხედებიან. გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში მცხოვრების სტიქიით დაზარალებული ფერმერებისათვის USAID $1 მილიონ გამოყოფს. ნესკრაჰესის საპროექტო კომპანიამ ნესკრა ჰიდრომ კი გარემოს დაცვითი ღონისძიებების ფარგლებში ჩატარებული კვლევების და მონიტორინგისათვის ამ დროისათვის $10 მილიონამდე დახარჯა. TBC ჯგუფმა ლონდონში ინვესტორების დღე გამართა, ღონისძიება საფონდო ბირჟის ოფისში შედგა და მას სხვადასხვა ქვეყნის 120-მდე ინვესტორი, ანალიტიკოსი და ფინანსთა სექტორის წარმომადგენელი ესწრებოდა. აეროპორტის გზატკეცილზე კი დღეიდან 1 აგვისტომდე მოძრაობა ნაწილობრივ აკრძალულია. თბილისის ქონების მართვის სააგენტო დედაქალაქის ქონებასთან დაკავშირებულ დავებზე სასამართლო ბაჟის გადახდისაგან თავისუფლდება. 2018 წლის იანვრიდან 2019 წლის თებერვლის ჩათვლით ტექნიკური ინსპექტირება 224470 ავტოს სატრანსპორტო საშუალებას აქვს ჩატარებული და როგორც IDFI გამქვეყნებულ ანგარიშში აღნიშნავს, პირველადი ტექნიკური ინსპექტირება 222470 ავტომობილმა გაიარა, დახარვაზებულთა შორის კი 114830-ია. ინსპექტირების გავლა საბოლოოდ 117,640 ავტოტრანსპორტმა მოახერხა და მათი ინფორმაცია მფლობელებმა პირველად ინსპექტირებაში ჯამში $16 მილიონ მეტი დახარჯეს. საერთაშორისო ბაზარზე ნავთობზე ფასი იანვრის შემდეგ პირველად არის $60 ჩამოცდენილი. ამერიკის ხელისუფლების მხრიდან კი უმსხვილესი ტექნოლოგიური კომპანიების წინააღმდეგ მიმდინარე მასშტაბური გამოძიების პასუხად Amazon-მა, Apple-მა, Facebook-მა და Google-მა მათი ინტერესების დასაცავად 238 ლობისტი დაიქირავეს. დილამშვიდობისა საინტერესო პარასკევს ვიწყებთ დატვირთულს და თან საქმიანს ამ ყველა განსაზღვრებისათვის მხოლოდ ბენი ჯგუფის მიერ ორგანიზებული Mercedes-Benz ბიზნეს ვიკის 3დღიანი ღონისძიების დაწყებაც გამოდგება, მაგრამ საქმე და საინტერესო ამბები ისედაც ბევრია. რაც შეეხება Mercedes-Benz ბიზნეს ვიკის კვირაულს, რომელიც დღეს საღამოს 7 საათისაკენ უნდა გაიხსნას და რომელიც ამ უქმეებზე სტუმრებს ძალიან საინტერესო სპიკერებსა და შეხვედრებს გვპირდება, ასეთი ამბავია. მოკლედ, მსოფლიოში პირველად და თავისთავად საქართველოშიც პირველად ბიზნეს კვირაული საქართველოში ტარდება, ღონისძიებამ დაანონსებისთანავე, როგორც ბიზნესის, ასევე საჯარო სექტორის წარმომადგენლების ყურადღება მიიპყრო და ამ ღონისძიებაზე Mercedes-Benz Daimler-ის ოფიციალური მხარდაჭერით ბენ ექსკლუზივის და საქართველოში Mercedes-Benz-ის ცენტრის მიერ თბილისში ხორციელდება ეს შეკრება. მომხიბვლელია საერთაშორისო და ქართული სპიკერების ჩამონათვალით, ამ კვირაულზე გერმანიიდან მოწვეული სტუმრების გარდა ბრენდინგის მამა წოდებული ცნობილი უკრაინელი მარკეტინგის ექსპერტი და სპიკერი იქნება ასევე თავისი საერთაშორისო გამოცდილების გამზიარებელი. ამავე დროს ბიზნეს კვირაულზე საერთაშორისო სპიკერების გვერდით ძალიან საინტერესო თემებით იქნებიან ქართული გამომცვალებიც მარიამ ქრუიშვილი, მათ შორის საქართველოს ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი და ქართული ტურიზმის ტრენდებსა და ბიზნეს ტურიზმის უახლოეს მიმართულებებზე ისაუბრებს. ისი წყალობითაც საქართველოს მსოფლიო ტურიზმის რუკაზე ადგილი უკვე დაიკავა. ასევე იქნება დათო ტურაშვილი, რომელიც სპეციალურად ბიზნეს კვირაულისათვის მომზადებული თემით
ლიტერატურით და ბიზნესით წარდგება მსმენელის წინაშე და აქვე შეგახსენებთ, რომ Mercedes-Benz Business Week Georgia ბიზნეს სექტორის თვის მნიშვნელოვან თემებზე და საერთაშორისო გამოცდილების გასაზიარებლად 7, 8 და 9 ივნისს მოუყრის თავს დაინტერესებულ ადამიანებს. მოკლედ ვემზადებით კვირაულისათვის და ამასობაში რა ხდება. კომპანიების ეგრეთ წოდებული ოქროსია გაუქმებულია. ბიზნესი იმპორტის გადასახდელების გადახდისვა და 30 დღის ნაცვლად 5 დღეში მოუწევს. ეს სრულება საქართველოს ფინანსთა მინისტრ ბანო მაჭავარიანის 2019 წლის 31 მაისის ხელმოწერილი ნომერ 162 ბრძანებით არის გათვალისწინებული. ბიზნესისათვის თემა რომ პრობლემურია, BMG-ის მიერ გამოქვეყნებული მასალების შემდეგ პირველივე წუთებში გამოჩნდა. გვიფიცგებენ დავხუროთ ბიზნესი, საჩუქარი გაგვიკეთეს. ესაა გამაცამტურებელი მდგომარეობა ჩვენი ბიზნესისათვის. ეს იყო ბიზნესისათვის მოულოდნელი და არ ყოფილა კომუნიკაცია. ასეთი იყო გამოხმაურებები და დადებითი შეფასება თემაზე პრაქტიკულად არ მოგვისმენია, არადა გუშინ ძალიან ბევრ რესპონდენტს ვესაუბრეთ. მიზეზებიც ადვილი მისახოდრია და უფრო ჩაშლილად მათ შესახებ საქმიანი დილის ეთერში ცოტა მოგვიანებით მოგიყვებით, თუმცა კითხვას აქვე დავტოვებთ. ჩავთვალოთ, რომ კარგი გადაწყვეტილებაა, თუმცა ამაზეც შეგვიძლია ვიდაოთ, მაგრამ მაინც რატომ უნდა ხდებოდეს ასეთი გადაწყვეტილების მიღება, ასეთი დაჩქარებული წესით და ამ კითხვაზე პასუხის მიღება ძალიან საინტერესო იქნება მათ შორის ფინანსთა სამინისტროსგან, თუმცა ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ მორჩებათთან კონსულტაციები იწყება და არ არის გამორიცხული, რომ ბიზნესის მოთხოვნის საფუძველზე ფინანსთა მინისტრმა ბრძანებას გადახედოს და გადაწყვეტილება შეცვალოს. ამას ვნახავთ. მოდი ახლა სახელმწიფო კომპანიის, კონკრეტულად კი საქართველოს რკინიგზის ამბებს ჩავხედოთ, რომლის შემოსავლებიც კლებას განაგრძობს. ამ სახელმწიფო კომპანიამ 2018 წელი 424 მილიონ 600.000 ლარის შემოსავლით დაასრულა. ეს წინა წლის იგივე მაჩვენებელს თუ შევადარებთ, არის 2.2%-ით ნაკლები. ნინო კვინტრაძე მიმუშავა თემას და ძალიან ბევრი საინტერესო რიცხვით შეაგროვა Forbes-ის კითხველისათვის. აღმოჩნდა, რომ რკინიგზის შემოსავლები ბოლო 3 წელია მცირდება. რკინიგზის შემოსავლები 2012-დან 2018 წლებში აი ასე გამოიყურება. თქვენ ახლა ეკრანზე როგორც ხედავთ, საქართველოს რკინიგზის შემოსავალი ამავე დროს 2018 წელს ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 1%-ის ტოლი იყო, მაშინ როდესაც მაგალითად 2015-ში ეს რიცხვი და ეს მაჩვენებელი შეადგენდა GDP-ის 1,8%-ს. რკინიგზის შემოსავლების ყველაზე დიდი წილი ტრადიციულად ტვირთების გადაზიდვაზე მოდის. 2018 წელს კი საქართველოს რკინიგზამ 10.500.000 ტონა ტვირთი გადაზიდა. ნაცვლად 2017 წლის მოცულობისა, რომელიც იყო 10.672.568 ტონა. მოკლედ, გასულ წელს შემცირდა ნავთობპროდუქტების გადაზიდვით მიღებული შემოსავალი და მან 96.200.000 ლარით გადააჭარბა, ნაცვლად წინა წლის 107 მილიონი ლარისა. ნავთობპროდუქტების უმეტესობა აზერბაიჯანზე მოდიოდა 27% არის ამ ქვეყნის წილი, შემდეგ კი თურქმენეთია 19%, რუსეთის წილი 20%-ია და ყაზახეთზე 11% მოდის. რაც შეეხება ნედლ ნავთობს, საქართველოს რკინიგზის მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობის 94% არის ამ შემთხვევაში აზერბაიჯანზე. საქართველოსთან გადაზიდული ნედლი ნავთობის საბოლოო დანიშნულების პუნქტები კი იტალია და შეერთებული შტატებია. რკინიგზამ 2018 წელს ნედლი ნავთობის გადაზიდვით 3.900.000 ლარის შემოსავალი მიიღო. 2017 წელს ეს მაჩვენებელი იყო თითქმის 5 მილიონით მეტი, 8.100.000 ლარი. შემცირებულია მარცვლეულის გადაზიდვით მიღებული შემოსავალიც და მან 7.600.000 ლარი შეადგინა, მაშინ როდესაც 2017 წელს იყო 400.000 ლარით მეტი, ანუ 8 მილიონის ტოლი. რაც შეეხება შავი ლითონების და ჯართის გადაზიდვას, ამ გზით რკინიგზამ თითქმის 10 მილიონი, დაახლოებით 9.800.000 ლარის შემოსავალი მიიღო და აქაც 200.000 ლარით შემცირებული მაჩვენებელი გვაქვს. 11.300.000-ში იყო შემოსავალი შაქრის გადაზიდვით, ეს კი წლიურად 38.4%-ით შემცირებულ მაჩვენებელს გვაძლევს. ქიმიკატებისა და სასუქების გადაზიდვით მიღებული შემოსავალი კი გაიზარდა 8.1%-ით და მან 13.700.000 ლარი შეადგინა. გაზრდელი ამავე დროს სამშენებლო ტვირთების გადაზიდვით მიღებული შემოსავალიც და 2018 წელს იყო 6.600.000 ლარის მოცულობის. რკინიგზამ 5.400.000 ლარის შემოსავალი მიიღო ეგრეთ წოდებული ინდუსტრიული ტვირთების გადაზიდვის, ცემენტის გადაზიდვით მიღებული შემოსავლიდან კი 1.5 მილიონ ლარამდე არის გაზრდილი შემოსავალი. ამავე დროს გასულ წელს გაიზარდა რკინიგზის ბონდების შემოსავლიანობაც. მაგალითად და კერძოდ, რკინიგზის 10 წლიანი
კორპორატიული დოლარით დენომინირებული ბონდების შემოსავლიანობა 2018 წლის ბოლოს იყო 6.9%, მაშინ როდესაც 2017-ში 4.7% შეადგინა მან. წლის განმავლობაში ბონდების ყველაზე მაღალი შემოსავლიანობა კი დეკემბერში დაფიქსირდა 6.9%, ყველაზე დაბალი 2018 წლის იანვარში იყო 4.9%. რკინიგზის ბონდების შემოსავლიანობა 2017 წელს საშუალოდ რომ დავითვალოთ 4.7% გამოდის, 2016-ში 6.3% და 2015 წელს 7.2%. რაც შეეხება კომპანიის წმინდა მოგებას, რკინიგზის აუდირებული მონაცემებით ის კვლავ ზარალზე რჩება. 2017 წელს მაგალითად რკინიგზის ზარალი იყო 354 მილიონი. ამ პერიოდში ეს მაჩვენებელი თბილისის შემოვლითი რკინიგზის პროექტის აქტივების გაუფასურების ზარალში აღიარებას უკავშირდებოდა და ამ ფაქტორების გარეშე 2017 წელს რკინიგზის მოგება იყო 29 მილიონი, ან უნდა ყოფილიყო უბრალოდ. 2018 წელს კი რკინიგზას 716 მილიონი ლარის ზარალი უფიქსირდება. მიზეზებს Forbes-თან რკინიგზაში ასე განმარტავენ. 2018 წელს კომპანიამ IFRS 36 შესაბამისად აქტივების გაუფასურება მოახდინა, რის დროსაც იხელმძღვანელა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ტვირთბრუნვის შემცირებით, რამაც თავის მხრივ გამოიწვია ძირითადი საშუალებების საბუღალტრო ღირებულების დაკორექტირების აუცილებლობა, რაც დადასტურებულია არის დამოუკიდებელი აუდიტორის მიერ და აისახა ფინანსურ ანგარიშგებაში ზარალის ფორმით. რამაც კურსთაშორისი სხვაობით მიღებულ ზარალთან შეადგინა 283 მილიონი დოლარი. ამას თავად რკინიგზა განმარტავს Forbes-ისთვის მოწოდებულ განცხადებაში. და ამასთან ამბობენ იმას, რომ ტვირთბრუნვის გაზრდის პირობებში ძირითადი საშუალებების ღირებულება დაუბრუნდება თავდაპირველ ნიშნულს. აი, რაც შეეხება ტვირთბრუნვას, რკინიგზაში იმასაც განმარტავენ, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ტვირთის შემცირება ძირითადად გამოწვეული იყო ნედლი ნავთობის მილსადენში გადამისამართებით, რამაც მნიშვნელოვანი ცვლილება ტვირთის გადაზიდვის სტრუქტურაში შეიტანა. რკინიგზა განცხადებაში იმასაც განმარტავს, რომ ბოლო პერიოდში მენეჯმენტის მიერ გატარებული ღონისძიებების შედეგად 2019 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით სატვირთო გადაზიდვებიდან მიღებული შემოსავალი 28%-ით არის გაზრდილი. წინა წლის იმავე პერიოდს ედარება, რა თქმა უნდა, მონაცემი. თხევადი ტვირთების გადაზიდვის შემცირება კი მშრალი ტვირთების გადაზიდვის 15%-იანმა ზრდამ დააკომპენსირა, მათ შორის გასამაგებულია საკონტეინერო გადაზიდვები. შესაბამისად, 2019 წლის პირველი კვარტლის შედეგებს თუ ჩავხედავთ, გადაზიდვების მაჩვენებელი გაზრდილია 4.3%-ით. ამ წლის პირველი კვარტლის მონაცემების შესაბამისად 8%-ით გაზრდილია ჯგუფის მთლიანი საოპერაციო შემოსავალიც, ხოლო საოპერაციო ხარჯები 4.7%-ით შემცირდა. ასევე 33%-იანი ზრდა არის საოპერაციო მოგების კუთხით წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით. სხვადასხვა იმავე განცხადებაში რკინიგზა აღნიშნავს, რომ მიუხედავად იმისა, რომ გზავრთა გადაყვანები წამგებიან სეგმენტს წარმოადგენს და გარკვეულწილად სოციალურ ხასიათსაც ატარებს, კომპანიამ ტარიფების მინიმალურ დონეზე შენარჩუნების და სამგზავრო მატარებლების უტილიზაციის გაზრდის შედეგად მგზავრთა გადაყვანის ზარალის შემცირება, კერძოდ 2018 წელს მგზავრთა გადამყვანებიდან მიღებული შემოსავლების 20%-იანი ზრდა მოახერხა წინა წელთან შედარებით. 2019 წლის პირველ კვარტალში ასევე 12%-იანი ზრდა არის დაფიქსირებული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. და ისიც უნდა აღვნიშნოთ სხვათაშორის, რომ ბილეთის ფასის ცვლილებასთან დაკავშირებით რკინიგზამ გასულ წელს ასევე მიიღო გადაწყვეტილება, როდესაც არ მოხდა ფასების შემცირება კონკრეტულ სეზონთან დაკავშირებით. ის რკინიგზის წამგებიანობა-მომგებიანობაზე ნეტად თუ დაისვა საპარტნიორო ფონდში გამართულ შეხვედრაზე, ესეც საინტერესო ამბავი იქნება, თუმცა ამ შეხვედრიდან მხოლოდ მოკლე რელიზი გვაქვს და მეტი არაფერი ვიცით. ვიდრე ბიზნეს სიახლეებზე გადავინაცვლებთ, კიდევ ერთი ანგარიში, რომლის ტექ ინსპექტირებასთან დაკავშირებითაც IDF-ი გამოაქვეყნა. ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ 2018 წლის იანვრიდან 2019 წლის თებერვლის მონაცემებთან დაკავშირებით ავტომობილების მფლობელებმა პირველად ინსპექტირებაში ჯამში 16 მილიონ ლარზე მეტი დახარჯეს. ამასთან მათივე განმარტებით შინაგან საქმეთა სამინისტრო დახარვეზების საფუძვლებს არ აღრიცხავს, ანუ ეს ინფორმაცია არ გვაქვს და მითითებულია, რომ რაც უფრო ახალი არის ავტომობილი, მით უფრო ნაკლები არის დახარვეზების შემთხვევები. ესეც ლოგიკურად შეიძლება აიხსნას. სტატისტიკურ მონაცემებს კი თავი ნინი ლონგურაშვილმა სრულად მოუყარა და მოდით ვნახოთ რა ხდება ამ მიმართულებით.
ტექნიკური ინსპექტირება 13 თვეში ჯამში 222470 ავტოსატრანსპორტო საშუალებას ჩაუტარდა აქედან. პირველადი შემოწმებისას 114840 დახარვეს და 177640-მა კი გაიარა. 114840 დახარვეზებული ავტომობილიდან განმეორებითი შემოწმება 80999 ავტოსატრანსპორტო საშუალებას ჩაუტარდა. აქედან დახარვეს და 4330 და გაიარა 76669 ავტოსატრანსპორტო საშუალება. განმეორებითი შემოწმების შედეგად დახარვეზებულმა 4330-მა ავტოსატრანსპორტო საშუალებიდან ტექნიკური ინსპექტირება 298 ავტომობილით ნაკლებს ჩაუტარდა, ანუ 4032-მა საიდანაც 2000-ზე მეტი დახარვეს და 1000-ზე მეტმა გაიარა. ავტომობილების მფლობელებმა პირველად ინსპექტირებაში ჯამში 16 მილიონ ლარზე მეტი დახარჯეს. როგორ ავირიდოთ თავიდან დახარვეზებული სტატუსი? რაც უფრო ახალია ავტომობილი, მით ნაკლები არის შანსი დახარვეზდეს. დახარვეზების მაჩვენებელს თუ შევხედავთ, 2001 წლიდან 2005 წლამდე გამოშვებული ავტომობილების 40% დახარვეს და 2006 წლიდან 2010 წლამდე 33%, 2011-დან 2015 წლამდე 28% და საუკეთესო ვარიანტია 2016 წლიდან 2019 წლებში გამოშვებული ავტომობილები, მათი დახარვეზების მაჩვენებელი 20%-ია. 2018 წელს ტექნიკური ინსპექტირების გაულელობის გამო ჯარიმების ოდენობამ 1 მილიონი ლარი შეადგინა. საქართველოს ეროვნული ბანკის სავალუტო აუქციონზე ეროვნულმა ბანკმა 10 მილიონი დოლარი შეისყიდა. საშუალო შეწონილმა გაცვლითმა კურსმა კი გუშინ 2 ლარი და 74 თეთრი შეადგინა. 2019 წლის პირველ ორ თვეში ბანკს ინტერვენციის გზით 135 მილიონი დოლარი აქვს ნაყიდი. ვალუტის ეს მოცულობა სწორედ ბაზრიდან არის ამოღებული. 5 თვეში სხვადასხვა გადაცდომების გამო პროფესიული პასუხისმგებლობა 147 ექიმს დაეკისრა. ხე-ტყის უკანონო ჭრაში კი სამცხე ჯავახეთი ლიდერობას არავის უთმობს. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს USAID-ის პროექტ ზრდა საქართველოში და შიდა ქართლის რეგიონის სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მას ხელი შესაბამისად გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა და USAID-ის პროექტის ზრდა საქართველოში ხელმძღვანელმა და შიდა ქართლის სახელმწიფო რწმუნებულმა მოაწერეს. მემორანდუმის ფარგლებში გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლების მოსახლეობა, რომელიც სეტყვის შედეგად არის დაზარალებული, დახმარებას მიიღებს. USAID-ის მიერ დაფინანსებული პროექტი 5 წლიანი პროგრამა, რომელიც მიზნად მდგრადი ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობას 5 რეგიონის 91 თემში ისახავს მიზნად. მიმდინარე წლის 5 თვეში სხვადასხვა გადაცდომების გამო პროფესიული პასუხისმგებლობა 147 ექიმს დაეკისრა. აქედან 119 ექიმს წერილობითი გაფრთხილება მიეცა, 27 ექიმს სახელმწიფო სერტიფიკატის მოქმედება სხვადასხვა ვადით შეუჩერდა, 1 ექიმს კი სახელმწიფო სერტიფიკატი საერთოდ გააუქმდა. სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტოს ინფორმაციით მიმდინარე წელს პაციენტებისათვის გაწეული სამედიცინო დახმარების ხარისხი შესწავლილია 60 შემთხვევაში და მათივე ინფორმაციით 2017 წელს პროფესიული პასუხისმგებლობა ჯამში 300 ექიმს დაეკისრა, 2018 წელს კი ეს რიცხვი იყო 342. რეგულაციები გაყიდვებზე გავლენას კვლავ ახდენს, ეს არც აღმოიფრება და წლები დასჭირდება, რომ ეტაპობრივად გამოსწორდეს და ბაზარი შეეგუოს. ამასთან დაკავშირებით ტექნობუმის დამფუძნებელმა ანზორ ქოქოლაძემ ისაუბრა BMG-სთან. მისი განმარტებით წელს ის მაღაზიების გახსნას არ აანონსებს, რადგან არარენტაბელურია და უფრო ონლაინ გაყიდვების მიმართულებას გააძლიერებს. მისივე თქმით, ტექნიკის ბაზარი შემცირებულია, როგორც საბანკო რეგულაციების გამო, ისე ლარის გაუფასურების შედეგად. ნესკრა ჰესის საპროექტო კომპანიამ ნესკრა ჰიდრომ გარემოს დაცვითი ღონისძიებების ფარგლებში ჩატარებულ კვლევებსა და მონიტორინგზე დღის მდგომარეობით 10 მილიონამდე ლარი დახარჯა. კომპანიაში განმარტავენ, რომ ნესკრას ჰიდროელექტროსადგურის პროექტის ბუნებრივ და სოციალურ გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიშზე მუშაობა 2011-17 წლებში მიმდინარეობდა. მის ფარგლებში ჩატარებულ კვლევებზე, როგორც ქართულმა, ისე საერთაშორისო სპეციალისტებმა იმუშავეს. ზემოქმედების შეფასებასთან ერთად კი ანგარიში მოიცავს იმ შემარბილებელი ღონისძიებების ჩამონათვალს, რომელთა შესრულების ვალდებულებაც საპროექტო კომპანიას აქვს აღებული.
გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის ინფორმაციით, მაისში ქვეყნის მასშტაბით ხე-ტყის უკანონო მოპოვების და ტრანსპორტირების ყველაზე მეტი 23 ფაქტი სამცხე-ჯავახეთშია გამოვლენილი. გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა 1 მაისიდან 31 მაისის ჩათვლით ქვეყნის მასშტაბით ხე-ტყის უკანონო მოპოვების და ტრანსპორტირების 121 ფაქტი გამოავლინეს, მათ შორის 13 ფაქტი სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებით, ხე-ტყის უკანონო მოპოვების და ტრანსპორტირების ყველაზე მეტი 23 შემთხვევა კი სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამმართველოს სამოქმედო ტერიტორიაზე აღრიცხული. სამეგრელო ზემო-სვანეთის რეგიონული სამმართველოს მასშტაბით 19 ფაქტი დაფიქსირდა იმერეთში 16, გურიაში 2, რაჭა-ლეჩხუმ იქვე სვანეთის რეგიონში 8, აჭარის რეგიონული სამმართველოს სამოქმედო ტერიტორიაზე 15, მცხეთა-მთიანეთში 11, შიდა ქართლში 6, ქვემო ქართლის მასშტაბით 13 და კახეთის სამმართველოს სამოქმედო ტერიტორიაზე 18 ფაქტი აღრიცხული. ჯამში ამოღებულია უკანონოდ მოპოვებული 9746 მეტრი კუბი ხე-ტყე. რუსთაველის გამზირზე ნარჩენების სეპარირებისათვის განკუთვნილი ურნები დაიდგმება ქაღალდის, პლასტიკის, მინის და შერეული ნარჩენის შეგროვების მიზნით სპილსერვის ჯგუფმა ამ ტერიტორიაზე 80 კონტეინერი განათავსა. ახალი ურნები კი დედაქალაქის საკრებულოდან ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიამდე იქნება განთავსებული. პარალელურად განხორციელდა ძველი ურნების დემონტაჟით სამუშაო პროცესს სპილსერვის ჯგუფის ხელმძღვანელობამ და მთაწმინდის გამგებელი ადგილზეც დაესწრნენ. ნარჩენების სეპარირების სისტემაზე ქვეყანა 2019 წლიდან ეტაპობრივად უნდა გადავიდეს, რაც ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული ერთ-ერთი ვალდებულებაა. სეპარაციის სისტემის დანერგვის და მოსახლეობის ცნობიერების ამაღლების მიზნით კი გასულ წელს თბილისის მერიასა და არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმიც ამოქმედდა და საპილოტო პროექტიც არის განხორციელებული. შემოდგომაზე მესტიაში ახალი სასტუმრო გისტოლა გაიხსნება. გისტოლაში ჯამში 3 მილიონი ლარის ინვესტიცია უნდა განხორციელდეს. ბიზნესმენის თქმით, რომელიც ამ სასტუმროს აშენებს, ის 4 სართულიანი იქნება და 53 ნომერს მოიცავს. სასტუმროს სახელწოდება გისტოლა კი მესტიაში უშბაზე მაღალი მყინვარწვერის სახელიდან გამომდინარეა შერჩეული, რომელიც ზღვის დონიდან 4860 მეტრზე მდებარეობს. სასტუმრო ბიზნესი საქართველოში პერსპექტიული საქმეა, თუ სტაბილურობა იქნება. ყოველწლიურად ტურიზმის 30-40%-იან ზრდას ვაფიქსირებთ, ტურიზმი კი შემოსავლიანი დარგია, ამბობს ბიზნესმენი. ტოიოტა ცენტრი თბილისის დამფუძნებელი BMG-სთან ასევე აღნიშნავს, რომ უახლოეს მომავალში ის სვანეთის სხვადასხვა სოფელში, მათ შორის ბეჩოში და ეცერში საკუთარი კვების მრეწველობის შექმნასაც გეგმავს, მათ შორის ქათმების და საქონლის ფერმის მოწყობას. სოფელს ალბანის მოსახლეობა სამუშაო ჯგუფს ქმნის, რომელიც თუშეთის გზის გაწმენდით სამუშაოებს დააკურდება. მოსახლეობასა და საგზაო დეპარტამენტის წარმომადგენლებს შორის შეთანხმება ნაწილობრივ შედგა. ადგილობრივები კი განმარტავენ, რომ სამუშაოებს დააკურდებიან და თუ პრობლემა მალე არ მოგვარდება, ისინი პროტესტს გააგრძელებენ. საავტომობილო გზების დეპარტამენტი და ტენდერში გამარჯვებული კომპანია არილი კი დღეიდან მშავალი აბანომალოს დამაკავშირებელ გზაზე უკვე დამატებით მძიმე ტექნიკას შეიყვანენ და ამასთან ახმეტის მუნიციპალიტეტის მერის გადაწყვეტილებით ამ გზის 56 კილომეტრზე ხელოვნური ტბის მონაკვეთზე საქონლის გადასაადგილებელი ბილიკიც უნდა მოეწყოს. საავტომობილო გზების დეპარტამენტში განმარტავენ, რომ თუშეთთან დამაკავშირებელი გზა სავარაუდოდ 2 კვირაში გაიხსნება. სოფელ ზემო და ქვემო ალვანის მოსახლეობა თუშეთის გზის გაწმენდითი სამუშაოების დაჩქარებას ითხოვს, რაც მათი პროტესტის მიზეზი რამდენჯერმე გახდა. მაგალითად, ახმეტის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომის ჩაშლის ერთ-ერთი მიზეზიც სწორედ ეს საპროტესტო გამოსვლები იყო. ამერიკულმა კომპანია Coca-Cola ენერგეტიკული სასმელის წარმოება დაიწყო. ერთადერთი ენერგეტიკული სასმელი საუკეთესო Coca-Cola-ს არომატით, ეს ბრენდის ენერგეტიკული ხაზის ახალი სლოგანია. ენერჯი შეიცავს კოფეინს, გუარანას, ექსტრაქტს, B ჯგუფის ვიტამინებს და Red Bull-ისაგან განსხვავებით არ შეიცავს ტუარინს. განმარტავენ კომპანიაში Coca-Cola-ს ენერგეტიკული სასმელი ევროპულ ბაზარზე უკვე იყიდება და მისი ღირებულება საშუალოდ 1 ევროდან და 19 ცენტიდან იწყება. Red Bull-თან შედარებით ის 20%-ით ვირიღებს, რაც მის თვითღირებულებაზე დაახლოებით ბაზარზე არის 99 ევრო ცენტი. როდის გამოჩნდება საქართველოს ბაზარზე ენერგეტიკული სასმელი და რა იქნება მისი ფასი, ეს ჯერჯერობით უცნობია.
ონლაინ სავაჭრო პლატფორმა Amazon კი ამანათების დრონების დახმარებით გადაზიდვას გეგმავს. კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა ლოს-ანჯელესში განვითარებულ კონფერენციაზე თქვა, რომ ინოვაციური პროექტი მომდევნო თვეებში დაიწყება. მისი თქმით, ჯერ კონკრეტული დრო არ არის დაზუსტებული, თუმცა როგორც თავად აღნიშნავენ, დრონები 25 კილომეტრის მანძილზე ფრენას და 2.3 კილოგრამი პაკეტების გადაზიდვას მაქსიმუმ 30 წუთში მოახერხებენ. ამ ახალი წამოწყებით ინტერნეტ სავაჭრო გიგანტს მომსახურების გაუმჯობესება და დროის შემცირება სურს მომსახურებაში. ამერიკის შეერთებული შტატების ავიაციამ სხვათა შორის კონცერნს დრონების გამოყენებაზე ნებართვა რამდენიმე დღის წინ უკვე მისცა. Amazon-მა დრონის მეშვეობით ამანათების გადაზიდვა 2016 წელს დიდ ბრიტანეთში დატესტა. საბერძნეთი კი გერმანიისაგან რეპარაციას ითხოვს. გერმანულ ენოვანი მედია აღნიშნავს, რომ წერილობითი სახის შესაბამისი მიმართვა გერმანიაში საბერძნეთის ელჩმა ოფიციალურ ბერლინს უკვე გაუგზავნა. საუბარია 366 მილიარდ ევროზე, რომელიც საბერძნეთის მთავრობის აზრით გერმანია პირველი და მეორე მსოფლიო ომის პერიოდში საბერძნეთისათვის მიყენებული მატერიალური ზარალის ასანაზღაურებლად უნდა გადაიხადოს. საბერძნეთის პარლამენტმა აპრილის შუა რიცხვებში სპეციალური რეზოლუციაც მიიღო, შეიმუშავა და დაამტკიცა. დოკუმენტით კი დეპუტატების ქვეყნის პრემიერ-მინისტრს ალექს ციპრას ავალდებულებენ, რომ ყველა დიპლომატიური და იურიდიული საშუალებით მათი მოთხოვნის დაკმაყოფილება იყოს მიღწეული. ამერიკის ხელისუფლების მხრიდან უმსხვილესი ტექნოლოგიური კომპანიების წინააღმდეგ მიმდინარე მასშტაბური გამოძიების საპასუხოდ Amazon-მა, Apple-მა, Facebook-მა და Google-მა მათი ინტერესების დასაცავად 238 ლობისტი დაიქირავეს. ამასთან დაკავშირებით New York Times-ი წერს და როგორც ცნობილი არის, ამერიკის ხელისუფლების მიერ ეს კომპანიები ანტიმონოპოლიური კანონმდებლობის დარღვევაში არიან ეჭვმიტანილები. გამოცემა აღნიშნავს, რომ მიმდინარე წელს პირველ 3 თვეში ამ კომპანიების ლობისტებად სწორედ 238 ადამიანი არის დარეგისტრირებული და 75% ამერიკის ხელისუფლებაში ფედერალურ თანამდებობაზე იყო და ისინი მუშაობდნენ პოლიტიკოსების საარჩევნო შტაბებშიც. ბევრი მათგანი კი გავლენიანი ჩინოვნიკების დაქვემდებარებაში იყო და სწორედ მათზე იქნება დამოკიდებული გამოძიების კომპანიების სასარგებლოდ წარმართვა. გამოცემა აღნიშნავს, რომ ამ 4 კომპანიამ ლობისტებზე დანახარჯებიც გაზარდა. კერძოდ 2016 წელს 27 მილიონი 400 დოლარია დახარჯული, 2018 წელს კი ხარჯმა 55 მილიონს მიაღწია. ამერიკის შეერთებული შტატების ახალი შეზღუდვა კუბას ამჯერად ვაშინგტონის გადაწყვეტილება ტურიზმს დაარტყამს. თეთრმა სახლმა კუბას წინააღმდეგ სანქციების გამკაცრების შესახებ ინფორმაცია აპრილში გაახმაურა. დღეიდან კი შეზღუდვების ახალი პაკეტი შევიდა ძალაში. ახალი რეგულაციის შტატების მოქალაქეებს კუბაში გარკვეული მარშრუტებით მოგზაურობა აეკრძალებათ. კერძოდ საკრუიზო ხომალდებით, დიდი სამოგზაურო გემებით, იახტებით, კერძო ლაინერებით და ვერტმფრენებით კუნძულოვან ქვეყნებში შესვლა ტაბუ დადებული თემა გახდა. ასევე აიკრძალა ქვეყნის გაცნობიტი ხასიათის ჯგუფური ექსკურსია ტურებიც. ვაშინგტონის გადაწყვეტილებით სანქციები არ ეხება მათ, ვისაც კუბაში ნათესაობის და ახლობლების მონახულება სურთ. ასევე შეზღუდვა არ დაწესდება მედიის წარმომადგენლებზე, დიპლომატიური წრეების და ჰუმანიტარული სექტორის წარმომადგენლებზე. უცხოელი ანალიტიკოსები კი ვარაუდობენ, რომ თეთრი სახლის გადაწყვეტილება კუბას ფინანსურად დიდ ზიანს მიაყენებს, რადგან ბოლო პერიოდში ქვეყნის ბიუჯეტში ამერიკელი ტურისტებისაგან მილიონობით დოლარი შედიოდა. ახლა ვიზაუბრებთ იმ ადგილებზე, სადაც კრუიზი აკრძალული არ არის და არც არანაირი სანქციები შეხებია ამ ტერიტორიას. თუ ჯერ კიდევ არ გადაგიწყვეტიათ, როგორ გაატაროთ ზაფხული ოჯახთან, საყვარელ ადამიანებთან თუ მეგობრებთან ერთად, ან სულაც მარტო, მაშინ შესაძლოა, რომ კრუიზი ერთ-ერთი შესაძლო ვარიანტი იყოს სწორედ. კრუიზში წასვლის მთავარი უპირატესობა კი ის არის, რომ არ გიწევთ ბარგის ჩალაგებაზე, სასტუმროზე და ადგილობრივ ტრანსპორტზე ზრუნვა. თითქმის ყველაფერი დაგეგმილია თქვენთვის, მათ შორის გართობაც, საკვებიც და მოსანახულებელი ადგილებიც. გარდა ამისა, თუ ოჯახთან ერთად წახვალთ, გასართობის საშუალებები ყველა ასაკის წარმომადგენლისათვის მოიძებნება. Food and Wine-მა ზაფხულისათვის სხვადასხვა დროის ადგილის და ფასის მიხედვით შეარჩია კრუიზები მსოფლიოს მასშტაბით და ახლა მათ შესახებ ანუკა ჯოხაძე და ლევან თაღიაშვილი უფრო მეც მოგყვებიან. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, ანა მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. ამერიკული კომპანია AMA Waterways გთავაზობთ 8 დღიან კრუიზს მდინარე რაინზე, რომელიც შვეიცარიიდან ჰოლანდიამდე მოგზაურობას გულისხმობს. კრუიზი განკუთვნილია მათთვის, ვისაც ახალი
ახალი ადგილების აღმოჩენა უყვარს. ისტორიული ქალაქები, სოფლები, ლამაზი სასახლეები 8 დღის განმავლობაში თქვენს განკარგულებაში იქნება. ამ პერიოდში თქვენ მოინახულებთ გერმანიას, ქალაქ სტრასბურგს, ჰეიდელბერგს და ასევე გექნებათ შესაძლებლობა ისეირნოთ ველოსიპედით, გონდოლებით მდინარე რაინზე. მივთვათ ლუდი ან ღვინო და ასე შემდეგ. უნიკალური დიზაინის გემი 160 მგზავრს იტევს და აღჭურვილია საცურაო აუზებით, პანორამული ხედებით, კომფორტული ლაუნჯ სივრცეებით და ასე შემდეგ. ამ ყველაფრის საწყისი ფასი კი ერთ ადამიანზე სულ რაღაც $3,899-ია. ზაფხული კი ნამდვილად ის დროა, როცა შეგიძლიათ ალიასკაზეც არანაკლებ სასიამოვნო დრო გაატაროთ. არც კრუიზის პოვნა გაგიჭირდებათ აქ, რომელიც თავის დროზე მოგზაურებს როგორც დიდი ზომის, ისე პატარა ზომის გემებით მოგზაურობას თავაზობს. მცირე ზომის გემებს საერთო ჯამში დაახლოებით 62 მგზავრიდან 100 მგზავრამდე გადახავს. ალიასკა მოგზაურებს 7 განსხვავებულ მარშრუტს თავაზობს. საკრუიზო მომსახურება კი ფოტოგრაფის სერვისს, სპას, გამაჯანსაღებელ პროცედურებს, ექსკურსიებსა და ლაშქრობებს მოიცავს. 8 დღიანი საკრუიზო მომგზავრობა, რომლის საშუალებითაც ნამდვილად აღმოაჩენთ ალიასკას, $5,990 ამერიკული დოლარიდან $11,800 ამერიკულ დოლარამდე დაგიჯდებათ. კრუიზის სელებრიტებისთვის ასე ქვია ტურს გალაპაგოსზე, რომელიც მდიდრული ინტერიერის მქონე გემით მგზავრობას მოიცავს. გემზე ასევე ნახავთ დიდ ბიბლიოთეკას, სადაც მგზავრობის დროს შეძლებთ ინფორმაციის მოძიებას გალაპაგოსის კუნძულებზე. კრუიზი 10 დღიანია და ქუიტოდან ეკვადორის გარშემო მოგზაურობას და შემდეგ გალაპაგოსის კუნძულების დათვალიერებას მოიცავს. აქ ნახავთ ვულკანურ მთებს, ზღვის კუებს, ზღვის ლომებს, ტროპიკულ ფრინველებს, ფლამინგოებს და ასე შემდეგ. ასევე შეგიძლიათ დაკავდეთ ლაშქრობით, აღმოაჩინოთ კუნძულზე ახალი ადგილები და თავგადასავლები. ეს ტური აგვისტოში ერთ ადამიანს $9,999 დაუჯდება. ამერიკის შტატ ორეგანოს ქალაქ პორტლანდიდან საკრუიზო გემები ძირითადად ივლისსა და აგვისტოში იწყებს მოგზაურობას. კოლუმბიისა და გოელის მდინარეებზე მოგზაურობა 8 დღის განმავლობაში გრძელდება. მოგზაურობის დასაწყისში 3 საკრუიზო გემი იტვირთება სტუმრებით, რომლებიც მომხმარებლებს უფასო ინტერნეტს, პერსონალურ აინებს და კეთილმოწყობილ ოთახებს თავაზობენ. ტურის განმავლობაში შეძლებთ ისტორიული ქალაქი ასტორია მოინახულოთ, ჩანჩქერები, ტბები, კლდეები და ველური მცენარეებსაც გაეცნოთ. რაც შეეხება ფასებს, პორტლანდიდან ვაშინგტონამდე მოგზაურობა დამოკიდებულია ტურის ხანგრძლივობასა და სანახაობრივ დატვირთულობაზე. თუმცა საწყისი ფასი ერთ ადამიანზე ივლისში $4,000 ამერიკული დოლარია. ვის არ უნატრია ჰავაის კუნძულებზე დასვენება. ნორვეგიული კრუიზის ხაზი დაუწყარ ტურს გთავაზობთ წყნარი ოკეანის აუზში. კრუიზის სახელწოდებით ამერიკის სიამაყე ჰქვია. ერთი კვირის განმავლობაში თქვენ მოინახულებთ ჩანჩქერებს, ვულკანებს, სანაპიროებს, ჯამში ჰავაის 4 კუნძულს. ღამე შეჩერდებით მაუისა და ქაუაიზე იმისათვის, რომ უფრო მეტი დრო გქონდეთ კუნძულის დასათვალიერებლად. თუ ჯიბეზე ხელსაც გაიკრავთ, კონასა და ჰილოზე ექსკურსიებსა და ექსპედიციებსაც ეზიარებით და გაიმრავალფეროვნებთ თქვენი ინსტაგრამისა თუ უბრალოდ დასამახსოვრებელ ამბებს. ექსკურსია ასევე მოიცავს ტურს ვერტმფრენით, აკვალანგით, სამზარეულოს მასტერკლასებს და ასე შემდეგ. მისი ღირებულება ჩვენს ტურში ყველაზე ნაკლებია $1,599. თუმცა თუ ოთახი ოკეანის ხედით გინდათ, მაშინ დამატებით $200 გადახდა მოგიწევთ. შემდეგ კრუიზი კი ინგლისიდან ნორვეგიამდე მივყავართ. მოგზაურობა ლონდონიდან იწყება. პრინცეს კრუიზი ასე ქვია საკრუიზო გემს, რომელიც თავის სტუმრებს აუზებს სხვადასხვა გასართობ პროგრამებს, მაღაზიებს და კვების ობიექტებს თავაზობს. პირველი გაჩერება ნორვეგიაში, სტეინვენჯერის პორტშია, სადაც დღემდე არის შემორჩენილი ისტორიული შენობები. საკრუიზო გემით ოლდენის პორტშიც აღმოჩნდებით, სადაც ტურის ორგანიზატორები სხვადასხვა ადგილობრივ ექსკურსიებს შემოგთავაზებენ. ამ შემთხვევაშიც ტურის ღირებულება მის ფასზე და მოსანახულებელი ქალაქების რაოდენობაზეა დამოკიდებული. თუმცა ეს მოგზაურობა ერთ ადამიანს საშუალოდ $1,000 ამერიკული დოლარი უჯდება. თუ ადრიატიკის ზღვა, ვენეცია და საბერძნეთის კუნძულები გიზიდავთ, მაშინ მომდევნო კრუიზი ნამდვილად თქვენთვისაა. აგვისტოში სიბერნ ოდისეი გაძლევთ შესაძლებლობას აღმოაჩინოთ ვენეცია, მურანოსა და ბურანოს კუნძულები, დალმატიანის სანაპირო, მონტენეგრო, სადაც კოტორის შუა საუკუნეების ქალაქს დაათვალიერებთ. ასევე საბერძნეთის კუნძულს სახელად კორფუ, აქ თქვენ ულამაზეს ხედებთან შეხვდებით ზეთისხილის ბაღებს, ტრადიციულ სოფლებს, ეწევით ასევე სპარტას, კეფალონიას, ათენს, აკროპოლის. ეს ყველაფერი თუ გემზე ოკეანის ხედით გსურთ, რომ დაათვალიეროთ, ჯამში $4,799 დაგიჯდებათ. და ბოლოს ფლორიდიდან ბაჰამამდე მოგზაურობაზე უარს ალბათ არც არავინ არ იტყვის. დისნეი კრუიზ ლაინი 4 დღიან ტურებს კანავერალის პორტიდან სთავაზობს დაინტერესებულ პირებს. კრუიზზე დისნეის პერსონაჟებს, ძველ მელოდიებს და ცეკვის პერფორმანსებს იხილავთ. გაივლით ასევე პატარა ქალაქ ნასაუსაც, სადაც შეძლებთ რომ დელფინებთან ერთად იცურავთ ან მარჯნის რიფები დაათვალიერებთ. მეორე დღეს კი გაიღვიძეთ
განაგრძობთ თუ არა დისნეის კუნძულზე აღმოჩნდებით, სადაც ახალი თავგადასავალი ველოდებათ. ტურები ძირითადად ივლისსა და აგვისტოში იგეგმება, რომლის ხანგრძლივობაც განსხვავებულია. სამდღიანი ტურის შემთხვევაში ფასი 1800 ამერიკული დოლარიდან იწყება, ხოლო 5 დღე 4400 ამერიკული დოლარი ღირს. მადლობა ანუკას და ლევანს საინტერესო მიმოხილვისთვის. ახლა უკვე არჩევანი გვაქვს გასაკეთებელი, სად ვიმოგზაუროთ, თუ სასურველი მიმართულებები იყო თქვენთვის ამ ჩამონათვალში. არ ვიცი როგორი ამინდი ელოდებათ ამ ყურეში მონაწილეებს, მაგრამ დრო არის რომ ჩვენ ამინდის პროგნოზს გავეცნოთ. ამინდი კი გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით, დღეს საქართველოში ასეთი იქნება: შავი ზღვაში ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გადმონაცვლებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედება განაპირობებს დღეს ამინდს ქვეყანაში და მოსალოდნელია დრო გამოშვებით უბნიანების მომატება უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმა, ელჭექით და აღმოსავლეთ საქართველოში შესაძლოა იყოს სიტყვაც იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში ხანმოკლე წვიმა მოსალოდნელი და 26 გრადუსი, ბათუმში დღის მეორე ნახევრიდან ასევე ხანმოკლე წვიმას ელოდებიან და 25 გრადუსს, ისევე როგორც ქობულეთში, ქუთაისში 29 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ზუგდიდში 27 გრადუსი იქნება, ანაკლიაში 26 და ოზურგეთში 30 გრადუსი. ონში 29 გრადუსი დაფიქსირდება და ხანმოკლე წვიმას ელოდებიან ელჭექით, ისევე როგორც გორში და აქ მაქსიმალური ტემპერატურა 32 გრადუსი იქნება. ანალოგიურად მარნეულშიც. ცხინვალში მხოლოდ 31 გრადუსი დაფიქსირდება ხანმოკლე წვიმის ფონზე, რუსთავში კი 33 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. 29 გრადუსია მოსალოდნელი ახალციხეში, სადაც დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის ნავარაუდები, ისევე როგორც ბორჯომში, ბაკურიანში და ახალქალაქში. რაც შეეხება ტემპერატურულ მაჩვენებლებს, ბორჯომში 30 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ბაკურიანსა და ახალქალაქში კი 24 გრადუსი დაფიქსირდება. სტეფანწმინდაში ხანმოკლე წვიმაა ელჭექით მოსალოდნელი და მაქსიმუმ 30 გრადუსი, თელავში ასევე ხანმოკლე წვიმას ელჭექით ვარაუდობენ და აქაც 30 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურის განმავლობაში მოსალოდნელი. რაც შეეხება თბილისს, დედაქალაქში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, ხანმოკლე წვიმა ელჭექით ნავარაუდები, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 33 გრადუსი დაფიქსირდება. ასეთი არის 7 ივნისის ამინდის პროგნოზი მთელი ქვეყნის მასშტაბით, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტო გაზრდის ტრადიციულად ყოველ დღე განახლებულს და ყველაზე საიმედოს. მოკლედ, სულ რამდენიმე წუთში ასეთი ამინდის ფონზე და რა თქმა უნდა საქმიანი პარასკევით პირველ სტუმართან ერთად გიბრუნდებით. საქმიანის ეთერში ქართველი იურისტი რობოტი უნდა გაგაცნოთ, როგორც პროფესიონალები და სფეროში ჩემზე მეტად ჩახედულები ამბობენ, იურისტების საქმიანობის 30%-ის მექანიზაცია თავისუფლად შეიძლებაო, რაც მათ ეფექტიანობასა და რესურსების დაზოგვაში დაეხმარებათ. სწორედ ამ გამოწვევაზე საპასუხოდ ქართულმა ახალგაზრდებმა ძალიან საინტერესო პროექტი ლობოტი შექმნეს და ლევან თაღიაშვილთან ერთად ახლა მის შესახებ უფრო მეც მოგიყვებით, რა თქმა უნდა, სტუმრის დახმარებით. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დილა მშვიდობის. საქართველოში პირველი იურისტი ბოტი იურიდიულმა კომპანია ssip-ებმა და მისმა იურისტებმა შექმნეს. ის გეხმარებათ ისეთი იურიდიული საკითხების მოგვარებაში, როგორიცაა მაგალითად მიღება ჩაბარების აქტი, ჯარიმები, ხელშეკრულებები და ასე შემდეგ. რა განვითარების პერსპექტივა აქვს ბოტს და რამდენად სანდოა მისი მომსახურება? თემაზე სასაუბროთ მისი დამფუძნებელი უჩა ძიმის-ტარიშვილი უნდა შემოგვიერთდეს. დილა მშვიდობის, ბატონო უჩა. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველი კითხვა ცხადია ჩნდება სანდობასთან დაკავშირებით. მოდი მაყურებელს უთხრათ, რამდენად სანდოა ლობოტის მომსახურება. დილამშვიდობის, მე საუბრობ მაყურებლებს.
მთავარი ხიბლი ლობოტის, რაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ არის რომ ლობოტი ინფორმაციას იღებს თვითონ მომხმარებლისგან. შესაბამისად, პირველად ინფორმაცია რეალურად მომხმარებელმა დაარღვია თუ არა, ვთქვათ, რაიმე საგზაო მოძრაობის წესი პირობითად, რა საკითხზე უნდა ხელშეკრულების გაფორმება და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს ლობოტი იღებს მომხმარებლისგან. შესაბამისად, თუ კი მომხმარებელი აწვდის ინფორმაციას სწორად, ამ შემთხვევაში ლობოტს უკვე გადააქვს ეს ინფორმაცია დოკუმენტში და თავად ამ დოკუმენტის, ასე ვთქვათ, იურიდიული გამართულობა არაერთხელ დაიტესტა, ასე ვთქვათ და ახაც მიმდინარეობს, ხო ცხადია ტესტების? ტესტების რეჟიმი მუდმივად მიმდინარეობს ყოველდღიურ რეჟიმში. ჩვენ ამ ეტაპზე პროდუქტი გაშვებული გვაქვს, მაგრამ ასე ვთქვათ, ვეძახით, რომ ეს არის სატესტო რეჟიმი ჯერჯერობით, იმიტომ რომ მუდმივად საჭიროა სრულყოფა როგორც ტექნიკური თვალსაზრისით, ასევე შინაარსობრივი კუთხით და ამ პროცესში ძალიან აქტიურები არიან თვითონ მომხმარებლებიც, რომლებიც აი უშუალო პროცესი რომ აღწეროთ, როგორი არის, სად უკავშირდება მომხმარებელი ბოტს და როგორ მიდის შემდეგ აი ეტაპობრივად რომ უთხრათ მოყოლებას? კი ბატონო, ამ ეტაპისათვის ლობოტი Facebook-ში მოქმედებს, ჩვეულებრივ უნდა მოძებნოს მომხმარებელმა გვერდი ლობოტი და პირველი მესიჯი გაუგზავნოს, ასე ვთქვათ, მიმოწერის დაწყებისთანავე თვითონ ლობოტი უსვავს შეკითხვებს მომხმარებელს, ამიტომ მომხმარებელს არ უწევს თვითონ ფიქრი თუ რა საკითხები უნდა მიწეროს იურისტს. ამ შემთხვევაში ავტომატურ რეჟიმში ცხადია იმ პირობებში, როდესაც უკან ამ ლობოტის უკან არის რობოტი რეალურად, ამ შემთხვევაში ის მუშაობასაც ვერ ხედავს მაყურებელი. მომხმარებელი ვერ ხედავს და 24 საათის განმავლობაში შესაბამისად ხელმისაწვდომი არის, იმიტომ რომ პროგრამა არის, მარტივად რო ვთქვათ. აი კონკრეტულად რა საკითხების გადაწყვეტა შეუძლია? ჩვენ რამდენიმე მათგანი ვახსენეთ უკვე, მაგრამ უფრო რომ ჩავშალოთ, როგორც ვიცი, 12 მომსახურების გაწევა შეუძლია ლობოტს. ამ ეტაპისათვის ლობოტს შეუძლია შემდეგი სერვისების გაწევა. პირველი მიმართულება, რომ დავაჯგუფოთ, არის, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციული ჯარიმების გასაჩივრება. იქნება ეს, ვთქვათ, საპატრულო პოლიციის ოქმი, პარკირების კომპანიის ოქმი, სხვა საკითხებზე, ვთქვათ, არასწორ პარკირებაზე, საურავზე, რომელიც ძალიან პრობლემური არის, როგორც პრაქტიკა აჩვენებს, იმიტომ რომ 10 ლარიან ჯარიმაზე მოძლიათ შემდეგ 150 ლარიანი საურავები. ერთი მიმართულება ეს არის ადმინისტრაციული საჩივრები, მეორე ეს არის ხელშეკრულებები და სხვა იურიდიული დოკუმენტები. ჩვენ გვაქვს ნასყიდობის ხელშეკრულების შედგენის საშუალება, სესხის ხელშეკრულების შედგენის საშუალება. ასევე ძალიან საინტერესო იყო დავამატეთ მიღება-ჩაბარების აქტების შედგენის ფუნქცია, იმიტომ რომ ყოველდღიურ რეჟიმში ადამიანებს, კომპანიებს უწევთ შედგენა მიღება-ჩაბარების აქტების და ხშირ შემთხვევაში თითქოს უწყინარი დოკუმენტი, შემდეგ რა თქმა უნდა, დიდი იურიდიულ ძალას იძენს ცხადია და ამიტომ ამ პროცესში ძალიან აქტიური გამოყენება აქვს სწორედ მიღება-ჩაბარების აქტებს. ანუ უფრო რომ ჩავშალოთ, ესე იგი მიმდინარეობს ჩათი ერთგვარი რობოტსა და მომხმარებელს შორის და საბოლოო ჯამში რა სახით უგზავნის ხელშეკრულებას ლობოტი? ესე იგი ორ ნაწილად რო დავყოთ ეს დიალოგი, ერთი ნაწილი შეეხება თვითონ საქმის არსს, ასე ვთქვათ, რაზე იდება ხელშეკრულება პირობითად ლობოტი უსვამს, რა ქონების ნასყიდობა ხდება, რა ფასად ხდება, შემდეგ მონაცემები, რეკვიზიტები, რაც ხელშეკრულებაში უნდა აისახოს და ბოლოს წაბი, ასე ვთქვათ, ონლაინ რეჟიმში იქვე ბოტი მომხმარებელს უგზავნის Word-ის დოკუმენტს ავტომატურად. შესაბამისად, უკვე მომხმარებელი იღებს Word-ის მზად დოკუმენტს, სადაც სწორედ ის მონაცემებია გადმოტანილი, რომელიც მან თავად მიაწოდა ბოტს. ამ საბოლოოდ ჩვენ გვაქვს გამართული, შედგენილი ხელშეკრულება, რომელსაც ამობეჭდვა და ხელმოწერა სჭირდება. ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე, რომ ძალიან ბევრი ბიზნეს დავა არის, თუნდაც სასამართლოში ფაქტობრივად სულ დაკავებული სიტუაცია არის. ამ ყველაფერს რამდენად მოაგვარებს, ანუ დროის და რესურსების პრობლემას რამდენად გადაჭრის ლობოტი? იცით როგორ არის, რეალურად ჩვენ იურიდიულ სააგენტოს ჯერა რომ
მომავალი სამართლის განვითარების ამ შემთხვევაში არის ტექნოლოგიების ეფექტიანად გამოყენებაში. ამ შემთხვევაში ლობოტი არის კერძო პროექტი, რომელიც ასე ვთქვათ ჩვენმა იურიდიულმა სააგენტომ შექმნა, თუმცა ჩვენი ხედვა გრძელვადიანი არის, რომ ამგვარი ტექნოლოგიები უნდა დაინერგოს სხვადასხვა უწყებაში და ერთ-ერთი ყველაზე აქტიურად გამოყენებადი ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს უნდა იყოს სასამართლო სისტემა, იმიტომ რომ ის რაოდენობა, რაც დღეს სასამართლოში შედის საქმეების, საჭიროებს უამრავი დოკუმენტის შედგენას, უამრავი ადამიანის მომსახურებას, თუმცა თუ დავაკვირდებით ამ პროცესში ძალიან დიდი ადგილი უკავია ისეთი, ასე ვთქვათ, დავალებების შესრულებას, რომლის ავტომატიზაციაც არის შესაძლებელი. მართლა არის თუ არა შესაძლებელი, რომ 30%-ით შემცირდეს იურისტების საქმიანობა? იურისტები ჯერჯერობით პესიმისტურ ციფრებს ვამბობთ, იმიტომ რომ ჩვენი როლი ბოლომდე არ დავკარგოთ, თუმცა შეიძლება რომ რეალურად მე ვფიქრობ კიდევ უფრო მეტითაც შეიძლება, იგივე როცა სასამართლო სისტემაზე ვსაუბრობთ, როდესაც შედის თქვათ 30000 საქმე, თქვათ წლიურად სასამართლოში, თქვათ ერთ ინსტანციაში მხოლოდ, ამ შემთხვევაში დოკუმენტების კიდევ უფრო დიდი რაოდენობის ავტომატიზაცია შეიძლება. აქ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ერთი მხრივ ავტომატიზაცია შესაძლებელს ხდის, რომ დოკუმენტები მარტივად შევქმნათ ავტომატურად და უფრო შორს რო წავიდეთ, მომავალში შესაძლებელია არა მხოლოდ თქვათ დოკუმენტების ავტომატურად შექმნა, არამედ უკვე ხელოვნური ინტელექტის იმ დონეზე გამოყენება, რომ საერთოდ აღარ იყოს გარკვეული დონის საკითხებზე ადამიანების ჩართულობა საჭირო. საზოგადოებაში მით უმეტეს საქართველოში ყოველთვის რთული არის ნდობის მოპოვება. რამდენად ხშირად იყენებენ თქვენს ბოტს მომხმარებლები და როგორია გამოხმაურება? ჯერათ თუ არა მისი მომსახურების, იმიტომ რომ როგორც წესი კი მოსწონთ ხოლმე მსგავსი თანამედროვე ტექნოლოგიები, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ტრადიციული ხერხებით ამჯობინებენ ხოლმე თავიანთი საქმიანობის გაწევას. თქვენ შემთხვევაში როგორ ხდება? ჩვენი სტრატეგია გულისხმობს არა მხოლოდ მათ მიერ გამოყენებას სერვისების, ვინც ისედაც იყენებს იურიდიულ სერვისებს, არამედ ისეთი ჯგუფის მიერ სერვისების გამოყენებასაც, ვისაც მანამდე იურისტის მომსახურებით არ უსარგებლია, ან აქვს წარმოდგენა, რომ ეს იქნება ძალიან ძვირი, იქნება ძალიან რთული იურისტის აყვანა. ამ შემთხვევაში პირიქით გამოხმაურება საკმაოდ დადებითი არის შექმნის დღიდან, წელიწად ნახევარია დაახლოებით, რაც შეიქმნა ბოტი და ლობოტი და შექმნის დღიდან გვაქვს მუდმივად ძალიან პოზიტიური გამოხმაურება. მომხმარებლები აქტიურად ტესტავენ, ხშირ შემთხვევაში იღებენ რეალურ სერვისს, ცხადია, მაგრამ ასევე უნდა ვთქვათ, რომ ბევრი შემთხვევა არის სწორედ იმისთვის, რომ მათ გაიგონ, რას თავაზობს, იმიტომ რომ ძალიან უკვირთ ხშირად, როდესაც საბოლოოდ იღებენ რეალურ დოკუმენტს. ანუ ფიქრობენ, რომ ეს არის ხშირ შემთხვევაში ფიქრობენ, რომ ეს არის უბრალო რაღაც დიალოგი, თუმცა როდესაც ბოლოს ხედავენ, რომ უკვე მისდით დოკუმენტი, რომელსაც ხსნიან და არის ხელშეკრულება, რომელიც შეუძლია უკვე ადამიან იურისტთან გადაამოწმონ და შეუძლია, მაგრამ რეალურად ამის საჭიროება საბოლოოდ აღარ არის, იმიტომ რომ ყველაფერი ინსტრუქცია, თქვა საჩივრის შედგენის შემთხვევაში, როდესაც მისდის საჩივარი, მიდის არა მხოლოდ დოკუმენტი, არამედ ინსტრუქცია, სად უნდა შეიტანოს, როგორ მოაწესოს. როგორც ვიცი, ლობოტი არის ორენოვანი. რა შესაძლებლობას აძლევს ეს მომხმარებლებს და რა გათვლა გქონდათ, როდესაც უკვე ინგლისურადაც შეუძლია ლობოტს მომსახურების გაწევა? რეალურად ჩვენ მუდმივად ვაკვირდებით მოთხოვნას, რაც არის იურიდიულ ბაზარზე. ამ შემთხვევაში ჩვენ შევხედეთ, რომ თვითონ ჩვენ კომპანიასაც ძალიან ხშირად მომართავდნენ ერთი და იგივე სტანდარტული შეკითხვებით. შესაბამისად, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ მნიშვნელოვანი იქნებოდა საქართველოშივე შიგნით ყოფილიყო არა მხოლოდ თქვათ ქართულენოვანი დიალოგი, არამედ ეს ყოფილიყო სერვისი
უცხოელებისთვისაც, რომლებსაც პირველადი წარმოდგენა უნდა თქვათ შეიქმნათ საწყის პროცედურებზე, როგორ ხდება თქვათ რაც რეგისტრაცია, სად უნდა მივიდნენ დოკუმენტის ასაღებად, ადგილობრივ მცხოვრებლებზე, ვინც უცხოეთიდან არიან ჩამოსულებით, აი კონკრეტული სეგმენტი როგორ გაქვთ არჩეული? ეს პირველ ეტაპზე ჩვენ ავიღეთ უნივერსიტეტის სტუდენტები, რომლებიც ჩამოდიან საქართველოში, ძალიან პოპულარული არის ქართული უმაღლესი განათლების სისტემა უცხოელებში და ძალიან ხშირად მოგმართავდნენ თქვათ ჩამოსვლა ერთია, სწავლის დაწყება ერთია, მაგრამ აქ დამკვიდრებისთვის უამრავი იურიდიული პროცედურის გავლა არის საჭირო. და აი ბოლო კითხვას დაგვისვათ, არ გვაქვს ბევრი დრო, მინდა ვკითხოთ თვითონ კომპანიაზეც, როგორია სამოვალო გეგმები და მონეტიზაციას როდის დაიწყებთ, იმიტომ რომ როგორც იცი, ამჟამად უფასო არის სამომსახურების გაწევა. როგორც გითხარით, ჩვენი გრძელვადიანი გეგმა იგივე უცხოენის დამატების მიზანი იყო, რომ ეს არ იყოს მხოლოდ ქართული პროექტი და ჩვენ შევთავაზოთ საერთაშორისო ბაზარს ქართული სერვისები საერთაშორისო დონეზე. ამიტომ ჩვენი გრძელვადიანი ხედვა არის დამკვიდრდეთ არა მხოლოდ ქართულ ბაზარზე, როგორც თქვათ, ტექნოლოგიური იურიდიული სააგენტო, არამედ გავიდეთ ბაზარზეც. ამის ნიშნები უკვე გვაქვს, თქვათ, მუშაობთ ყაზახეთშიც ამჯერად ტექნოლოგიური მიმართულებით. შესაბამისად, ჩვენი გრძელვადიანი მიზნები არის, რომ გავმართოთ სისტემა სრულყოფილად. ეს ფაქტიურად ბოლო ეტაპზე ვართ უკვე. ივნისის ბოლოს ალბათ სრულ გამართვას დავასრულებთ, ინტეგრაციაც მოხდება შესაბამისი და თუმცა როცა ჩვენ ვსაუბრობთ მონეტიზაციაზე, აქ უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს იქნება სიმბოლური თანხა იმისათვის, რომ უბრალოდ გამოყენებადი იყოს ყველა სეგმენტის მხრიდან. მე წარმატებებს გისურვებ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თანამედროვე ტექნოლოგიები უკვე უფრო მეტად შემოვა ჩვენს საქმიანობაში, იქნება ეს თუნდაც იურისტების, ექიმების თუ სხვა ნებისმიერი აუცილებელი საჭიროების. გაგვირდებათ, მაგრამ ჩვენც ამის იმედი გვაქვს, როგორც იურისტებს. ძალიან კარგი. წარმატებებს გისურვებ და დარწმუნებული იმედი მაქვს, რომ ჩვენს საკითხი. ჟურნალისტების და ტელეწამყვანების ეძლევან საერთაშორის ამბობენ, რომ ძალიან ახლოს არის ეს, როცა ნახოთ უჩა ძიმისტარიშვილი იურისტი ბოდი ლობოტის დამფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად საქმიანი დილის ეთერში. ახლა კი რაჭისკენ უნდა გადავინაცვლოთ, რომელსაც წინა კვირას პრემიერი მამუკა ბახტაძე სტუმრობდა. დაანონსდა რამდენიმე პროექტიც, რომლის დამატებითი დეტალებიც BMG-მ გაარკვია. შესაბამისად, ტრადიციულად ანუკა ჯოხაძე გვერდება რაჭისაბებით, რომელიც დროის სიმცირიდან გამომდინარე დისტანციურად იყო მოკითხვის რეჟიმში, მაგრამ დაარწმუნებულია, რომ ძალიან მალე თვითონაც მოიკიდებს სურგჩანთას და ავტოსტოპით, როგორც იცის ხოლმე, რაჭასაც ესტუმრება საინტერესო ამბებსაც მოგვიმზადებს, მაგრამ რა სიახლეები გვაქვს ამ დროისათვის, ახლა საქმიანი დილის მაყურებელს გაგვაცნობს. ანუკა, კიდევ ერთხელ მოგესალმები. ანა, მოგესალმები კიდევ ერთხელ. მეც დარწმუნებული ვარ, რომ დროის სიმცირის მიუხედავად მაინც ჩავალ რაჭაში და უკვე ადგილზე ვნახავ იმ პროექტებს, რომელიც ამ დროისთვის მიმდინარეობს. მანამდე კი ამბროლაურის მერიის მიერ მოწოდებულ ინფორმაციას დავჯერდეთ, რომელიც დარწმუნებული ვარ, არა მარტო რაჭველებს აინტერესებს. როგორც ამბროლაურის მუნიციპალიტეტის მერიაში ამბობენ, 2019 წელს 42 მილიონ ლარამდე დაიხარჯება. თანხების ძირითადი ნაწილი კი გზებისა და წყალსადენის სისტემების მოწესრიგებაზე იხარჯება. მუნიციპალური განვითარების ფონდის და საავტომობილო გზების დეპარტამენტის მიერ ამბროლაურის მუნიციპალიტეტში ასევე ხორციელდება 18 მილიონიანი პროექტი ჭრებალო-ნიკორწმინდის 25 კილომეტრიანი გზის პროექტი, რომელზეც BMG დაახლოებით 1 წლის წინაც გიყვებოდათ. აღნიშნული პროექტი წლის ბოლომდე დასრულდება. ანუკა, როგორც ვიცით, მუნიციპალური განვითარების ფონდი სოფელ ნიკორწმინდაშიც ახორციელებს სამუშაოებს. ამ კუთხით რა სიახლეები გვაქვს? ანა, რაც შეეხება ნიკორწმინდის ტაძრისა და მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოწყობის სამუშაოებს, რომელიც ამ ეტაპზე მიმდინარეობს. პროექტის ღირებულება 2 მილიონ ლარზე მეტია. როგორც ამბროლაურის მერიაში ამბობენ, ნიკორწმინდის ცენტრის მოწყობის პროექტის ფარგლებში ხორციელდება გარე ფასადების, ღობეების მოწყობა, ასევე სუვენირის მაღაზიისა და სკვერის მშენებლობა. ხოლო რაც შეეხება თავად ტაძარს, მის რეაბილიტაციაზე 1 მილიონ ლარზე მეტი იხარჯება. მუნიციპალური განვითარების ფონდში ამბობენ, რომ სამუშაოები მიმდინარე თვის ბოლოს დასრულდება. იმის გათვალისწინებით, რომ ზაფხულის სეზონი ახლოვდება, დავინტერესდით ასევე დასაბინავებელი ადგილების რაოდენობითაც. ამბროლაურის მუნიციპალიტეტში ამ ეტაპზე 80-ზე მეტი სასტუმროა რეგისტრირებული. რაც შეეხება გასული წლის ამავე პერიოდს, ამ დროს რეგისტრირებული 65-მდე სასტუმრო იყო. ამ ეტაპზე ამბროლაურის მუნიციპალიტეტის სასტუმროებში ერთდროულად შეიძლება 1200-მდე ადამიანი განთავსდეს. და მას შემდეგ, რაც პრემიერ-მინისტრი რაჭას ესტუმრა, საქმიანმა დილამ რაჭა ლეჩხუმის და ქვემო-სვანეთის გუბერნატორსაც უმასპინძლა ამავე ეთერში, თუმცა მისი სტუმრობის შემდეგ გარკვეულ საკითხები მაინც დარჩა პასუხგაუცემელი. ერთ-ერთი ასეთი იყო, მაგალითად, ამბროლაურში შესაძლო
ბულვარის მშენებლობა დამატებითი ინფორმაცია რა გვაქვს ამაზე? რაც შეეხება ამბროლაურის ბულვარს, რომელიც ჩვენი ეთერის საშუალებით, ასევე ჩვენი ეთერის საშუალებით ამბროლაურის მერმა დაახლოებით 1 წლის წინ დაანონსა. ამ ეტაპზე მდინარე კრიხულას ნაპირ სამაგრის სამუშაოები მიმდინარეობს, როგორც მერიაში ამბობენ, ტერიტორიაზე რეკრეაციული ზონის გაკეთება, ასევე ბულვარის მოწყობა, კაფე ბარებისა და გასართობი ცენტრების მშენებლობა იგეგმება. მათი თქმით, სამუშაოების დასრულება 2021 წლისთვის იგეგმება, რაშიც 3 მილიონ ლარამდე დაიხარჯება. და ბოლოს მინდა გაზიფიცირების თემასაც შევეხო, რაჭის გარკვეულ სოფლებში უკვე წლებია გაზის მილები გაყვანილია, თუმცა სოფლების უმეტესობაში ბუნებრივი აირის მიწოდება ჯერ კიდევ პრობლემას წარმოადგენს. როგორც ამბროლაურის მერი ზვიად მხეიძე BMG-სთან საუბრისას შარშან განმარტავდა, გაზის მილებით დაქცევა 11 სოფელში განხორციელდა. ამ ეტაპზე კი სოფლების რაოდენობა 12-ია. მე მხეიძე იმასაც ამბობს, რომ გაზიფიცირება მუნიციპალიტეტის უფლებამოსილება არ არის და მას ცენტრალური ხელისუფლება ახორციელებს. თუმცა მისივე ინფორმაციით ამბროლაურის მუნიციპალიტეტის სოფლების სრული გაზიფიცირება მომდევნო წლების განმავლობაში უნდა განხორციელდეს. ამ ეტაპზე მერიაში ამბობენ, რომ გაზიფიცირების მომდევნო ეტაპზე დაგეგმილია სოფელი ჩორჯოს მეორე ტოლასა და ახალ სოფლის გაზიფიცირება. და აქვე ინფორმაციისთვის ზემო რაჭაში, კერძოდ ონის რაიონში გაზიფიცირების სამუშაოები ოფიციალურად ჯერ კიდევ 2016 წლის ბოლოს დასრულდა. ეს ის პერიოდია, როდესაც თბილისის მერი კახა კალაძე იყო ენერგეტიკის მინისტრი, თუმცა ამის მიუხედავად ამბროლაურის სოფლებში ბუნებრივი აირი უმეტეს სოფლებში დღესაც არ არის. მადლობა ანუკა ინფორმაციისათვის. ამ თემას კიდევ მოვიკითხავთ. საინტერესო ამბავი არის და მიზეზებიც რა თქმა უნდა საინტერესო უნდა იყოს, რატომ ვერ მოხდა რეალურად უკვე შემდგარი პროექტის ამოქმედება. წინ ახლა რეკლამა გულდება და რამდენიმე წუთში ბიზნეს სიახლეების მორიგი კოლეჯში გიბრუნდებით. ცესხის გამცემის სუბიექტების ეგრეთ წოდებული ლომბარდების წარმომადგენლები საქართველოს ეროვნულ ბანკში შეხვედრაზე გუშინ მივიდნენ, რაც ცulis მარეგულირებელი ლომბარდებისათვის და როგორია სექტორის პასუხი რამდენიმე წამში ბიზნეს სიახლეებში. საბაჟო პროცედურების და საბაჟო რეგულაციების ევროკავშირის საბაჟო კანონმდებლობასთან თავსებადობით და ყველა კომპანიის ერთნაირ პირობებში ჩაყენებით ხსნის ფინანსთა სამინისტრო გადაწყვეტილებას ოქროს სიის გაუქმებასთან დაკავშირებით. საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში ფინანსთა მინისტრის ბრძანებაზე ამბობენ, რომ ეს გადაწყვეტილება უკან გადადგმული ნაბიჯია. გადაწყვეტილების მიღების ფორმა მიუღებელია, ბიზნეს ორწყობილად წაართვეს, ვადის გონივრულობას არ ვეთანხმებით, ეს ჩავარდნა კომუნიკაციაში ფინანსთა სამინისტროს მხრიდან, ბიზნესთან დამოკიდებულებაში და ასე შემდეგ. ბრძანება, რომელსაც ხელს ივანე მაჭავარიანი აწერს, ბიზნესისათვის მიუღებელია და არა მხოლოდ მათთვის. შენიშვნებისა და პრეტენზიების მიუხედავად, ფინანსთა სამინისტროში გუშინ ამბობდნენ, რომ ამ გადაწყვეტილებით ყველა კომპანია თანაბარ პირობებში იქნება ჩაყენებული. 217 მსხვილი კომპანია სარგებლობდა პრეფერენციული პირობით საბაჟო გადასახდელების გადახდის ვადა მათთვის იყო განსაზღვრული 30 დღის ვადით და დღეს მიღებულია გადაწყვეტილება და ეს კომპანიებიც ჩაადგებიან თანაბარ პირობებში საშუალო და მცირე ბიზნესთან. მეორეს მხრივ, ჩვენ გვაქვს მოგეხსენებათ ვალდებულება, რომ ჩვენი საბაჟო პროცედურები და საბაჟო რეგულაციები ჰარმონიზებული იყოს ევროკავშირის საბაჟო კანონმდებლობასთან და ეს გადაწყვეტილება კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია ამ მიმართულებით. ამ ბიზნეს სუბიექტებს, ვისაც შეეხოთ აღნიშნული რეგულაციის ცვლილება, მიეცათ გონივრული ვადა ახალ რეგულაციებთან ადაპტაციისთვის, არააქცეზური საქონლის იმპორტიორებს ეს ვადა განესაზღვრათ 30 დღის ვადით, ხოლო აქციზური საქონლის იმპორტიორებს 10 დღის ვადით. ვფიქრობ, ეს არის ჩავარდნა კომუნიკაციაში ფინანსთა სამინისტროს მხრიდან ბიზნესთან დამოკიდებულებაში. ეს ბიზნეს ომბუდსმენმა თქვა ირაკლი ლექვინაძემ ეგრეთ წოდებულ ოქროსიაში მყოფი კომპანიებისათვის გათვალისწინებული იმპორტის გადასახდელის დაფარვის ვადებთან დაკავშირებით შეღავათის გაუქმებაზე ფაქტის შეფასებისას. საუბარია იმპორტის გადასახდელების 30 დღიანი ვადის 5 დღემდე შემცირებაზე. ლექვინაძე ამბობს, რომ ასეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების დროს ბიზნესი ინფორმირებული უნდა იყოს. ეს არის ჩავარდნა კომუნიკაციაში ფინანსთა სამინისტროს მხრიდან ბიზნესთან დამოკიდებულებაში, რადგან ესეთი მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც ეხება ოქროსია, სადაც არიან ყველაზე რეპუტაციული კომპანიები და მათი რაოდენობა 200-ს აჭარბებს, ხდება მსგავსი ტიპის ცვლილება, ამაზე ბიზნესი უნდა იყოს
მე ვფიქრობ ინფორმირებული. ჩვენ მივიღეთ ის, რომ 31 მაისს შევიდა ბრძანებაში ცვლილება, 2 ივნის გამოქვეყნდა მაცნეში, 5 ივნის გავრცელდა რელიზი და 12 ივნის რიგი კომპანიებმა უკვე უნდა გადაეწყონ ახალი რეგულაციების მიხედვით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ 100 დროში ეს სწრაფად გადაწყობა ფინანსური მოდელი საკმაოდ რთული ამ კომპანიებისთვის და მინიმუმ რაც უნდა მოხდეს, მე ვფიქრობ, მანამდე სანამ არ გაიმართება კონსულტაციები ფინანსთა სამინისტროში აღნიშნულ კომპანიებთან, მოხდეს იმ მოცემულობის შენარჩუნება, რომელიც დღეს ჩვენ რეალურად გვაქვს. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარეს რომან კაკულიას მიაჩნია, რომ ზოგადად ოქროს სია არ უნდა არსებობდეს, თუმცა მას შენიშვნები ძირითადად ვადის გონივრულობასთან და სათანადო კომუნიკაციის არარსებობასთან დაკავშირებით აქვს. ინსტიტუციები რომ არ მივიღოთ საერთოდ ეს კომიტეტზე, ან შეგვიძლია ამ დათქმით მივიღოთ, რომ თუ გადაწყვეტილება მიუღებელია ბიზნეს სექტორისთვის. ბიზნესი კონკრეტულად ითხოვს კონსულტაციებს და ეს კონსულტაციები სავარაუდოდ ორშაბათიდან დაიწყება. იქამდე კერძო სექტორში აღნიშნავენ, რომ მათი გეგმები და გათვლები ასე მოულოდნელად მიღებულ ცვლილებებს რთულად მოერგება და ბევრი პრობლემა შეიძლება შეიქმნას. არა მარტო ჩვენ და შევაფასებ, რა ვიცი, უარყოფითად, გავგებარიათ ჩემს აბსოლუტურად, რატომ მოხდა ეს ცვლილება, რას ემსახურება, ну საბოლოო ჯამში ეს იქეთ მიდის ალბათ რომ თანხა ამოიღო სახელმწიფომ ამოიღოს თანხა ბიზნესიდან, რაც აუცილებლად უარყოფითად აისახება ზოგადად ბიზნესზე. თუ კი ასეთი მოთხოვნა იქნება, თუ კი თუნდაც ის რომ საერთოდ არ გაუქმდეს და გადავადდეს მაინც ეს, რა თქმა უნდა შეღავათი იქნება, იმიტომ რომ როდესაც ასეთი ცვლილება ხდება, მესმის რომ ეს რაღაც სახელმწიფოს აუცილებლობით არის გამოწვეული, მაგრამ ამის შესახებ რაღაც ინფორმაცია უნდა არსებობდეს, რომ კომპანიები მოემზადონ ამისთვის. ყველას არ აქვს ამის ფუფუნება, რომ ერთთვის ვადაში გადაეწყოს ასეთ ახალ რეგულაციაზე და მას შეიძლება დაჭირდეს ამისთვის რაღაცა გარკვეული სახსრების მოზიდვა ან ბანკიდან ან რაღაც წყაროებიდან, რომელიც საკმაოდ რთული არის, რომ ერთ თვეში ყველასთვის არ არის ეს მარტივი, რომ ასე დაალაგდეს ერთ თვეში. რა თქმა უნდა ვაფასებ აბსოლუტურად ნეგატიურად და იმედია, რომ პრემიერი ჩაერევა და ასე ვთქვათ ამ გადაწყვეტილებას გაუქმებენ რაც შეიძლება მალე. სხვა შემთხვევაში უბრალოდ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩააყენებენ კომპანიებს, იქა იმ ძიმე მდგომარეობაში, რომ დახურვამდეც და თანამშრომლების ასე ვთქვათ დათხოვნამდეც კი მიდის დათხოვნაზეც კი მიდის საუბარი. ცეცხლის გამცემის სუბიექტების ეგრეთ წოდებული ლომბარდების წარმომადგენლები კი გუშინ საქართველოს ეროვნულ ბანკში იმყოფებოდნენ. შეხვედრაზე კი ის რეგულაციები იყო განხილული, რომელიც ქვეყანაში 1 ივლისიდან უნდა ამოქმედდეს. ეროვნული ბანკის მიერ დამტკიცებულმა ცვლილებებმა ლომბარდების ნაწილი დააბნია, მათი ნაწილი კი გუშინ ამბობდა, რომ ახალი რეგულაციების შედეგად ცეცხლის გამცემის სუბიექტები ბაზრიდან გაქრებიან. შეხვედრის დასრულების შემდეგ კი ლომბარდების წარმომადგენლებმა ისიც თქვეს, რომ მათ ცვლილებები არასწორად გაიგეს. ცვლილებების თანახმად ეგრეთ წოდებულ ლომბარდებს ბანკებში ცეცხლების დაგირავება აღარ შეეძლებათ მათი კლიენტების ქონებით ოქროთი ავტომობილები და ასე შემდეგ. მარეგულირებლის მხრიდან იქნა არგუმენტები წარმოდგენილი, რითი იხემძღვანელა, როგორ უყურებს ის ამ საკითხის შემდგომში ორგანიზებას და აქ ვერ დავინახეთ ისეთი გამოკვეთილი პრობლემები, როგორიც თქვათ აპელირება ხდებოდა განვლილი დღეების მანძილზე, რომ რაღაც ლომბარდების 80% ამას ვერ აიწანდა და გაქრებოდა და ასე შემდეგ. ახალი რეგულაციით ბანკში წავა ნივთები, არამედ სესხი თავისი ნივთის უზრუნველყოფით. და არც ბანკს ექნება ესე რომ აიღოს და გაყიდოს ნივთი ისე ტყუილად და ჩვენც ასევე არ გვექნება რაიმე ვალდებულება გამოვითხოვოთ ბანკისგან ზედმეტი გარდა იმ სასესხო სესხის თანხისა, რაც თქვათ გავეცით კლიენტზე. ეკონომიკის სამდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ ბიზნეს საზოგადოებას გუშინ საინვესტიციო პოლიტიკის მიმართულებით ახალი მიდგომები წარუდგინა. სამინისტროში სამუშაო შეხვედრა 11 ბიზნეს ასოციაციასთან გაიმართა, რომლებიც მცირე და საშუალო ბიზნესის სეგმენტს ფარავენ. როგორც თავად უწყება გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნავს, მხარეებმა სამინისტროს პროაქტიული მიდგომები განეხილეს, რომლებიც ინვესტორებისათვის კონკრეტული პაკეტების მიწოდებას, ასევე დარგობრივი ხედვიდან უფრო მეტად რეგიონალურ ხედვაზე გადართვას გულისხმობს. შეხვედრაზე ასევე ითქვა, რომ თითოეული
მრავალი რეგიონის მიხედვით შეიქმნება სახელმწიფო პროექტების ჩამონათვალი, რომელიც მორგებული იქნება კონკრეტულად იმ რეგიონის საჭიროებებზე და პირველ რიგში სიღარიბის დაძლევის ამოცანაზე. ნათიათურნაომ კი აღნიშნა, რომ საუბარია მთელ რიგ ახალ წამოწყობებზე, ტექნოლოგიებზე, ახალ პროგრამებზე, რომლებიც შეიძლება განხორციელდეს ისეთ რეგიონებში, სადაც ტურიზმის ან ინდუსტრიული განვითარების პოტენციალი მაღალია, მაგრამ ის ათვისებული არ არის. iSpace-ში საზაფხულო აქციები, საჩუქრები და ფასდაკლებები დაიწყო. კონკრეტულად კი Apple-ის ოფიციალური რესელერი კომპანია მომხმარებელს MacBook Air-ის, MacBook Pro-s და iPhone XR-ის, iPad-ისა და სხვა მრავალი აქსესუარი შეძენის შემთხვევაში სპეციალურად შერჩეულ საჩუქრებს პირდება. რაც მთავარია iSpace-ში ნაყიდ თუ ნაჩუქარ პროდუქციაზე, Apple-ის საერთაშორისო ოფიციალური გარანტია ვრცელდება ამბობენ კომპანიაში. მოკლედ, რა სიახლეებით ხვდება iSpace-ის ზაფხულის სეზონს და რა ტიპის შეთავაზებები აქვთ მათ მომხმარებლებისათვის, მარიამ ადამი არგავდა დეტალებს. მდებარეობა სავაჭრო ცენტრი გალერეა თბილისი, სართული მეორე. ეს საქართველოში Apple-ის ერთადერთი პრემიუმ რესელერი მაღაზიის iSpace-ის მისამართია, სადაც წარმოდგენილია Apple-ის მხოლოდ ოფიციალური პროდუქცია და ასევე სხვადასხვა მაღალი კლასის აქსესუარები, მათ შორის Beats, Marshall, JBL და Marley. ეს ყველაფერი ქართველი მომხმარებლებისთვის სიახლე არ არის და კომპანია უკვე მეორე წელია ოპერირებს ბაზარზე, თუმცა მიზეზი თუ რატომაც მოხდა ის საქმიანი დილის ობიექტივში საზაფხულო შეთავაზებებს უკავშირდება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ iSpace-ში დიდი ფასდაკლებების სერია დაიწყო. აქცია ეხება MacBook-ებს, iPhone XR-ებსა და სხვა უამრავ აქსესუარს, რომლებიც განთავსებულია მაღაზიაში. iSpace-ში უკვე წარმოდგენილია უახლესი MacBook Pro მე-9 თაობის i9 პროცესორით, რომელიც ამჯერად ყველაზე ძლიერი MacBook-ია. აქციის ფარგლებში მას საჩუქრად მიყვება Marshall-ის მე-3 თაობის Bluetooth ყურსასმენები, რომლის ღირებულებას შეადგენს 350 ლარი. ასევე აქცია ვრცელდება MacBook Air-ზე, რომელსაც საჩუქრად მოყვება 200 ლარიანი სასაჩუქრო ვაუჩერი, რომელსაც გამოიყენებთ ნებისმიერი აქსესუარის შესაძენად. საზაფხულო აქცია ასევე ეხება iPhone XR-ს, რომელიც მნიშვნელოვანი გარდატეხაა როგორც ტექნიკური მახასიათებლებით, ასევე დიზაინით და ის Apple-ის ყველაზე გაყიდვადი iPhone-ია ბაზარზე. ჩვენთან წარმოდგენილია iPhone 10-ის ყველა მოდელი. iPhone 10 არის უნიკალური არჩევანი, რადგან ის აღჭურვილია 6.1 დიუმიანი Retina ეკრანით. უახლოესი და უმძლავრესი A12 პროცესორი. მას გააჩნია iPhone-ის ისტორიაში ყველაზე მძლავრი ელემენტი. ასევე იგი გამოირჩევა თავისი კამერით, რომელსაც შეძლებთ 4K სტუდიური ფოტოების და ვიდეოების გადაღებას. მის შეძენის შემთხვევაში თქვენ ფასდაკლებასთან ერთად გადმოგეცემათ iPhone-ის кейსი და ეკრანის დამცავი. საჩუქარი გელით მსოფლიოში უძლიერეს iPad 11-ზეც, რომლის სიძლიერე გამოიხატება მის უახლეს და უძლიერეს A12X Bionic პროცესორში, რაც საშუალებას აძლევს შეასრულოს ნებისმიერი სირთულის დავალება. ასევე აღსანიშნავია მისი Liquid Retina display, მაღალი რეზოლუცია, მსუბუქი წონა, Face ID და სხვა უამრავი მახასიათებელი. iPad Pro 11 ინჩის შეძენის შემთხვევაში საჩუქრად გადმოგეცემათ 300 ლარიანი Smart Folio ჩასადები. iSpace-ი მომხმარებლებს ფასდაკლებებს თავაზობს ასევე ისეთ პროდუქციებზე, როგორებიც არის Beats, Marshall, Marley, თუმცა ნებისმიერი ნივთის შეძენისას არ უნდა დაგავიწყდეთ, რომ მათზე Apple-ის საერთაშორისო ოფიციალური გარანტია ვრცელდება, რომელსაც საქართველოს ბაზარზე ემსახურება Apple-ის ავტორიზებული სერვისის პროვაიდერი iSupport-ი. მომხმარებელს კი კონსულტაციას Apple-ის მიერ დატრეინგებული ექსპერტები უწევენ, ასე რომ თუ კი Apple-ის პროდუქციას ირჩევთ, მათ შესაძენად საუკეთესო პერიოდი ზაფხული მაღაზია კი iSpace-ია. 2019-2020 სასწავლო წლისათვის სკოლებში ფინანსური განათლების სწავლება დაიწყება. განათლების მეცნიერების კულტურისა და სპორტის სამინისტროში განმარტავენ, რომ სტანდარტის შემუშავებაში ეროვნული ბანკიც იყო ჩართული. მათ სხვათა შორის ამ თემაზე არაერთი პროექტი აქვს განხორციელებული, მთელი წელი იყო სწორედ ფინანსურ განათლებას მიძღვნილი და არაერთი სახელმძღვანელო თუ შეხვედრა არის გამართული. სტუდიაში კი სწორედ ამ თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი და ჩვენთან ერთად არის თათია ჩაფიჯაძე, მასთან ერთად მასპინძლობთ ლაშა გზირიშვილს, საქართველოს ეროვნული ბანკის სპეციალიზებული ჯგუფისა და საზნამხედველო პოლიტიკის დეპარტამენტის მომხმარებელთა უფლებების დაცვის განყოფილების უფროს და მარიამ ჩიქობავას განათლების სამინისტროს ეროვნული სასწავლო გეგმებისა და სასწავლო რესურსების შეფასების სამმართველოს უფროს. მოგესალმებით, მადლობა ამისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად და ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ, რომელზეც დიდი ხანია უკვე მიდის მსჯელობა, დიდი ხანია ვამბობთ, რომ აუცილებელია სკოლებიდანვე დავიწყოთ ფინანსური განათლების სწავლება იმისთვის, რომ შემდგომი პრობლემები, რაც ამ საკითხებთან არის დაკავშირებული, არ იყოს დამდგარი უკვე. თუ შეგვიძლია უკვე
დეტალურად ვისაუბროთ, რაზე მიდის საუბარი. ეს იქნება ცალკე საგანი სახელმწიფო თუ ეს იქნება სხვა საგნებში ადაპტირებული, ინტეგრირებული რაღაც საკითხები ფინანსური მიმართულებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. დიახ, ფინანსური განათლება შემოდის და შეიძლება ითქვას უკვე შემოსულია. ჯერ კიდევ დაწყებით საფეხურზე შევიდა საგანი შარშან სექტემბრიდან მე და საზოგადოება, სადაც არის ფინანსური კომპონენტი. ცხადია მოსწავლის ასაკის შესაბამისად მიწოდებული. მაგრამ იქ არის უკვე საუბარი, როგორ დავგეგმოთ, თქვათ, ჩვენი საქმიანობა, როგორ გავაკეთოთ პატარა დანაზოგი, როგორ დავხარჯოთ გონივრულად და ასე შემდეგ. ეს არის ოღონდ ინტეგრირებული საგანი მესამე-მეოთხე კლასებში, თუმცა საბაზო საფეხურზე უკვე წელს სექტემბრიდან შემოდის ახალი საგანი მოქალაქეობა, სადაც ერთ-ერთი მიმართულება არის სწორედ ინიციატივა, მეწარმეობა, რაც მოიცავს ფინანსური განათლების საკითხებსაც. და შეიძლება ითქვას, რომ ეს კომპონენტი უფრო მსხვილად არის წარმოდგენილი. ჩვენ შევისწავლეთ მრავალი ქვეყნის გამოცდილება, ზოგ ქვეყანაში ეს დამოუკიდებლად ფორმალურ განათლებაშია შესული, ზოგან ინტეგრირებულია არაფორმალურ განათლებაში, თუმცა რასაკვირველია ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო ის კონტექსტი, ის გარემო, ის საჭიროებები, რაც ჩვენს ქვეყანას აქვს. ძალიან კარგად ვითანამშრომლეთ საქართველოს ეროვნულ ბანკთან, სწორედ მათი დახმარებით გავაკეთეთ სტანდარტი და ეხლა უკვე ამ სტანდარტზე დაფუძნებით მიმდინარეობს სახელმძღვანელოების მომზადება, უბრალოდ მომზადებულია სახელმძღვანელოები და მიმდინარეობს მათი შეფასება, რომ მოხდეს მათგან საუკეთესო სახელმძღვანელო. შესაბამისად, სექტემბერში მოსწავლეები უკვე მიიღებენ ამ სახელმძღვანელოებს და ისინი გაივლიან ამ კურსს, რომელიც ჩართულია საგან მოქალაქეობაში ფინანსური განათლების საპილოტო პროგრამა, ეს იქნება ყველა სკოლაში. არა, ეს იქნება სავალდებულო, დიახ, შევა ყველა სკოლაში. პილოტირებისთვის ჩვენ მქონდა სხვა პროგრამები, როგორიც არის სკოლა, ბანკი, junior achievement-ის სხვათა შორის, დიახ, ასევე ახალი ეკონომიკური სკოლა, ეს ორგანიზაციები იყვნენ ჩართული, იგივე ამ სტანდარტის შემუშავებაში ჩვენი პარტნიორები არიან, მთავარ პარტნიორად ცხადია ეროვნული ბანკი რჩება, სხვადასხვა პროექტები იყო გაკეთებული და ეხლა უკვე გადაწყდა, რომ ასე ვთქვათ, შევიდეს როგორც სავალდებულო მიმართულება, რაც მასწავლებელი სამოქალაქო განათლების პედაგოგი ასწავლის ამ საგანს. ამის გადამზადებაც ხდება წინასწარ. ცხადია, ისინი გადამზადდებიან და აი მოკლედ გეტყვით დაახლოებით აი რას ვფიქრობთ, რომ ისწავლონ ჩვენმა შვილებმა. ძალიან არ გვინდა რომ ეს იყოს თეორიული, ცხადია, ეს უნდა იყოს ისეთი ტიპის სწავლება ფინანსური განათლების კუთხით, რომ მათ რეალურ ცხოვრებაში გამოიყენონ, დააკავშირონ თავიანთ ცხოვრებასთან. შეიძლება ითქვას, რომ ფინანსური წიგნიერება აღიარებულია როგორც სასიცოცხლო უნარი. მართლაც აი როგორ ვიურთიერთოთ ბანკებთან, როგორ გავაკეთოთ დანაზოგი, როგორ მოვექცეთ, თქვათ, პასუხისმგებლობით, რატომ უნდა მოვექცეთ ნასესხებ ფულს და ასე შემდეგ. აი ასეთი ტიპის საკითხებია და მინდა გითხრათ, რომ წელს შედის მე-7 კლასში, მომავალი წლიდან იქნება მე-8 კლასში ეს საგანი მოქალაქეობა, სადაც ასევეა ფინანსური განათლება წარმოდგენილი და მე-9 კლასშიც. აი შეიძლება ითქვას, რომ 3 წლის განმავლობაში საკმაოდ ისეთი სისტემური კურსი გვექნება. 3 წლის განმავლობაში სახელმძღვანელოების სხვადასხვა იქნება და უკვე შედგენილია 3 შემთხვევაში. სტანდარტი დამტკიცებულია, წელს მხოლოდ მე-7 კლასის სახელმძღვანელოები შევა, გამოვაცხადებთ უკვე ზაფხულში მე-8 კლასის სახელმძღვანელოს, ანუ ეტაპობრივად მოხდება მათი შესვლა, ასე ვთქვათ, სკოლებში. ძალიან დიდი მადლობა. საინტერესოა ძალიან და ინტერესით დაველოდებით, როგორი იქნება ამის რეალური შედეგი. მეტად ლაშას მინდა რომ ვკითხო, ეროვნული ბანკი საკმაოდ აქტიურად არის ჩართული ბოლო წლების განმავლობაში, ზოგადად ქვეყანაში ფინანსური განათლების გაზრდის კუთხით და მათ შორის იყო სკოლებთან მიმართებით 31 მაისს ჰქონდათ სამინისტროსთან შეხვედრა. რა კუთხით მონაწილეობდა და თუ იყავით თქვა უშუალოდ საკითხების მომზადებაში კონტენტის თვალსაზრისით ჩართული? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, როგორც აღინიშნა ჩვენ უკვე დიდი ხანია თანამშრომლობთ და საკმაოდ აქტიურად განათლების სამინისტროსთან. ეს არის ერთ წინ გადადგმული ნაბიჯი, როდესაც უკვე 2019-2020 საცალო წლებში აუცილებელი გახდება ამ საგნის სწავლება, თუმცა მანამდე ჩვენ როგორც უკვე აღინიშნა, სხვა პროექტები გვაქვს გაკეთებული, მათ შორის მინდა გამოვყო მაგალითად სკოლა ბანკის პროექტი, რომელიც მოიცავს პრინციპში იგივე საკითხებს, რაც ეროვნულ სასწავლო გეგმით დამტკიცდა. უბრალოდ ჩვენ ეს პროექტი გავაკეთეთ შედარებით მცირე მასშტაბზე, საპილოტედ, თავიდან გამიზნული იყო შედარებით მცირე მასშტაბისთვის, თუმცა შემდეგ აღმოჩნდა, რომ ინტერესი საკმაოდ დიდი იყო. 2017-18 წლებში 11 სკოლაში, საჯარო სკოლაში საპილოტედ გავუშვით, მიმდინარე წელს ასევე რამდენიმე კერძო სკოლა ჩავთეთ და ასე ვთქვათ, მოსინჯეთ ნიადაგი, რამდენად იყო ინტერესი როგორც მოსწავლეების მხრიდან, ასევე მასწავლებლების მხრიდან. ძალიან საინტერესოა, რომ აისეტმა ეკონომიკური კვლევის სკოლამ გააკეთა კვლევა შედეგებზე, როგორი იყო სკოლა ბანკის პროექტი და საკმაოდ კარგი შედეგები მივიღეთ, რამაც გვაჩვენა, რომ მოკლევადიან პერიოდში, ასე ვთქვათ, ცოდნი
ცოდნის დონე იმატებს ბავშვებში, თუმცა დამოკიდებულებების გამომუშავებას ბუნებრივია ჭირდება შედარებით უფრო ხანგრძლივი პერიოდი. თუმცა ამან გვაჩვენა, რომ პროგრამაში თქვენი ჩართულობა და აქტივობა როგორ იყო და თქვენ რას ეყრდნობით და რის საფუძველზე აკეთებთ იმ პროგრამებს, რომელიც თქვათ ამ მცირე მასშტაბით იყო და განათლების სამინისტროსთან კომუნიკაციაში რის მიხედვით ფიქრობთ, რომ შეიძლება ფინანსური განათლება სხვა ასაკის მოსწავლეს მიეწოდოს? ჩვენ ვიყავით რამდენიმე მიმართულებით ჩართული. პირველი ეს იყო რომ სასწავლო გეგმაში შეტანილი საკითხებზე მუშაობა, ანუ კონკრეტულად რა უნდა ისწავლებოდეს, აქ ჩვენ გავითვალისწინეთ როგორც საერთაშორისო გამოცდილება, ასევე ადგილობრივი საჭიროებები, ანუ პრაქტიკულად საკითხებზე რა უნდა ისწავლებოდეს სკოლებში ერთობლივად შევჯერდით. გარდა ამისა, ჩვენ ასევე მონაწილეობა მივიღეთ გამომცემლებთან და სახელმძღვანელოების ავტორებთან შეხვედრაში, რათა მათთვის კარგად აგვეხსნა, რაზე არის საუბარი, რა უნდა მიაქციონ ყურადღება და რა ფორმით შეიძლება რომ ეს ინფორმაცია გადაეცეს ბავშვებს. გარდა ამისა, მიმდინარე ეტაპზე, როგორც აღინიშნა, ძალიან მნიშვნელოვანი არის მასწავლებლების გადამზადება და ვფიქრობთ, ჩვენს კიდევ ერთ პარტნიორ ორგანიზაციასთან, გერმანული ნახევარი ბანკების ფონდი არის, რომელიც ძალიან გვეხმარება ამ პროცესში. ვფიქრობთ, რომ მიმდინარე თვეების განმავლობაში გავაკეთებთ გარკვეულ დამხმარე სასწავლო მასალას, გარდა თქვა სახელმძღვანელობისა, რომლითაც უშუალოდ უნდა მოხდეს სწავლება სკოლებში, გარდა ამისა გვექნება სასწავლო მასალა უშუალოდ მასწავლებლებისთვის და ტრენერებისთვის და ერთ ტრენერთა ტრენინგსაც ჩავატარებთ, რაშიც ასევე უნდა დაგვეხმაროს და პრინციპში გვაქვს მივაღწევ, ასე ვთქვათ, შევთანხმდით მასწავლებლების პროფესიული გადამზადების ცენტრთან, რომ სექტემბრისთვის, ასე ვთქვათ, მასწავლებლები უკვე მზად შეხვდნენ ამ პროექტს და მათ შეძლონ მოსწავლეებისთვის ამ ინფორმაციის გადაცემა. იმისთვის, რომ ეს ყველაფერი მოესწროს ახალი სასწავლო წლიდან. კი, რაც საკმარისია, საკმარისია და თან გაგრძელდება პერმანენტულად, იმიტომ რომ ერთი გადამზადება ცხადი არ იქნება საკმარისი. მე უბრალოდ დავამატებ მართლაც ეროვნულ ბანკთან ერთად ჩვენ შევისწავლეთ ავსტრალიის, ახალი ზელანდიის, დიდი ბრიტანეთის გამოცდილება, რა ტიპის სწავლება იყო იქ, როგორ მიმდინარეობდა, თქვათ, რა საკითხები შედიოდა. ოღონდ ცხადია, კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ადგილობრივ კონტექსტზე საჭიროებებს მოვარგეთ, იმიტომ რომ ჩვენში კიდევ რაღაცა სხვა ტიპის სტერეოტიპებია შესაძლოა მართლაც გავრცელებული და თქვათ, ამაზე რომ ყოფილიყო აქცენტი გაკეთებული. რამდენიმე კლასში შედის ამ პროგრამაში და რომელი კლასიდან? კი, მე-7, ანუ როგორც გითხარით, დაწყებითი საფეხურიდან გარკვეული კომპონენტები შედის, თუმცა ესეთი სისტემური კურსი უკვე მე-7 კლასიდან დაიწყება. თუ არის მაგალითად მე-7 კლასში 5 მსხვილი თემა, ერთი თემა მთლიანად ეთმობა ამ ფინანსურ განათლებას, აი კონკრეტულად ეკონომიკური ურთიერთობები თემში. მე-8 კლასში მაგალითად 3 თემაა სულ საგანმოქალაქეობაში და ერთი ეთმობა, ანუ შეიძლება ითქვას, რომ მთელი სემესტრის განმავლობაში მოხდება ამაზე ყურადღების გამახვილება. ეს რატომ არის მნიშვნელოვანი? არ კმარა მხოლოდ ერთხელ. ძალიან მარტივია ესე ცოდნის მიღება, თქვათ, რა არის საბანკო პროდუქტი, ვნახოთ, რას ნიშნავს, თქვათ, იგივე დაზღვევა და ასე შემდეგ, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია სწორედ ამ უნარჩვევების გამომუშავება, რომ ეს გაუჩნდეს, ასე ვთქვათ, და ქცევაში მოხდეს მისი ასახვა, რაც პრინციპში არის ჩვენი მოსახლეობის პრობლემა. ლაშამ ახსენა თუ არა არ მახსოვს, მაგრამ მათ ჩაატარეს 2016 წელს ფინანსური განათლების კუთხით მოსახლეობის კვლევა და საკმაოდ ისეთი არასახარბიელო შედეგები გვაქვს და შეიძლება ითქვას, რომ ხო, აი ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი ესეთი მიდგომით, პრევენციული მიდგომით შევძლებთ ამ მდგომარეობის გამოსწორებას უკვე ახალთაობაში. რა საკითხები იქნება მოქალაქეობაში შესული, რა იქნება ის მიმართულებები, რაც დაემატება ახალსასწავლო? ძალიან ბევრი მიმართულება შეიძლება ითქვას, ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესის მიმართულებით, გარემოს დაცვის, ბულინგი, საკმაოდ ისე მსხვილად შემოგვაქვს, ძალადობის საკითხები და მისი განხილვა და მინდა აღვნიშნო, რომ ესე იგი არანაირად არ ვართ ორიენტირებული, რომ ეს იყოს რაღაც თეორიული მასალა ადამიანის უფლებების შესახებ მიწოდებული. უნდა წავიდეს მუშაობა პროექტული აქტივობებით, დავალებებით, ამიტომ შემოვიტანეთ საკვანძო, სადისკუსიო კითხვები, რომ რაღაცნაირად ბიძგი მივცე და ეს სახელმძღვანელოებიც ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს ჯერ დასრულებულა პროცესი, სწორედ ასეთი ტიპის იქნება აგებული, რომ გამოიწვიოს, ასე ვთქვათ, პროექტულ დავალებებზე ორიენტირება, დისკუსიები და ასე შემდეგ. ხომ გქონიათ წინა რეკულება, ვთქვათ, რაიმე რა დონეზეა ახლა სკოლებში რაღაც ფინანსური განათლების კუთხით ცნობიერება და ხომ არ გეგმოთ, ასე ვთქვათ, რაღაც კონკრეტული როცა შევა უკვე საგანი და იქნება სწავლაც სკოლებში უშუალოდ მოსწავლეებთან ჩვენ ესე არ შეგვიტარებია, თუმცა ცხადია დავეყრდნით კვლევას, რაც ჩაატარა ეროვნულმა ბანკმა და ცხადია, რომ ეს იყო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და სასიგნალო. და პრინციპში აქამდე არც ქონია ჩვენ ასეთი ტიპის სწავლება შემოტანილი და ამდენად არ ცოლოდებოდით, რომ ვინმეს ესე იგი უბრალოდ შეიძლება ოჯახიდან ქონოდა რაღაც ინფორმაცია, მაგრამ როგორც ასეთი სისტემური მიდგომა არ ყოფილა და ეს არის პირველად, როდესაც სავალდებულოდ, ასე ვთქვათ, ყველა მოსწავლეს შეეხება. ბადელაშა, ეროვნული ბანკის გეგმები როგორი არის ამ მიმართულებით?
წელი იყო გამოცხადებული ფინანსური განათლებისათვის, ძალიან ბევრი პროექტი და პროგრამა იყო დაანონსებული. სიახლეები თუ შეგვიძლია რომ გავუზიაროთ საქმიანი დილის მაყურებელს კიდევ რას აპირებს და რამდენად გააგრძელებთ იგივე პროგრამების განახლებაში ჩართულობას განათლების სამინისტროსთან მუშაობაში. ბუნებრივად ჩვენი თანამშრომლობა განათლების სამინისტროსთან გაგრძელდება. გარდა ამისა ჩვენც გვაქვს დაგეგმილი ჩვენი მხოლოდ გარკვეული პროექტები. ჩვენ შარშანაც აღვნიშნეთ რომ ფინანსური განათლების წელი გამოცხადება 2018 წლისა გამიზნული იყო იმისთვის რომ ასე ვთქვათ მიგვე საზოგადოების ყურადღება და ცნობიერება აღვიმაგრებინა იმასთან დაკავშირებით რომ ფინანსური განათლება არის მნიშვნელოვანი. თუმცა ეს არ ნიშნავს რომ თუნდაც 2019 წელს ან მომდევნო წლებში ჩვენ არ გვექნება რაღაც პროექტები და როგორც აღნიშნეთ ერთი კვირის წინ ჩვენ მქონდა ფინანსური განათლების ეროვნული სტრატეგიის კომიტეტის მორიგის ხდომა, სადაც მათ შორის იყო წარმოდგენილი განათლების სამინისტრო, ასევე სხვადასხვა დაინტერესებული პირები და ჩვენ დავამტკიცეთ 2018-20 წლების სამოქმედო გეგმა, სადაც გაიწერა კონკრეტული სამიზნე ჯგუფები, ვისაც გავაკეთებთ აქცენტს და ასევე კონკრეტული პროექტები, რასაც გავაკეთებთ აი ამ წლების განმავლობაში. რამდენიმე შემიძლია რომ კონკრეტული ჯგუფები გამოყოფილია ასე ვთქვათ აღნიშნული არის მათ შორის სტრატეგიაში, ეს არის ახალგაზრდები კიდევ ასევე დასრული მოსახლეობა, სოფელ ცხოვრების მოსახლეობა და განსაკუთრებული ცხოვრებისეული საჭიროებების წინაშე მდგარი ადამიანები, რომლებიც მაგალითად იქნება ინტეგრირებული ისევ სასწავლო დაწესებულებებში, თუ თქვათ ეს იქნება რაღაცა სხვა მიმართულებები. ეს არის სამიზნე ჯგუფები, რომელიც გაწერილია სტრატეგიაში, რაც გულისხმობს, რომ ჩვენი შემდგომი წლების აქტივობები ეროვნული ბანკის მიმართული იქნება იქიდან, რომ აი ამ სამიზნე ჯგუფებს მოვარგოთ სხვადასხვა ტიპის სასწავლო მასალები. შესაძლოა გარკვეულწილად ასე ვთქვათ დაგვეხმაროს ამაში ბუნებრივია განათლების სამინისტრო, რადგანაც მათ აქვთ უშუალო შეხება ახალგაზრდებთან, მაგრამ სხვა სამიზნე ჯგუფებთან მიმართებით ჩვენ გავაგრძელებთ ბუნებრივია გარკვეულ პროექტებს. მიმდინარე წელსაც გვაქვს რამდენიმე პროექტი დაგეგმილი, რაც მოიცავს მაგალითად საგანმანათლებლო ვიდეო რგოლებს, შემოდგომაზე გეგმავთ წარმომადგენლობით საერთაშორისო კონფერენციის ჩატარებას, რასაც უფრო მოგვიანებით დავაანონსებთ, თორსა დეტალები გვექნება ცნობილი. ყოველ შემთხვევაში კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ აი ამ ასე ვთქვათ სტრატეგიაში და სამოქმედო გეგმაში გაწერილი არის კონკრეტული პროექტები, რომელსაც განვახორციელებთ არა მხოლოდ ჩვენ, არამედ სხვადასხვა დაინტერესებული მხარეების ჩართულობით, მათ შორის კომერციული ბანკების, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების, ისე და ისე განათლების სამინისტროს და სხვა დაინტერესებული პირების ჩართულობით. დიდი მადლობა საინტერესო ინფორმაციისათვის. ლაშა გზელიშვილს ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვის და ფინანსური განათლების დეპარტამენტის უფროსს და მარიამ ჩიკობავას განათლების სამინისტროს ეროვნული სასწავლო გეგმებისა და სასწავლო რესურსების შეფასების სამმართველოს უფროსს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. საქმიანობას ბექაბაციკაძის თანხად ვაგრძელებთ. კონკურენციის სააგენტო კი რითეილ და სადისტრიბუციო ბაზრის მოკვლევას იწყებს. სააგენტო მოკვლევის დაწყებამდე უკვე გამოითხოვა შესაბამისი ინფორმაცია როგორც დისტრიბუტორთა ასოციაციიდან, ისე რითეილ სექტორიდან. გარდა ამისა, საკანონმდებლო ორგანომ დაიწყო აქტზე მუშაობა, რომელიც სავაჭრო ობიექტების და მიმწოდებლების ბიზნეს ურთიერთობებს დაარეგულირებს. რა საჭიროება დგას, რომ ეს მოკვლევა დაიწყოს, რა შედეგს ელოდებიან ამ სფეროს წარმომადგენლები? სტუდიაში სწორედ ამ თემებზე უნდა ვისაუბროთ.
სტუმრებთან ერთად ივე ჭყონია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარის და ლუკა ჭელიძეს ქართულ მაღაზიათა ასოციაციის თავმჯდომარის მასპინძლობ საქმიანი დის ეთერში. მე ეჭვი მაქვს რომ ამ თემაზე ჩვენ უკვე მოვასწრებთ წინა ეთერში საუბარი ნაწილობრივ, მაგრამ როგორც ვიცი პარლამენტი ვიდრე მიმართავდა შესაბამისად კონკურენციის სააგენტოს ინიციატორები მათ შორის კომუნიკაციისა საკანონმდებლო ორგანოსთან იყავით თქვენ საიმისოდ რომ ეს საკითხი დაყენებულიყო. რა არის ამის მიზეზი, რა პრობლემებს ხედავთ და თქვენი ვარაუდი, რა შედეგი შეიძლება დაინახოს კონკურენციის სააგენტომ, ყოველ შემთხვევაში რა აქვს მას მოსაკვლევი? აქვე ხაზს გაუსვა მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა. ხაზს გაუსვა იმას, რომ ზოგადად ასოციაციის შექმნის არსი ზუსტად გომარეობდა ამაში, რომ დაგვეცვა ჩვენი თავი და საკანონმდებლო ორგანოსთვის და აგრეთვე აღმასრულებელი ხელისუფლებისთვის მიგვეწოდებინა ის პრობლემები, რის წინაშეც დღეს სადისტრიბუციო კომპანიები და დისტრიბუცია როგორც დარგი. რა თქმა უნდა, არაერთხელ ხარ უარ ჩაუყვეთ სიღრმისეულად არ ვილაპარაკო იმ პრობლემებზე თქვენი ეთერის მეშვეობით არაერთხელ გამიცხადებიათ თუ რამდენად არაკონკურენტულ გარემოში გვიწევს ყოფნა, რამდენად რთულია ჩვენი ყოფნა, რამდენად დაუცველი არის ჩვენი თანხები ქსელში გაჩერებული და ასე შემდეგ. დაახლოებით 6 თვის წინ, სადღაც დეკემბრის თვეში იყო შეხვედრა პარლამენტში და საკმაოდ აქტიურად ვართ ჩართული საკონცერტი აქტიური კომუნიკაცია და მიმდინარეობს მსჯელობა თუ რა კუთხით წავიდეთ. როგორ გავაკეთოთ იურისტები, რა თქმა უნდა, აქტიურად არიან ამ პროცესში ჩართული და რამოდენიმე თვის წინ, თუ არ ვცდები, 1 თვის წინ, შეიძლება ცოტა უფრო მეტი, პარლამენტიდან გაეგზავნა მიმართვა კონკურენციის სააგენტოს, უკვე დაიწყო ბაზრის კვლევა, რამდენად რეალობას შეესაბამებოდა ვთქვათ ის საკითხები, რასთან დაკავშირებითაც ჩვენ საუბრობთ. ეს საკითხები, მოდი, პუნქტობრივად რამე მოკლედ ჩავნახვა დავაკეთოთ. ძალიან ბევრი არის, ამიტომ მოდი მარტივად რო ვთქვათ, არის დაახლოებით 15-მდე ქსელური სუპერმარკეტი და ჰიპერმარკეტი და მეორე მხარეს დგას დაახლოებით ვთქვათ 100-ობით სადისტრიბუციო კომპანია. არის რომ აქვთ გარკვეული ესე ვთქვათ power, რომლითაც რიგ შემთხვევებში, ანუ ეს ჩვენი ხედვა არის, ამას კონკურენციის სააგენტო დაადგენს შემდეგ, რომ ბოროტად იყენებენ და რიგ შემთხვევებში კომპანიებს აიძულებენ, რომ კაბალურ პირობებზე ხელი მოაწერონ. გამომდინარე იქიდან, რომ ევროპულ ქვეყნებში, როგორიც არის ლიეტუვა, საბერძნეთი, გერმანია, დიდი ბრიტანეთი, რომლის მაგალითებიც მოყავს ჩვენ და რომლის მაგალითების მიხედვითაც ვცდილობთ, რომ იქ რაც არის მოვარგოთ ჩვენ რეალობას, არსებობს პრაქტიკა, ზუსტად ამით ვიხელმძღვანელეთ და თვლით, რომ საქართველოშიც უნდა იყოს გარკვეული რეგულაცია, რადგანაც ჩვენ უბრალოდ ვერ ვახერხებთ, რომ რაღაც კონსენსუსამდე მივიდეთ და რაღაც შედეგს მივაღწიოთ, რომელიც ჩვენთვის იქნება, ვთქვათ, მოგებენ, მოდი აი მარტივ მაგალითს მოვიყვანთ, ხო? თავშევიკავებთ, რა თქმა უნდა, ჩამოთვლისგანი ქსელების და ასე შემდეგ კონკრეტიკის და მაგრამ ერთ-ერთი სუპერმარკეტის ქსელი, რომელთანაც მოლაპარაკებაზე ჯდები, ვთქვათ, 2018 წელს მოელაპარაკე, აქვს 50 მაღაზია, თითო მაღაზიაში შესulis საფასური არის, ვთქვათ, 500 ლარი, იქ თითო განლაგებაზე ითხოვს რაღაც 50 ლარს, თუ არის იმპორტირებული პროდუქცია, ქართული თუ ეხლა დიჩერავაც უკეთებენ 30 ლარს ითხოვენ. ნუ კიდე ხა რეტრო ბონუსები სადღაც 5%, 10% გააჩნია როგორ. მოელაპარაკე, ვთქვათ, წინა წელს გადაიხადა ეს ყველაფერი. ხა ნახეთ, მეორე წელს ისევ ჯდებით მოლაპარაკების მაგიდასთან და გეუბნება, რომ ეხლა მე უკვე შესulis საფასური დავტოვოთ, რაღაც დავტოვოთ, მაგრამ რეტრო ბონუსი თუ წინა წელს გითხრა 10, გეუბნება მინდა 30. ნუ ხვდებით ხო, რაზეცაა საუბარი. ხა როდესაც აუხსნი რომ ეს არის შეუძლებელი, გეუბნება მაშინ ხა წინა წელს ხო გადაიხადა შემოსulis საფასური, ხა მოგიწევს გასვლა, ხვალე თუ მოგინდება ისევ შემოსვლა, ის ფული დაკარგული იქნება და თავიდან უნდა გადაიხადო 100 მაღაზიაში. ანუ ხო გესმით, ანუ არათანაბარ პირობებში. აგრეთვე მოდი ხაზსაც გავუსვავ, რომ სასამართლოზე არაერთხელ გაგვიცხადებები პრობლემაა და ზოგადად რთულია სასამართლოში იმდენ ხას იწელება, რომ 100 კარგავს. არაერთხელ შეგვითავაზებია ვთქვათ, რომ სასამართლოს მაგივრად ჩაგვეწერა არბიტრაჟი, რა თქმა უნდა, ხო. არბიტრაჟი, იმიტომ რომ არაერთხელ ქონია კერძო არბიტრაჟთან შეხვედრა. მათ შორის შეგვითავაზებია, რომ არბიტრაჟი თქვენს მიერ შერჩეული, მაგრამ ნუ კაფიოდ ამაზეც იყო უარი, ანუ აგრეთვე აქვე მოდი ხაზი გავუსვათ იმასაც არაერთხელ მithქვია და კიდე ერთხელ გავამახვილებ ყურადღებას, რომ დისტრიბუტორების მიერ მიწოდებულ პროდუქციაზე არანაირი გარანტია არ არსებობს. ამიტომ 100-ობით 1000 ლარი და რიგი კომპანიებისთვის მილიონობით ლარი ქსელებში გაჩერებული ნებისმიერ დროს შეიძლება საფრთხის ქვეშ დადგეს, ისევე როგორც ეს მოხდა და არაერთი ქსელური სუპერმარკეტი გასულა ბაზრიდან და დაუტოვებია
ვალები, რომელზეც ყველა გადასახადი რომელზეც თქვათ მოლაპარაკების პროცესში მიდის თქვათ მწარმოებელს რიტეილერს დისტრიბუტორს რიტეილერს შორის პირობები ყველგან ერთნაირია, ანუ მე გულისხმობ რას თქვათ თუ არის 15 ქსელური მარკეტი, უკა ყველას ერთნაირი შეთავაზებები აქვს, ანუ ყველა თქვათ ერთიან ჩარჩოში მოქმედებს თუ არის მათ შორისაც ეს რაღაც კონკურენცია, რომ ჩემთან შემოდი და რაღაცას დაგიკლებ. მოგესალმებით პირობებში შემოთავაზებისთვის. ივან როგორც თქვა, აქ არის bargain power-ზე, ანუ ვაჭრობის ძალაზე. იქიდან გამომდინარე, შენ რაც უფრო დიდი ქსელი გაქვს, მით უფრო მეტად უფრო დიდი არის შენი ქსელი, მით უფრო დიდი ვაჭრობის ძალა გაქვს. იქიდან გამომდინარე, რომ პროდუქციის განთავსება პროდიუსერის და შემომტანს უნდა დისტრიბუციის და მაღაზიების ინტერესში შედის, რომ ეს პროდუქცია დახლებზე განთავსდეს. უბრალოდ აქ არის უკვე რომ წლიდან წლამდე იცვლება ეს პირობა და შენ არის დაცვა. სადაც კონკურენციის დარღვევა აქ. კონკურენციის დარღვევა აქ არის საუბარი იმაზე, რომ შენ გეუბნები თუ არ გინდა, მაშინ კარგად იყავი, ანუ იდეაში ეს არის კი. ეს გასაგებია, მაგრამ მოდი ახლა შევხედოთ ჩემი მხრიდან რა სიტუაცია, ჩვენი მხრიდან ასოციაცია რიტეილერების სიტუაციიდან რა ხდება იდეაში. რიტეილერს ანუ არც იმის რესურსი აქვს, რომ რეალურად 60 დაახლოებით მაქსიმუმ 70 დღე დაუკავოს თანხა, ანუ მცირე და საშუალო მაღაზიებზე მაქვს საუბარი. 70 დღე დაუკავოს თანხა ერთჯერად განთავსებაში თანხა მოთხოვს, ანუ აქედან რეალურად ძალიან დიდი რესურსი შეეძდის ამ ქსელურ მაღაზიებს, რომლებიც არ აქვს ამ პატარა ქსელურ მაღაზიებს ხარჯებით სხვაგვარი აქვს და სხვანაირი აქვს. უბრალოდ მაინტერესებს რა კონკურენციის სააგენტოს თქვათ მოსაკვლევი საგანი რა არის მოსაკვლევი საგანი და მაგალითად ერთ-ერთი დიდი ჰიპერმარკეტი არ დავასახელებ, როდესაც შედის გარკვეულ ლოკაციაზე დემპინგური ფასით ყიდის პროდუქციას და იძულებულია გარშემო მყოფ სხვადასხვა პატარ-პატარა მაღაზიები დაიკეტონ. აი მაგალითს ყველაზე მარტივი მოვიყვანე ხა როგორ ანტიდემპინგური კანონიც არ გვაქვს. არა ანტიდემპინგური კანონია, მაგას არ გულისხმობს ზუსტად, ანუ იმ ანტიდემპინგურში ეგ არ შედის, რომ ის სხვა რამეს გულისხმობს, ის გულისხმობს, რომ იმპორტირებული პროდუქცია უნდა იქნას მოკლეული ჩინეთში, უკრაინაში, თურქეთში, რაფაში, რომ ადგილობრივზე არა საუბარი და ხა წარმოიდგინეთ, როდესაც პირობითად შედის და კოკა-კოლას ფასი შესატანი არის ლარი და ყიდის 70 თეთრად, როდესაც გვერდზე მცირე ზომის მაღაზიაში იგივე ღირს ლარი და 20. ანუ ხო წარმოუდგენელია, ხა არის ესეთი შემთხვევები და არაერთი ყოფილა და ანუ ბევრი რაღაც იქნება იქ გასაწერი და ამიტომ ხა დეტალებისგან თავს ვიკავთ, რომ ეთერი ნამდვილად არ იყო სრული ეთერი. მარეგულირებელი ვინ უნდა იყოს ამ პროცესში? რა თქმა უნდა კონკურენციის სააგენტო უნდა იყოს მარეგულირებელი და კონკურენციის სააგენტოს როცა თქვენს პარლამენტთან მუშაობთ, კონკურენციის სააგენტომ ამ შემთხვევაში რა უნდა მოიკვლოს, რა თამაშის წესებზე უნდა მოიძიოს ინფორმაცია, რა შეთანხმებებზე უნდა შეისწავლოს მოლაპარაკებების დროს რა ხდება, როგორ ხდება, რანაირად ხდება და რატო უწევთ თანხაშეკულებებზე ხელის მოწერა, რატო არიან რიგ შემთხვევაში ვალდებულები. იგივე მოდი კიდე დაუბრუნდები, როდესაც სააქციო პერიოდში უწერიათ, იგივე ჰიპერმარკეტთან მივიდეთ. უწერიათ, რომ თუ ამ აქციის პერიოდში პროდუქციის მიწოდებას არ უზრუნველყოფ უწყვეტად, ნუ რაღაც ჯარიმა გეკისება 50,000 ლარი პირობითად. როდესაც დემპინგური ფასი ტყიდეს, ანუ მიწოდებული გაქვს ლარად და გიყიდის 70 თეთრად. ანუ წარმოდეთ, შენ თვითღირებულებაზე იაფატყიდეს. არის ხოლმე შემთხვევა, უბრალოდ ხდება დახლებიდან პროდუქცია მიდიან და შემდეგ წყვეტაში ეგ და ამის შემდეგ აჯარიმებენ და წარმოიდგინეთ ის ფაქტურად ჯარიმა გაცილებით მეტი ვიდრე მოგება უნდა ენახა. როგორ ფიქრობთ ახლა? არის შესაძლებელი თუ არ არის? კითხავთ. ეს იმასის უკრება როგორც რაღაცეთ უცნაური. არა, მესმის უბრალოდ ეს ინფორმაცია უნდა იყოს მიწოდებული. და გარდა ამისა, უკამ როგორც აღნიშნა, როდესაც 70, 90 თუ 120 დღის მერე ხდება თანხების გადახდა, არის შემთხვევები, როდესაც ეს არის გრაფიკით გაწერილი და 20 რიცხვში უნდა გადაიხადოს და როდესაც ეს უკვე სოლიდური თანხებია და როდესაც არის მილიონობით ლარზე არის. მილიონობით ლარზე საუბარ დროულად, როდესაც არ იხდის, რთულ სიტუაციაში აგდებს და იქ იმდენად უმნიშვნელოა საჯარიმო სააქციები, რომ ლუკასაც უნდა მივცეთ საუბრის საშუალება. დისტრიბუტორების განსხვავებით გასაგებია, თქვენთვის რა არის ამ შემთხვევაში პრობლემა, რა პრობლემები გქონდა? აი რა ფიქრობთ, რომ კონკურენციის სააგენტოს მხრიდან შეიძლება იყოს გარეგულირებული? ჩვენ ანუ ერთ-ერთი რასაც მოვიწყოთ არის ის, რომ უნდა არსებობდეს განსაზღვრული ვადა და დრო უნდა არსებობდეს პირველ რიგში, რომ ამ ქსელურმა მაღაზიებმა თანხის გადახდაზე შევჯერდეთ, როგორც აქვს საცალო მაღაზიას, რომ მაგალითად კონსიგნაცია ხდება 20 დღეში, 30 დღეში, ეს უნდა იყოს მაქსიმუმი, რადგან ანუ თუ ჩვენ
ისაუბრებთ ქსელურ მაღაზიას, ანუ მასშტაბით აქვს უფრო დიდი ხარჯები, თორე რა ხარჯიც აქვს ერთ საცალო მაღაზიას, იგივე ხარჯები აქვს, და ბევრი ადამიანი არის დასაქმებული და სხვადასხვა პროცესებთან გვაქვს. არა, ქსელურ მაღაზიებს შემთხვევაში ფრანჩიზეს ფასი აქვს გადასახდელების. კი ბატონო, მესმის, არსებობს, ანუ აქ არის არ ვლაპარაკობ ჩვენ საერთაშორისო, ხო, დაახლოებით 15-მდე კომპანია არსებობს, რომელიც ჩვენთან ბაზარზე ოპერირებს ყველა. პირველ რიგში აქ, ანუ ჩვენ კონკურენციაზე, ხო, კონკურენციაზე გვაქვს ბაზარი, მოდი ერთ კითხვა ის კითხვას დავუსვენ და მე მგონი ყველა დაფიქრდეს, მაგრამ როგორ შეიძლება არსებობდეს 15 ქსელური მაღაზია და ყველა მუშაობდეს ზარალზე. როგორ შეიძლება საერთაშორისო ორგანიზაციებმა დაამთავრონ წელი 179 მილიონი ზარალით. ეს იმას ნიშნავს, რომ პირველ რიგში, როდესაც მე ვარ ქართული პროდუქციის მწარმოებელი და ჩვენ მინდა რომ წავახალისოთ ხო პროდუქცია და მინდა რომ მე შევიტანო მაღაზიაში ეს პროდუქცია. საშინელ პირობებში მიწევს, ანუ 70 დღეში და 15 ზარალზე მუშაობს, მაშინ რა არის მათი ინტერესი საერთოდ ბაზარზე ყოფნის? ეგ უკვე სხვა ეგ უნდა შეისწავლოს, როგორ შეიძლება, ანუ აქ სისტემური პრობლემაზე არის საუბარი და აქ მოგეთ ინგლისურად ვქებ ფონზის სქემ, რაღაცა სქემის მიხედვით ეს ყველაფერი ვითარდება და საბოლოოდ მოხდება ესე, რომ რაღაცა მომენტში, ან რაც ივამ თქვა, რომ რომელიღაცა მოთამაშე გავა ბაზრიდან ესე, რომ მილიონობით ლარის ზარალს დაიტოვებს იდეაში კომპანიებთან, ანუ რაღაცა სერიოზულ პრობლემამდე მოთ, იმიტომ რომ ეს არის სქემა, რომელთაც ძალიან დიდი ხანია უკვე ბაზარი ოპერირებს, რაც არის ტენდენცია, რომ თქვენთანაც დააკვირდებით, რომ ნებისმიერ უბანს საცალო გამიხდეთ, სადაც იხსნება ქსელური მაღაზია, იხურება საცალო მაღაზიები, იმიტომ რომ ფასის სხვაობა იმდენად თვალსაჩინო არის, რომ მე როგორი ლოიალურიც არ უნდა ვიყო ჩემი უბნის მაღაზიის, როდესაც 50 და 60 თეთრზე არის საუბარი საცალო პროდუქციაზე სხვაობაში, რა თქმა უნდა, მე წავალ და ვიყიდი იქ. თუმცა ანუ ისე მინდა ხაზი გავუსვათ, რომ რისკ ფაქტორი არის 0, რადგანაც ფაქტურად მათ საკუთრებაში ანუ არაფერი არ არის, თითქმის ყველაფერი აქვთ იჯარით აღებნო 90% მაინც ფართებზე არის საუბარი, ამიტომ რისკის ქვეშ ნებისმიერ დროს რომ დადგეს და ვთქვათ, ვერ გააგრძელოს ოპერირება, ნებისმიერ დროს ის დანახარჯი რაც ქონდა, გაცილებით მეც ამოიღებს და დახურავს და დამთავრდება. რაც ეკონომიკური ძალიან ძიმე ტვირთად დააწვება ქვეყანას და ვთვლი, რომ პირიქით ქვეყნის ინტერესი არის, რომ გარკვეული რეგულაცია იყოს, რომელიც ორივე მხარეს მოთამაშეს შორის, რომელიც სუპე შემადგენელი არის ქვეყნის ეკონომიკის და არეგულირებს, იმიტომ რომ ჩვენ ამას ვერ ვაკეთებთ და გვიჭირს. ანუ ზუსტად რაც აღნიშნა ლუკამ არის, რომ დემპინგური ფასები და აქ თქვათ გარკვეული ფინანსური რესურსი დემპინგური ფასით ყიდის, რადგანაც გვერდით მოთამაშე ჩაძიროს, ანუ ჩაიძირება შემდეგ როგორ ფიქრობთ, ეხლა ფასებს აუწევს. ივან, ნახავთ როგორი იქნება, აი კიდევ ერთ თემაზე მინდა რომ ერთი კითხვა მოვასწროთ, ძალიან მოკლედ მე შევაჯამოთ და როგორი იქნება კონკურენციის სააგენტოს დასკვნა და როგორი იქნება პარლამენტის მხრიდან ამაზე საკანონმდებლო მუშაობა, მაგრამ ასეთ მეკითხოთ ჩვენ რეკლამის შემდეგ, რომელიც რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს, 2 წუთში დაახლოებით, ანუ 2 წუთი გვაქვს პასუხისათვის, ოქროსიაზე უნდა ვისაუბროთ, ფინანსთა სამინისტროს მიერ გამოცემულ ბრძანებაზე, გუშინ შენი მოკლე კომენტარიც მოვისმინე თემაზე, როდესაც ვადები შეიზღუდა იმპორტიორებისათვის. პრობლემა არის ის, რომ გვიან იყო გაფრთხილებული ბიზნესი, თუ პრობლემა არის ის, რომ თანაბარი თქვათ პირობების მიცემა უნდა ფინანსთა სამინისტროს, ძალიან მოკლედ მინდა რომ მოვიაროთ. ეს იყო მავნებლური გადაწყვეტილება, ესე ვიტყოდე. სხვას ვერაფერს ვერ დავარქმევ, იმიტომ რომ როგორ შეიძლება რომ ბიზნეს სექტორი არ გააფრთხილო, ხო? თანაბარ პირობებში თუ ვაყენებთ, მოდი მცირე და საშუალოს ხელი შეუწყოთ და ზევით ავწიოთ. ანუ როდესაც მცირე და საშუალოს საშუალება ქონდა, რომ წინასწარი დეკლარირების შემთხვევაში 15 დღეში გადაეხადა. ისიც ჩამოწვის 5 დღეზე, ანუ მცირე და საშუალო ბიზნესაც მარწუხები მოუჭირეს. და ეხლა ამ გადაწყვეტილებას ვეძახი მავნებლობას. მე კომუნიკაცია არ უნდა ყოფილიყო, ბიზნესი არ უნდა გაიფრთხილებინათ. ეხლა ასობით კომპანიას გზაში პროდუქცია მოდის და გადასახდელი ექნებათ მილიონობით ლარი, რისთვისაც მოუმზადებლები არიან, თითქმის ყველა ესე ვიტყოდი, უნდა მიმართონ საბანკო სექტორს, დაიმატონ, უნდა იხადონ პროცენტი მენე კრედიტში და ასე შემდეგ. ეხლა რავით, სხვა სახელს უნდა დაარქმევთ ამ გადაწყვეტილებას, დროულად უნდა იქნა შეჩერებული, უნდა დაიწყოს კონსულტაციები ბიზნესთან და მხოლოდ ამის შემდეგ რაიმე ფორმით კომუნიკაცია. სახელმწიფოს თუ ჭირდება რაღაც შეიძლება გასაგები იყოს, მაგრამ უნდა იყოს კომუნიკაცია და აგიხსნა რომ მომზადებული შეხვდეთ. ეხლა გუშინ გადაწყვეტილებას იღებ და ადრეში დაიქნებოდა თქვენთვის გონებულება და ეს გადაწყვეტილება დაახლოებით 3 თვით ადრე უნდა დაწყებული ყოფილიყო ბიზნესთან კომუნიკაცია მინიმუმ 3 თვით ადრე, მაგრამ ივას ნათქვამს დავუმეტ იმას, რომ აქ თავი კითხვა არის, რომ ეს ყოფილი რატო ხდება? მიზეზი რა არის იმისა, რომ სახელმწიფოს უწყვეტავს 1 თვეში იქნება ეს თანხა იდეაში გადახდილი თუ 5 დღეში, ანუ თუ ამაზე გვაქვს საუბარი, რომ 25 დღე უწყვეტავს სახელმწიფოებრივ თვალსაზრისით და ბიუჯეტში თანხის ჩარიცხვა, ეს იგი რაღაცა სერიოზულ პრობლემასთან, გლობალურ პრობლემასთან, რაღაცა ძალიან სერიოზულ პრობლემასთან გვაქვს შეხება და თუ ეს არ არის, მაშინ მოდი დავსხდეთ, დავილაპარაკოთ, აღიხსნან და შემდეგ ჩვენი პოზიციაც გაითვალისწინოთ, იმიტომ რომ ამხელა თანხის აკუმულირება არ არის,
მარტივი და ეს პირველ რიგში გამოიწვევს ჯაჭვური აქციას, ეს დააწვევა დისტრიბუციას, ეს დააწვევა მაღაზიებს და შემდეგ უკვე საისახება ჩვენზე როგორც მომხმარებლებზე აუცილებლად. როდის ევროდირექტივა არის, რომ 5 დღით ადრე და 10 დღით ადრე გააფრთხილენ რომ ჰარმონიზაცია როგორ გასაგებია, მაგრამ ჯერჯერობით არ ვიცით ზუსტად ნამდვილად არ გავალდებულა ჩვენ ევროპასთან დადებული ხელშეკრულება, რომ 5 დღით ადრე გაეკეთებინათ, ან წელს გაეკეთებინათ, ან ნახოთ შეფასებად როგორც ამბობენ ამ თემაზე კომუნიკაცია დაიწყოს და იქნება თუ არა ეს საკითხი გადახედეთ, მოკლედ ბევრი თემა გვერდება მოსაკითხი, თუმცა ოქროსიასთან დაკავშირებით ფინანსთა მინისტრის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაზე და ბრძანებაზე რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ, იქამდე მადლობა მინდა უთხრა ჩემს სტუმრებს. ივან ჭყონია, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე და ლუკა ჭერიძე, ქართულ მაღაზიათა ასოციაციის თავმჯდომარე იყვნენ ჩვენთან სტუდიაში. რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით რამდენიმე წუთში. იმპორტის გადასახადის ვადის 30-დან 5 დღემდე შემცირებას ბიზნესი ნეგატიურად აფასებს. ეგრეთ წოდებულ ოქროსიაში შემავალი კომპანიების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ფინანსთა სამინისტროს მათთან წინასწარი კომუნიკაცია ამ თემაზე არ ჰქონია და ამის შესახებ პოსტფაქტუმ შეიტყვეს. მოსალოდნელი რისკების გათვალისწინებით ბრძანების გადავადებას ითხოვს საქართველოს ბიზნეს ასოციაცია და ბიზნეს ომბუდსმენის, როგორია მხარეების პოზიცია და სამინისტროს არგუმენტაცია. თათია ჩაფიჩაძემ მოუყარა თავი მათ კომენტარებს და შეფასებებს. მოდით ნახოთ მის მიერ მომზადებული სიუჟეტი. კომუნიკაციის დეფიციტი, ბიზნესის გაცემტვარების სურვილი და უსამართლო ბრძოლა თანაბარ პირობებში ჩაყენების მოტივით. ასე შეაფასა ბიზნესმა ფინანსთა სამინისტროს გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც ეგრეთ წოდებულ ოქროს ციაში მყოფ 217 კომპანიას იმპორტის გადასახდელების გადახდების ვადა 30-დან 5 დღემდე შეუმცირდა. გამონაკლისია მხოლოდ ხორბლის იმპორტიორი კომპანიები, რომლებიც 45 დღიანი შეღავათით ისევ ისარგებლებენ. British American Tobacco-ს კორპორატიული და იურიდიული დირექტორის ზვიად სხვითარიძე აცხადებს, რომ თამბაქოს ბიზნესისთვის ჯერ აქციზის გაზრდა. შემდეგ კი ამ გადაწყვეტილების მიღება დამანგრეველი შედეგების მომტანი იქნება. სხვითარიძე ამბობს, რომ ხელისუფლების მიერ გადადგმული ნაბიჯები მის კომპანიას თანამშრომელთა დათხოვნის, პროდუქციის ამოყიდვისა და ბიზნესის დახურვისკენ უბიძგებს. ამ აქციზის რადიკალური შედეგად დიდი დარტყმა მივიღეთ. ეხლა აბსოლუტურად ყველა კომპანიას, ყველა იმპორტიორს შეეხო ის რეგულაცია, რომელზეც არის საუბარი და აბსოლუტურად გამორიცხული არის ჩვენ მოვახერხოთ 30 დღის ვადის ნაცვლად 5 დღეში ამხელა თანხების ან მილიონობით ლარზე არის საუბარი, მისი აკუმულირება იმისთვის, რომ ვთქვათ მოვახდინოთ ამ გადასახადების დაფარვა. ვინმეს თანაბარ მდგომარეობაში ჩაყენება თუ უნდათ, პირიქით ვთქვათ ეს სტანდარტი უნდა გამოიყენონ მათ მიმართ 30 დღის და არა დააგდონ ქვევით, იმიტომ რომ ეს პირდაპირ ეკონომიკას დაარტყავს და ეს იქნება კონტრპროდუქტიული. გადასახდელების ადრეულ ეტაპზე შეგროვებას ნეგატიურად აფასებს კომპანია დიოს აღმასრულებელი დირექტორი და საკუთარ გამოცდილებაზე დაყრდნობით აცხადებს, რომ ბიზნეს ახალ სქემაზე გადაწყობა გაუჭირდება. თამას დაუშვილი მიიჩნევს, რომ სახელმწიფო სტრუქტურებს ბიზნესთან მინიმუმ 6 თვიანი წინასწარი კომუნიკაცია უნდა ჰქონოდათ. თანაბარ პირობებში ჩაყენების არგუმენტაცია კი უფრო გამართლებული, მსხვილებთან ერთად მცირე და საშუალო ბიზნესისთვის ვადის 5-დან 30 დღემდე გაზრდა და არა მისი შემცირება იქნებოდა. როგორც მინიმუმ უნდა იყოს ადრეული კომუნიკაცია ბიზნესთან, რათა შეთანხმებულად მოხდეს გარკვეული ცვლილებების შეტანა. რა თქმა უნდა, მესმის გასაგებია, რომ ბიუჯეტი უნდა იქნას შევსებული, არავინ ამას არ უარყოფს, მაგრამ ზოგადად აპელირება იმაზე, რომ თქვათ ბიზნესის სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები უნდა იყოს ერთ პირობებში, ესეც ლოგიკურია, მაგრამ სასურველია პირიქით, ანუ შეღავათი მიიღოს იმ ნაწილმა, რომელსაც არ ჰქონდა და არა პირიქით წაერთოს შეღავათი იმ ნაწილს, ვისაც ჰქონდა. ამიტომ მე როგორც ჩვენ სარგებლობდით ადრე ამ შეღავათით, ჩვენ უფრო ადრე გავიარეთ ეს პროცესი, ეხლა შეეხო ყველას, შესაბამისად მახსოვს ჩვენ რამდენად გაგვიჭირდა პირველი თვეები, როდესაც გვიწევდა და რა თქმა უნდა მაშინ მივმართეთ ბანკს. ჩავარდნა კომუნიკაციაში. ასე შეაფასა ბიზნეს ომბუდსმენმა 217 კომპანიისთვის არსებული შეღავათების გაუქმება. ირაკლი ლექვინაძე აცხადებს, რომ დროში ასე სწრაფად გადაწყობა ბიზნესისთვის რთულია და მინიმუმ ფინანსთა სამინისტროსთან კონსულტაციების გამართვამდე ბრძანება ძალაში არ უნდა შევიდეს. ეს არის ჩავარდნა კომუნიკაციაში ფინანსთა სამინისტროს მხრიდან ბიზნესთან დამოკიდებულებაში, რადგან ესეთი მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც ეხება ოქროსია, სადაც არიან ყველაზე რეპუტაციული კომპანიები და მათი რაოდენობა 200-ს აჭარბებს, ხდება მსგავსი ტიპის ცვლილება, ამაზე ბიზნესი უნდა იყოს, მე ვფიქრობ, ინფორმირებული. ჩვენ მივიღეთ ის, რომ 31 მაისს შევიდა ბრძანებაში ცვლილება, 2 ივნის გამოქვეყნდა მაცნეში, 5 ივნის გავრცელდა რელიზი და 12 ივნის რიგი კომპანიებმა უკვე უნდა გადაეწყონ ახალი რეგულაციების მიხედვით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ
ას დროში ეს სწრაფად გადაწყობა ფინანსური მოდელი საკმაოდ რთული ამ კომპანიებისთვის და მინიმუმ რაც უნდა მოხდეს მე ვფიქრობ მანამდე სანამ არ გაიმართება კონსულტაციები ფინანსთა სამინისტროში აღნიშნულ კომპანიებთან მოხდეს იმ მოცემულობის შენარჩუნება რომელიც დღეს ჩვენ რეალურად გვაქვს. ოქროსიაზე ფინანსთა სამინისტროს კონსულტაციებისკენ მოუწოდებს ბიზნეს ასოციაცია. ლევან ვეფხვაძე კომპანიებისთვის მოსალოდნელ ფინანსურ პრობლემებზე საუბრობს და ამბობს, რომ გადაწყვეტილება მთავრობის საერთო პოლიტიკიდან, რომელიც პროგნოზირებად ბიზნეს გარემოს გულისხმობს, სრულად ამოვარდნილია. ეს გადაწყვეტილება აბსოლუტურად ამოვარდნილია კონტექსტიდან იმ პოლიტიკიდან, რასაც რის დემონსტრირებასაც მთავრობა ახდენდა და რამაც გამოიჩინა იმედი საქართველოში ბიზნესს, რომ ბიზნესი იქნებოდა პროგნოზირებად გარემოში და პროგნოზირებადი გარემო იცით თქვენ აუცილებელია ინვესტიციებისთვის. აქედან გამომდინარე იყო მე ვფიქრობ არასწორი, რადგანაც ეს კომუნიკაცია არ იყო და იმედი გვაქვს რომ მომავალს ჩვენ მოვახერხებთ, შევხვდებით და ველაპარაკებით და ერთმანეთს არგუმენტებს მოვისმენთ. ინფორმაციისთვის ოქროსიის მონაწილე არის პირი, რომელიც გამარტივებული საბაჟო პროცედურებითა და იმპორტის გადასახდელების გადახდის განახევრებული ვადით სარგებლობს. შემოსავლების სამსახური ოქროსიის მონაწილის სტატუსს ანიჭებს პირს, თუ საქართველოს საბაჟო ტერიტორიაზე იმპორტში ან და ექსპორტში დეკლარირებული საქონლის საბაჟო ღირებულების მაღალი მაჩვენებელი, არანაკლებ 5 მილიონი ლარი უფიქსირდება. 31 მაისის ბრძანების საფუძველზე ცვლილება აქციზური საქონლის მიმართ გამოქვეყნებიდან მეათე დღეს, ანუ მიმდინარე წლის 12 ივნისიდან უნდა ამოქმედდეს, ხოლო სხვა შემთხვევაში გამოქვეყნებიდან 29 დღეს, ანუ 2 ივლისს. გაიმართება თუ არა თემაზე დამატებითი კონსულტაციები სამინისტროს ბიზნეს ომბუდსმენსა და კომპანიების წარმომადგენლებს შორის, ამის შესახებ მომდევნო კვირაში გახდება ცნობილი. ამ თემაზე ვაგრძელებთ საუბარს. დავით ბაბიაშვილი, აუდიტორული კომპანია კრესტო ბაბიაშვილის პარტნიორი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. ბატონ დავით, პირველი კითხვა ასეთი მექნება. თქვენთვის რას ნიშნავდა ეს გადაწყვეტილება? რა სურს სახელმწიფო მიიღოს და რას ნიშნავს ეს ბიზნესისათვის? მოგესალმებით. ძალიან საინტერესო თემას იხილავთ ტრადიციულად თქვენს ეთერში. იცით, რთული სათქმელია ის თუ რა სურდა და რა მდგომარეობაში არის, ესე რომ ვთქვათ, ფინანსთა სამინისტრო და ის მიზეზები, რის გამოც ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული. მე მინდა ვიფიქრო, რომ ფინანსთა სამინისტროს ესმის აუცილებლობა ბიზნესთან კომუნიკაციის ესეთ საკითხებზე, ესეთ მნიშვნელოვან საკითხებზე. მეორეს მხრივ არ მინდა ვიფიქრო, რომ ქვეყანას აქვს რაღაც სერიოზული პრობლემა ფინანსური კუთხით, ანუ ბიუჯეტის კუთხით და ამიტომ მოხდა ესეთი ფორს-მაჟორული. მინდა ნაწილ გავყვეთ ამ თემას. მოდი პირველ ნაწილზე გითხავთ, რო ყოფილიყო ეს ბიზნესისათვის 6 თვით, 1 წლით ადრე ნათქვამი. ბიზნესს ხო იგივე რეაქცია ექნებოდა მათთვის ამ ოქროსიაში ყოფ კომპანიებს, არ იქნებოდა ხო ეს სასურველი შეთავაზება. აი რას მისცემდა წინასწარ თქვათ გაფრთხილება ამ სიტუაციას? დიახ, პირველ რიგში დავიწყოთ ის, რომ იმპორტის დღგ-ს კომპანიათა დიდი ნაწილისთვის არ არის რეალურად გადასახადი. ეს არის გადასახადი, რასაც კომპანიები იხდიან საქონლის იმპორტის დროს და შემდგომ ხდება ამის ჩათვლა, ანუ წინსწრებით ხდება, ესე რომ ვთქვათ, გადასახადის გადახდა და ის, ესე რომ ვთქვათ, უარყოფითი შედეგი, რაც ამას მოსდევს, არის ის, რომ ბიზნესს ამის გადახდა არ უწევდა, ანუ ამ ბიზნესია საუბარი, იმ 200-ზე მეტ კომპანიაზე და ეხლა მოუწევს, ანუ ეს არის ნეგატიური მხარე ამ საკითხის. რაც შეეხება იმას, თუ რას მისცემდა ეს ბიზნეს, რომ ყოფილიყო კომუნიკაცია, აი ყველა საუბრობს კომუნიკაციაზე, ესე რომ ვთქვათ, გუშინ და ამ დღეებში ამ საკითხთან ირგვლივ, რა თქმა უნდა, ბიზნეს მისცემდა ეს იმას, რომ ბიზნესი მოახდენდა ფინანსების მობილიზებას, ბიზნეს არ ექნებოდა, ესე რომ ვთქვათ, ფორს-მაჟორის რეჟიმში არ ჩავაყენებდით ბიზნესს და ესე რომ ვთქვათ, არ მოუწევდა თანხების ესეთ ფორს-მაჟორის რეჟიმში მობილიზება და ეს, ესე რომ ვთქვათ, ეს გაუგებრობები, რაც შესაძლოა ეხა მოხდეს, ანუ ეს გაუგებრობები არ მექნება. ეხლა მეორე ნაწილზე გადავიდეთ, მოდი შეკითხვა მეორე ნაწილზე. კითხვა სანამ მეორე ნაწილზე გადავალთ, ანუ კომუნიკაციის ნაწილში, თქვა 6 თვით ადრე უცოდნოდა ბიზნესს, რომ 12 ივნისს ამოქმედებოდა თქვა აქციის განახდელებისთვის და 1 ივლისს დანარჩენი სხვა კომპანიებისთვის. ხო, იყო თუ არა რისკი, რომ ისინი ჭარბად, ასე თქვა, შემოიტანდნენ პროდუქცია, შესაბამისად გააჩენდნენ დოლარზე თქვა მოთხოვნას იმპორტირებულ ნაწილში და ამით დააწევოდნენ ლარს. იცით, რა თქმა უნდა, ეხლა
გარკვეული ესე რომ ვთქვათ თანხა, გარკვეული თანხების ესე რომ ვთქვათ მობილიზება შექმნა შეიძლება და ამას მოყოლოდა, მაგრამ ანუ რომელი უფრო ცუდი არის აი შედეგები რომ შევაფასოთ, ხო? ანუ რა თქმა უნდა, როცა გადავდივართ ანუ ესეთ ახალ რეგულაციაზე, აქ ეს არ უნდა იყოს ბიზნესისთვის იმ ნეგატიური შედეგის მომტანი, რაც იქნება. ამიტომ გასაგებია რომ ანუ ორივე გადაწყვეტილება შეიძლება აქვს ნეგატიური მხარე, მაგრამ მე ვფიქრობ უფრო დიდი ნეგატივი არის ის რომ ბიზნესი ხო, ანუ ბიზნესი არ ჩავაყენეთ, აქ სხვა ამბავია, რამდენად უნდა მივიღოთ საერთოდ ეს რეგულაცია, რამდენად უნდა დავწიოთ 30 დღე 5 დღემდე და რატო არ შეიძლება ეს 5 დღე ავწიოთ. მე მესმის რომ იმპორტის დღგ-ს მობილიზებით, ანუ წინსწრებით ივსება ბიუჯეტი, მაგრამ აი ეს თანასწორობა რომ აღდგეს და რა მოცულობაზეა დაახლოებით საუბარია? ანუ სწორედ ის მეორე ნაწილი რომელიც თქვენ ახსენეთ, ანუ ქვეყანა სახელმწიფო ბიუჯეტი რას მიიღებს ასეთს ამ თქვა გადაწყვეტილებით, როდესაც აი 25 დღიან სხვაობას იცვლის ხო ეს ბრძანება რეალურად, რა ქეშზეა ლაპარაკი ბიზნესისათვის ძალიან მარტივად რო ვთქვათ რა. ამის ციფრები მე ამ ეტაპზე არ გამაჩნია, თუმცა ეს იქნება არსებითი ოდენობის თანხა, რა თქმა უნდა, ანუ ბიზნესი ზოგიერთ შემთხვევაში ის მსხვილი ბიზნესი არ იხდიდა ამ დღგ-ს, მას არ უწევდა დღგ-ს გადახდა. იქ არის ესეთი ნიუანსი, რომ თუ თვის მეორე ნახევარში შემოიტანდა ბიზნესი საქონელს 30 დღის განმავლობაში ის მოასწრებდა ამ დღგ-ს ჩათვლას და საერთოდ არ იხდიდა ანუ ფაქტიურად ბიზნესი ამ თანხას, მაგრამ ეს შეღავათი წლები არსებობს, წლების წინ გადაწყვიტა კანონმდებელმა რომ ეს შეღავათი დაეწესებინა მსხვილი ბიზნესისთვის და ახლა ამ შეღავათის გაუქმება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ იმ პირობებში, როცა ქვეყანაში სიტუაცია არსებითად თუ გაუმჯობესებულია, თუ ბიზნესი უფრო უკეთეს მდგომარეობაში იმყოფება, ანუ ამ პირობებში მესმის რომ ეს გაგვეუქმებინა, მაგრამ დღეს იმ პირობებში, როცა ინფლაციის მაღალი ტემპი გვაქვს, ბიზნესი არ არის ახარბიელო მდგომარეობაში, მე ვფიქრობ ეს იყო არადროული და ესე რომ ვთქვათ უადგილო იყო. თქვენ ახსენეთ ეს ჩათვლის ნაწილი, რომელზეც 1 წლის წინ და კიდევ უფრო მეტი, წელიწადზე 3 თვის წინ პირველად ისაუბრა მაშინდელმა ფინანსთა მინისტრმა და ახლა პრემიერმა მამუკა ბახტაძემ, რომელიც ამ წლიდან არის უკვე ოფიციალურად ამოქმედებული, როცა სისტემა გაიმართა, ჩათვლის ნაწილს გულისხმობ. ფიქრობთ თუ რომ სწორედ ამ სისტემამ განაპირობა ის, რომ ფინანსთა სამინისტროში არის ეს გადაწყვეტილება მიღებული, როდესაც თქვათ უკან დაბრუნება თანხის ბიზნესისათვის არის უფრო მოკლე დროში, ანუ ცოტა ხნით ჩერდება ის თანხა რეალურად სახელმწიფოს თქვათ მართვაში. ანუ დღგ-ს ავტომატურ დაბრუნებას გულისხმობთ, იცით, აი ისევ და ისევ ამბობთ. ეს ხო არ არის საკომპენსაციო მოდი ესე ვთქვათ, თუ დღგ-ს ავტომატური დაბრუნება და ამ რეფორმის ამოქმედება ამ ყველაფერმა გამოიწვია ეს რასაც ჩვენ დღეს გვესმის და რაც ჩვენ დღეს უნდა მივიღოთ, ეს არის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ერთის მხრივ ჩვენ ვამბობთ რა პროცედურების გამარტივებაზე, ვაანონსებთ რომ ბიზნეს რაღაცები გაუმარტივდება, მეორეს მხრივ ბიზნეს უქმნით ქეშის დეფიციტს, ანუ გასაგებია რომ ავტომატური დაბრუნების პროცესი და ეს რეფორმა ამოქმედდა, მაგრამ ბიზნეს თანხის გადახდა მაინც მოუწევს და დაბრუნების პროცესი ბიზნესმა უნდა დაიწყოს თანხის გადახდის შემდგომ. თქვენთვის არ არის მისაღები არგუმენტი, რომელიც გუშინ ფინანსთა მინისტრის მოადგილისგან მოვისმინეთ, რომ ეს არის თანაბარ პირობებში ჩაყენება და ეს არის იგივე ევროდირექტივებთან თანხმდრაში მოყვანისათვის და მეორეს მხრივ ადგილობრივი წარმოება არ უნდა იყოს ასე დაჩაგრული იმპორტირებული თქვათ პროდუქტის შეომტანთან. აი ეს თემები იყო ძირითადად თუ კი ვინმესგან ისმოდა თქვათ რა ამ გადაწყვეტილების მხარდამჭერი რაიმე შეფასება. თქვენთვის არც ერთი მათგანი არ არის მისაღები? კი ბატონო. მაი ევროდირექტივიდან დავიწყებ, იცით, ჩემი დაკვირვებით ფინანსთა სამინისტრო ძალიან ხშირად აქცენტებს აკეთებს ხოლმე იმაზე, რომ მათ ეს არ უნდათ დაუშვათ ამა თუ იმ რეგულაციის შემოღება და ეს თავს მოახვია რაღაცა ან ასოცირების ხელშეკრულებით არის გაწეული და ასე შემდეგ. იცით, ამის პრეცედენტები არსებობს, აი იგივე დღგ-ს ავანსების დაბრუნება, ავანსების დაბეგვრა დღგ-ით როცა შემოდიოდა, მესმის რომ ეს გაწერილი არის ამ კანონმდებლობაში, მაგრამ შემდგომში მე მახსოვს რაც ანგარიში გამოქვეყნდა და აღმოჩნდა რომ ეს შესაბამისი სტრუქტურები არ თხოვდნენ სახელმწიფოს იმ მომენტში იმ ავანსების დღგ-ით დაბეგვრის რეგულაციის შემოღებას. ანუ ძალიან მე მეჩვენება რომ ძალიან ხშირად ხდება ხოლმე სპეკულაციები ამ თემასთან, რომ აი თითქოს მათ ეს
არ უნდათ და რაღაც ასოცირების ხელშეკრულება გვალვალდებულებს და ასე შემდეგ. და ვფიქრობ ეს ამ შემთხვევაშიც ესე არის, იმიტომ რომ ცალსახად ესე კატეგორიულად ამის თქმა რომ ეს სავალდებულოდ შესასრულებელი იყო ამ მომენტისთვის, ამას ვერ ვიტყვით. ევროპის ქვეყნებშიც არის სხვადასხვა ესე რომ ვთქვათ სიტუაცია, არის განსხვავებული წესი გადახდის. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ არის გადასახადის რაღაცა დაბლა დაწევის ან მაღლა აწევის მცდელობა, ეს არის გადასახადის გადახდის განწილადების, ანუ ვადაში გადახდის საკითხი და აქ მე ვფიქრობ რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მიიღო ფინანსთა სამინისტროს ეს ესე უხეშად წინააღმდეგობაში რაც შეეხება თანაბარ პირობებში ჩაყენებას. კი ბატონო, ვისაუბროთ ამაზე, რომ ავიღოთ ნამდვილად ეს საკითხი, ესე განყენებულად, კი ბატონო, მსხვილ ბიზნეს აქ ეს პრივილეგია და მცირე ბიზნესის პრივილეგია არ ქონდა, ანუ მსხვილ ბიზნეს რომელიც კარგი გადამხდელია ამავე სოქროსიაში ისე. კი ბატონო, მაგრამ მე მაინც წავიდოდი იქითკენ, რომ მცირე ბიზნესისთვის მიმენიჭებინა ეს პრივილეგია, გამეზარდა იგივე გადახდის ვადა. მესმის რომ ეს ბიუჯეტში გარკვეული თანხების დანაკლის გამოიწვევდა, მაგრამ იცით, აი მე გამოვდივარ იმ შედეგიდან, რომ ჩვენს ქვეყანაში არ არის ისეთი სახარბიელო მდგომარეობა, აი იგივე ინფლაციის ტემპები ავიღოთ, რაც ძალიან აწვება იგივე იმპორტიორებს და მსხვილ იმპორტიორებს ნებისმიერი ლარის კურსის ესე რომ ვთქვათ გაუფასურება იმპორტიორს ძიმეტვირთად აწვება, მიძვირდება მისი საქონელი, მცირდება მოთხოვნა ამაზე. სწორედ ლარის კურსზე გავლენისათვის იმპორტის ვთქვათ რაღაცა ფორმით, თუნდაც მცირედით შეზღუდვა მიიღოს შედეგი ქვეყანამ ამ ანუ ესეთი ბერკეტ ამის იმედზე თუ არის ესე რომ ვთქვათ ჩვენი ფინანსური სისტემა, ну, მე ვფიქრობ, რომ ეს ანუ არ ქონია კარგი შედეგები, თუ ეს ამისთვის თუ კეთდება, ხო? მე არ მინდა ასევე დაუკავშირო ეს ჩვენი პრემიერის განცხადებას, ფაქტობრივად ერთი თვის წინ იყო განცხადება, რომ ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტი 150 კომპანიის ესე რომ აქედან ივსება და ეს არის მძიმე ტვირთი, რადგან გვაქვს მონოპოლიური მდგომარეობა, იყო ესეთი განცხადებები, იცით, იქ იყო საუბარი, რომ მცირე ბიზნესი უნდა განვავითაროთ და ასე შემდეგ. იცით, მცირე ბიზნესის განვითარება თუ შეგვეძლო, ხო? ეს აქამდე შეგვეძლო გაგვეკეთებინა და მომავალში შეგვიძლია. რაღაც ბიზნესის ახალისებით და რა თქმა უნდა და ეხლა რაც გვაქვს დღეს, ანუ რაც ხელში გვიჭირავს, ანუ ეს არის ეს კომპანიები, მსხვილი კომპანიები, რომელიც არის ჩვენი ეკონომიკის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. საკითხი ასე დგას, რომ თქვათ ამ გადაწყვეტილებით მცირე თქვათ ბიზნესი რა სარგებელს ნახავს, ანუ უფრო კონკურენტული გახდება ბიზნესთან თუ გამოიწყოს მეთოდით რომ მივდივართ რაღაც ბიუჯეტის ნაწილში შევსებას რო ჩავხედოთ 13 შემთხვევაში იქ არ არის თქო არანაირი ისეთი პრობლემა პირიქით კარგად რამეს გვეუბნებიან ციფრები მათ კონკურენციის ნაწილში მცირე ბიზნესი ამით უფრო გაიზარდოს რაღაცა არ არის შესახები სხვა შეიძლება რა რისკები დაენახა სახელმწიფოს აი ამ პროცესში რომ გამიიღოს აი სხვა რა რისკი არსებობს რომელზეც შეიძლება გადააზღვია აი ამით სახელმწიფო ისეთ აი რთული სათქმელია. მე დავიწყებ იქიდან, რომ მე აი ვფიქრობდი და რაც ინფორმაციად მოვიძიე, რომ მაინც და მაინც არც მახსენდება აი ბიზნეს ასოციაციების მხრიდან, იგივე იმ ბიზნეს ასოციაციების მხრიდან, რომელიც მცირე ბიზნესს წარმოადგენენ, რომ ეს პრობლემა დაეყენებინათ, რომ ანუ არ მახსენდება ესეთი განცხადებები, რომ მათ ეთქვათ, რომ აი მცირე ბიზნესი დაჩაგრულია და ეს მათი აქტიურობის შედეგი ყოფილიყოს. ანუ თუ ეს პრობლემა ესე მწვავედ იდგა, ამაზე საუბარი უნდა დიახ, წესით დიახ, ეს უნდა ყოფილიყო. აი ძნელია, ვერ გეტყვით, ანუ შეიძლება აქ კონდეს სხვადასხვა მიზეზი, რაღაცა ისეთი, ასე რომ ვთქვათ, არაადეკვატური ქმედებიდან დაწყებული და რაღაცა შეიძლება სულ ვერ წარმოგვიდგენია, ეს იყოს ამის მიზეზი. შესაძლოა რაღაცა ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილში, ვესმის, რომ შესვენების შევსების მაჩვენებლები აქამდე იყო კარგი, მაგრამ კარგი იყო ამ სამთვისში. შესაძლოა იგეგმება რაღაცა ხარჯების გაწევა, შესაძლოა იგეგმება. ფინანსთა სამინისტროსგან უფრო მეტი განმარტება ფაქტია, რომ ყველა სჭირდება. ნახოთ ორშაბათიდან გუშინ ფინანსთა მინისტრის მოადგილემ არ გამორიცხა, რომ დაიწყოს ამაზე კონსულტაციები და იყო შეხვედრები ბიზნეს წრეების წარმომადგენლებთან. ჩვენც დიდი ინტერესით ველოდებით დამატებით განმარტებებს და კომენტარებს. ფინანსთა მინისტრიც ხელმისაწვდომი გახდება ამ რამდენიმე დღიანი პაუზის შემდეგ სწორედ ორშაბათიდან და გვეცოდინება უფრო მეტი. ნახოთ ბიზნესის პოზიცია და ფინანსთა სამინისტროს პოზიცია რა კომპრომისს თქვათ მოძებნიან ამ თემასთან დაკავშირებით. მადლობა თქვენი ისეთ რომ ყავით ჩვენთან ერთად. დავით პაპიაშვილი, აუდიტორული კომპანია კრესტონ
პაპიაშვილის პარტნიორი იყო საქმიანი დილის სტუმარი. შესაძლებლობა ინვესტორებისათვის და თავად TBC-ისათვის ეს ლონდონში გამართული ინვესტორთა დღის წინასწარი შეფასებაა და ამავდროულად შეჯამება, რომელიც გუშინ შედგა და რომელზეც ინვესტორებმა, ანალიტიკოსებმა და საფინანსო სექტორის წარმომადგენლებმა TBC-ის მენეჯმენტისგან პრეზენტაციები მოისმინეს. როგორია ბიზნესის ხედვა და როგორია სტრატეგია ამის საპრეზენტაციოდ შეკრებილებს ლონდონის საფონდო ბირჟის ოფისში. ელენე კვანჭილაშვილი ესაუბრა და ვიდრე ანალიტიკას ეთერში ლონდონურ ამბებს სრულად გაგვიზიარებს, არც ნისლიანი ალბიონის ფონზე ღალატობს საქმიანი დილის მაყურებლების ინტერესს და მოდით ნახოთ რა ხდებოდა გუშინ ლონდონში. ლონდონის საფონდო ბირჟის ოფისში ინვესტორების შეკრებას იწყებენ. სპეციალურად მათთვის ინვესტორთა დღეს TBC ჯგუფი მართავს. ეს უკვე მეხუთე ინვესტორებთან შეხვედრა არის და ტრადიციად იქცა. ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის როგორც TBC ბანკის გუნდისთვის, ასევე ჩვენი ინვესტორებისთვის, რომ ყოველწლიურად პირველ წყაროდან თითეული ბიზნესის ან პროექტის ხელმძღვანელისგან მიიღონ ინფორმაცია ჩვენი წარმატებების, ახალი პროექტების და ასევე სამომავლო პერსპექტივების შესახებ. წელს ჩვენ საკმაოდ დატვირთული განრიგი გვაქვს, გვექნება მიმოხილვა როგორც არსებული ბიზნესების, ასევე ახალი პროექტების. ჩემი მხრიდან მინდა აუცილებლად გაუზიარო ის წარმატებები და გეგმები, რაც გვაქვს კორპორატიულ და საინვესტიციო საბანკო ბიზნესში. გოგა ხელიძესთან ერთად თავთავიანთი მიმართულებებით მომზადებული პრეზენტაციებით ინვესტორთა, ანალიტიკოსთა და საფინანსო სექტორის წარმომადგენელთა წინაშე TBC ჯგუფის ტოპ მენეჯმენტის პრაქტიკულად ყველა წევრი წარსდგება. ინვესტორთა დღე მაკროეკონომიკური გარემოს შეფასებიდან დაწყებული TBC-ის ბიზნეს სტრატეგიით და სამომავლო მიზნებით დასრულებული. ყველა თემას ფარავს. ინტერესები ცვალებადია იმის მიხედვით თუ რას უყვებით ჩვენ, იმიტომ რომ რაც უფრო მეტ სიახლეს მოუყვებით, რა თქმა უნდა, მათთვის ეს ყველაფერი ძალიან საინტერესოა და მით უფრო მეტ კითხვას სვავენ, თქვათ ამას თუ იმას, რატო ვაკეთებთ, როგორ ვაპირებთ, რომ განმავითაროთ, ან რაში გამოვიყენებთ უშუალოდ და როგორ ხდება ეს TBC-ის ზოგად სტრატეგიაში. ამიტომ გონია, რომ ძირითადად კითხვები ამის შესახებ იქნება და რა თქმა უნდა, ტრადიციულად იმის შესახებ, თუ ბანკი როგორ ფინანსურ შედეგს დებს. რაში უნდა ითარგმნოს ის ინვესტიცია, რაც დღეს ლონდონის საფონდო ბირჟის ოფისში იდება, საქართველოს ყველაზე მსხვილი ბანკის მხრიდან. ეს ითარგმნება TBC ბანკის აქციის ფასში და თავდაჯერებულობაში, რომ ჩვენი ინვესტორთა ბაზა მნიშვნელოვნად გაიზარდოს. როგორც იცით, დღეს TBC ბანკის აქციონერთა სტრუქტურაში 70% არის დივერსიფიცირებული საერთაშორისო ინვესტორების რიცხვი, რომლებიც გადანაწილებული არიან ყველა კონტინენტზე მსოფლიოსი და მათ არ აქვს საშუალება გარდა დღევანდელი დღისა, რომ ყოველდღიურად, როგორც მოგახსენეთ, მართველი გუნდისგან მიიღონ ინფორმაცია ბიზნესის შესახებ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენს ინვესტორებს და ზოგადად საზოგადოებას ჩვენს ამ ინოვაციურ ხედვაზე ვესაუბროთ ბევრი, ველაპარაკოთ და გავაცნოთ, რომ როგორ ფიქრობთ სხვანაირი მეთოდებით და ძალიან თანამედროვე მეთოდებით კიდევ უფრო წარმატებული კომპანიის ჩამოყალიბებას. იმიტომ რომ ეს ყველაფერი მე რა თქმა უნდა ითარგმნება TBC-ის წარმატებაში, TBC-ის გუნდის წარმატებაში, 7000 ადამიანზე მეტი მუშაობს ჩვენთან. როგორც მოვისმინეთ, აქციების გაზრდილი ფასი და ინვესტორთა ბაზის გაფართოება. ინვესტორთა დღის შემდეგ TBC ჯგუფი ნაკლებ შედეგზე თანახმა არ არის. ახალი სამიზნე კი საკმაოდ ამბიციურია. 10 მილიონი მომხმარებელი 2022 წლის ბოლომდე. Our own laws and laws which will make our partner network.
სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო, სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტო და ექსტენსიისა და საკონსულტაციო ცენტრები. სამივე სსიპ-ი ამ თვის ბოლოდან ერთი ახალი სსიპ-ის ქვეშ გაერთიანება. რა არის ამის მიზეზი? ამას დეტალურად სტუმართან ერთად გავარკვევთ. კიდევ ბევრი ძალიან საინტერესო თემა გვაქვს ამ ეთერში სასაუბროთ. წინასწარი ინფორმაციით ერთიანი სსიპ-ების სახელწოდება წინასწარ გეტყვით, რომ საქართველოს სოფლის მეურნეობის და სოფლის განვითარების სააგენტო იქნება. რატომ გადაწყდა ეს? ამაზე ვიწყებთ საუბარს გელა ხანიშვილთან, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმებით ბატონ გელა. მადლობა სტუმრობისათვის. მართალია უქროსიაზე ძალიან საინტერესო ვისაუბროთ რეკლამის დროს, მაგრამ მოდი სოფლის მეურნეობაზე გავაგრძელოთ ახლა ეთერში საუბარი. რატომ გადაწყდა ეს გაერთიანება და რას მისცემს სამინისტროს და რას მისცემს ამ სსიპ-ების შესაბამის მიმართულებებს? ეს არის ოპტიმიზაცია ხარჯების, კადრების, შედეგების თუ რისი მიმართულებით? მცირე დაზუსტება და მე თემაზე გადავალ. ერთი იყო IP, ანუ პროექტების მართვის სააგენტო, სსიპ იყო კომპიუტერების განვითარების სააგენტო, რაც შეეხება ექსტენსიის ნაწილს, ეს იყო უშუალო სამინისტროს ერთ-ერთი რეგიონული სამსახური. ანუ ფაქტობრივად სამივე სამართლებრივად სხვადასხვა სტრუქტურა იყო, სხვადასხვა მიმართულებით მუშაობდა. გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს დღის წესრიგში, ბოლო უკანასკნელი 2 წელია დგას ძალზე მნიშვნელოვანი ამოცანა. ეს არის ევროპულ რესურსებზე ხელმისაწვდომობის გაზრდა. თქვენ იცით, რომ ჩვენი დაფინანსების ძირითადი წყარო არის ბიუჯეტი, ამასთანავე ჩვენ გვაქვს დონორებთან შემოთავაზება, რომელსაც ასე ვთქვათ სხვადასხვა პროექტებში ვათავსებთ. მაგრამ ეს ყველაფერი აღმავალი საქართველოს სოფლის მეურნეობისთვის არის ძალიან მცირე. აქ არის მარტივი მოდელი. თქვენ არიცით, რომ 2012 წლამდე სოფლის მეურნეობაში დაფინანსება პრაქტიკულად ნულის თვალსაჩინო იყო. 2012 წლის მერე კერძო ბიზნესმა, ბანკმა და სახელმწიფოს თანადგომით 2 მილიარდ ნახევარზე მეტია ინვესტირებული სოფლის მეურნეობაში. ამან გააფართოვა მოთხოვნა რესურსზე, გააძლიერა სოფლის მეურნეობის სეგმენტი, ბიზნეს სეგმენტი 500%-ით არის გაზრდილი სოფლის მეურნეობაში, $1 მილიარდ მიუახლოვდა საექსპორტო პოტენციალი და თუსაც დრო იქნება ამაზე ვისაუბრებ, მაგრამ ამ ყველაფერმა წარმოშვა ახალი საჭიროება, როგორ მოგეზიდა საქართველოში უფრო მეტი რესურსი. მეტი რესურსი ბუნებრივი ეს არის ევროპული ფონდები, ბუნებრივი ეს არის ამერიკული ფონდები, ანუ ჩვენ უნდა გქონოდა ისეთი სტრუქტურა, რომელიც გაევლიდა ევროპულ აკრედიტაციას, შესაბამისობაში იქნება ევროპის საგადამხდელო სტრუქტურებთან და შესაბამისად მოვიზიდავთ რესურსებს. ჩვენ გავიარეთ არაერთი კონსულტაცია, ყავდა არაერთი ექსპერტი ჩამოყვანილი ფაოსგან, UNDP-სგან, სხვადასხვა ჩვენი კოლეგა დონორი ორგანიზაციებისგან, რომელთა რეკომენდაციების შედეგად და ჩვენი შიდა მსჯელობებით მივედით ასეთი გადაწყვეტილება, რომ ის სტრუქტურული ერთეულები, რომელიც უშუალოდ მუშაობდა ფერმერებთან, რომელიც ახორციელებდა სხვადასხვა მიმართულების დაფინანსებას, ჩამოყალიბებულიყო ერთ მოქნილ IP-ის მექანიზმად, რათა ჩვენ რამოდენიმე სამთავრობო დასახული პროგრამა უფრო მარტივად შეგვესრულებინა. პირველი, თქვენ იცით, რომ საქართველოში არის დაახლოებით 800,000 ფერმერი, პირობითად ეგრეა დაყოფილი და მცირე მიწიანობა განაპირობებს ასე დიდ სიმრავლეს, მაგრამ პროექტებში მონაწილეთა რიცხვი სამწუხაროდ არის მხოლოდ 32,000. ანუ ჩვენი ამოცანა მაქსიმალურად იყოს ინკლუზიური, მაქსიმალურად ყველას შევეხოს ჩვენი პროექტები, ამიტომ გვჭირდებოდა ისეთი სტრუქტურა, რომელიც იქნებოდა გამჭვირვალე ღია, შესაძლებლობა იქნებოდა ყველა პროექტზე ემუშავა და იქნებოდა შესაძლებლობა ყველა რაიონულ ცენტრში ქონოდა თავისი წარმომადგენლობა, რომელიც ახლო მივიდოდა მოსახლეობასთან და მიაწვდიდა პროექტების შესახებ ინფორმაციას და შესაბამისად იქნებოდა ინფორმაცია არ არის თუ პროექტები შედარებით ვერ არის მორგებული ინფორმაციის შეღწევადობა რაიონებში და საყოველთაობა და ინკლუზიურობა იყო საკმაოდ სუსტი. ამიტომ ჩვენ პირველი ამოცანა, რომ ყოფილიყო IP, რომელიც ევროპულ სტრუქტურებში რეგისტრაციას გაევლიდა, რეკომენდირებული იყო, რომ სამივე ერთად ყოფილიყო სამზიარ გვერდზოლა გავლაზე, ამიტომ გაერთიანდა და გაერთიანების შიგნით ჩვენ გავაერთიანეთ აბსოლუტურად არსებული სტრუქტურები. არანაირ ეკონომიაზე აქ არანაირ ეფექტზე ძებნა არ ყოფილა. არც ადამიანური რესურსის გამოყენება მოხდება. ამ ეტაპზე ჩვენ არაფერი პირიქით შეიძლება ადამიანური რესურსი გაიზარდოს და ესეც იქნება, მაგრამ თუ ეკონომია იქნება სულ სხვა სისტემა და იმასაც ვთქვი, პირველი ამოცანა იყო ჩამოყალიბებულიყო ევროპული ტიპის ორგანიზაცია, ევროპაში ფერმერი დაფინანსებას ღებულობს სპეციალური საფინანსო ორგანიზაციიდან შესრულებულ სამუშაოზე, იქამდე ჩვენ გვჭირდებოდა შუალედური ეტაპი და სწორედ ეს შუალედური ეტაპი არის ახალი სააგენტო, რომელსაც სააგენტო შეიქმნა 1 ივნისიდან, დაახლოებით ერთ თვეში ახალი სტრუქტურის გამოყალიბებისთანავე ჩვენ დავიწყებთ ინსპექტირებას ევროპელი კოლეგების მიერ, სერტიფიცირებას და ფაქტობრივად ვფიქრობთ, რომ მომავალი წლისთვის ჩვენ მივიღებთ აღიარებას, ამ აღიარების ფარგლებში გავზრდით ხელმოსაწვდომობას ევროპულ ფულზე, იცით თქვენ რომ მხოლოდ ფულზეა საუბარი, რესურსებში და სხვა ტიპის რესურსებში.
ძალზე დიდი რესურსები. სამწუხაროდ ჩვენი სოფლის მეურნეობა ძალიან ბევრი მიმართულებით არის ჩამორჩენილი და ჩვენ გვაქვს გახსნილი ბაზრები. თქვენ იცით ევროპასთან ასოცირების შესაძლებლობებმა გააჩინა, ასე ვთქვათ, არიანი, სადაც შეუძლია ქართულ ფერმერს ევროპაში გაეტანოს პროდუქცია. მაგრამ პირველ რიგში ეს პროდუქცია უნდა იყოს მაღალხარისხიანი, შესაბამისი, ადეკვატური. მე აღნიშნე, რომ მაკროეკონომიკურ პარამეტრებზე გეტყვით ორ ციფრს. 2012 წელს საქართველოში იმპორტირებული იყო დაახლოებით $1.2 სოფლის მეურნეობის პროდუქცია. ზრდა 2018 წლამდე სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის არის 8%-იანი მხოლოდ იმპორტირებული. ექსპორტირების ზრდა, ციფრებით რა გადაყაროთ, არის 88%. 10-ჯერ მეტად გაიზარდა ექსპორტი ვიდრე იმპორტი. რატომ? იმიტომ რომ ინვესტირებული იქნა ფული სოფლის მეურნეობაში, ამან გაზარდა სოფლის მეურნეობის წარმოება, გაზრდილმა წარმოებამ ნახა ევროპული ბაზარი. მაგრამ ეს ჩვენი შესაძლებლობის მხოლოდ მცირე ნაწილია. ქართულ ეკონომიკას ბევრად მეტი შეუძლია, მაგრამ სჭირდება მეტი ინვესტიცია. ნახავთ ერთუშ დაახლოებით სტრუქტურასაც დიდი სიამოვნებით ვისაუბრებთ. თუმცა კიდევ რამდენიმე თემა გვაქვს, მინდა რომ მოვასწროთ ფაროსანასთან დაკავშირებული ღონისძიებები და აგროდაზღვევასთან დაკავშირებული თემები. რამდენიმე თქვათ წუთში რომ ჩავატიოთ ეს ყველაფერი. რა ხდება ფაროსანას მიმართულებით? ფაროსანას მიმართულებით არის ძალზე ბრწყინვალე შედეგები. საქართველოს მიეჩვია, რომ თუ რამე კარგს ვაკეთებთ, ჩვენ როგორმე არ უნდა აღიაროს და მათ შორის ძალიან დიდი ბოდიში თქვენს კოლეგა ტელევიზიასთან არ ვიცი ეთიკიდან უნდა ვახსენო თუ არ ვახსენო, იმის გამო რომ ფაროსანაში პრაქტიკულად გადავტეხეთ, მივახციეთ ასე ვთქვათ აღიარებას, მსოფლიო ქვეყნები ჩამოდიან და გამოცდილებას იზიარებენ. შემოდის ცხენხაზზე კითხვები, ფაროსანა არ ჩანს და ეს მართლა წამლების შედეგია, როგორ ეს და დავამარცხეთ რეალურად ვერ ვიტყვი, მაგრამ მნიშვნელოვნად შევამცირებთ. ამის ფონზე დაიწყო ახლა ახალი სპეკულაციები, რომ თურმე ფაროსანის წამალმა დახოცა ფუტკარი და ფუტკარი დახოცა იმ რეგიონში, სადაც ჩვენი ექსპერტი გამოდის და ამბობს თელ სიუჟეტში, დათმობილია 5 წამი, რომ ამბობს ჯერ წამლობა არ დაგვიწია აქ. და სადაც არ შეგვიწამლია ის ფუტკარს ვერ დახოცავს. ის ფუტკარი დაიხოცა ამ თვალში დავამთავრებ ამ თემას, თვითონ მნიშვნელოვანია. ფუტკარი დაიხოცა იმ დაავადებებით, რომელიც აქვს სასუნთ გზებზე და რომელიც სასუნთ გზაც მოწამვლის შედეგს გავს. თუმცა ეს მეცნიერულად დადგენილია, განმარტება მიეცა იმ ოჯახს მაშინვე, ეს არის დაახლოებით 3-4 კვირის წინანდელი ინფორმაცია, გუშინ გააჟღერეს. აზიურ ფაროსანასთან გვაქვს ბრწყინვალე შედეგები. აზიურ ფაროსანაზე მივახციეთ იმას, რომ მოსახლეობისთვის ფაროსანის გამოსვლის პერიოდი, რომელიც იყო ყველაზე მტკივნეული, პრაქტიკულად უმტკივნეულოდ ჩაიარა. ჩვენ ახლა ჩავატარეთ პირველი მოიზრდა და გაანადგურეს ეფექტი, რომ შენობიდან გამოსული უკვე ის ფაროსანა ადგილზე გაგვანადგურა. ნაკლები ფაროსანა გამოვიდა სადგურებზე, რომელიც ძალიან მცირე რაოდენობით გამოვიდა. ჩვენ მოიზრდა და გაანადგურეს სქემით, როცა დავიწყეთ დამუშავება, ეს სქემა რომ წარმოვიდგინოთ, ფერომონი იყიდება არაყვავილოვან სცენარეზე, რომ ფუტკარი და ყველა სხვა მწერი სასარგებლო არ მივიდეს მასზე და ფერომონი იზიდავს მხოლოდ და მხოლოდ აზიურ ფაროსანას, რომელსაც ხდება მე ამხის კონკრეტულად დამუშავება. ეს არის ბიფეტრინის შემცველი პრეპარატით, რომელიც 2 კვირა მუშაობს. ეს იყო პირველი, ასე ვთქვათ, ტალღა, რომელთაც დაიწყეთ მუშაობა მიმდინარე წელს. მეორე ტალღა დაიწყო გუშინ უკვე სამეგრელოში. ეს არის თერმული ნისლით დამუშავება, ეს 2 კვირა, რომელსაც გამოდის და ხედავთ, ფაქტობრივად საყოფაცხოვრებო სივრცეში აზიური ფაროსანა არის ძალზე მნიშვნელოვნად შემცირებული. ახლა ველოდებით, თუ რა მოხდება ტყის სივრცეში, ტყეში არსებულ ფაროსანა, რომელსაც ტყეში გამოიზამთრა და ეხაც უკვე ტყის პირები ჩვენ გაკონტროლებული გვაქვს მოიზრდა და მოკალის სადგურებით და რეალურად ფიქრობთ, რომ იქაც ძალზე კარგი შედეგები გვექნება. ისა რომ ფაროსანა ასე ვთქვათ კონტროლის ქვეშ მოექცა, მიმდინარე წელს არის მეორე გაცილებით მნიშვნელოვანი ამოცანა. ეს არის თხილის მოსავლის დაბრუნება. დასავლეთ საქართველოს თხილის წარმოებლებით ცალსახად დარწმუნებული ფაროსანაზე მეტი პრობლემა იყო ის, რასაც ჩვენ ვიმეორებდით. ეს არის დაავადებები და აგროტექნიკური ღონისძიებები. კი, ამაზე ვისაუბრეთ ჩვენ არაერთ ეთერში და რაღაც ღონისძიებები დააგმინდეს. 15,000 ფერმერი გაერთიანებული მუშაობს ახლა აგროღონისძიებების დაცვით და იმედი გვაქვს ეს მნიშვნელოვნად გარდატეხა შეიტანოს. ბოლო ერთი წუთი გვაქვს აგროდაზღვევაზე მინდა კითხოთ. მათ შორის გუშინ გაფორმდა USAID-ის დაფინანსებით ის შეთანხმება, რომელიც საზღვრისპირა რეგიონში ოკუპირებულ ტერიტორიებთან მოსახლეობას დაეხმარება. ამ ხელშეკრულება, ამ მემორანდუმზე მინდა კითხოთ მოკლედ და ზოგადად დაზღვევის ნაწილზე რამდენად გაიზარდა თუნდაც აგროდაზღვევის ბენეფიციართა ოდენობა. ჩვენ გვაქვს მუდმივად ყოველწლიურად გარკვეული დინამიკა აგროდაზღვევაში მონაწილე ფერმერების და სამწუხაროდ გასული წელი არ იყოს დადებითი და რატომ აქაც მიწის რეგისტრაციას დაკავშირებულ საკითხებს ჰქონდა. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ფერმერი, რომელსაც აღიარებული აქვს მიწა, არეგისტრირებს, გრძელვადიან პერსპექტივაში წინა საკითხთან დაკავშირებულ თემებია. ჩვენ ვეუბნებთ შესაბამის გადაწყვეტილებას, რომ ფერმერი დარეგისტრირდეს. დაზღვევა ვისაც ჰქონდა, დღეს გორში არის საინტერესო ღონისძიება, მაგასთან დაკავშირებით
მიმართულებით იღებს ანაზღაურებას და არის ბრწყინვალე ასე ვთქვათ კოლეგიალური მუშაობა სადაზღვევო კომპანიებთან ჩვენი ტკივილი არის და ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად მეტმა და მეტმა ადამიანმა დააზღვიოს იმიტომ რომ სხვა მექანიზმი სოფლიოში არ არსებობს ის მემორანდუმი როდესაც გუშინ გაფორმდა ამერიკის მთავრობა და ამერიკელი ხალხი ისე როგორც სხვა ღონისძიებების დროს აქაც გვერდში დაუდგა ჩვენს მოსახლეობას რომელიც არის საზღვრის ასე ვთქვათ ოკუპირებული ტერიტორიის მიმდებარე ცხოვრობენ და ამ სიტყვამ დაუდოვლად გაანადგურა მათი ფართობები იქნება მათზე დახმარება მაგრამ ეს დახმარება არ არის მნიშვნელოვანი დახმარებაზე მნიშვნელოვანია იყოს დაზღვევა იმ დონეზე რომელიც დაცული იქნება ჩვენი ფერმერი საზღვრის პირასაც სხვაგანაც და შევძლებთ ჩვენ რომ ჩვენი სოფლის მეურნეობა განავითაროთ და განვითარებულ სოფლის მეურნეობა დაცული იყოს სადაზღვევო კომპონენტებში იმედია რომ ეს ნაწილი იქნება კარგად გაგებული და რაც შეიძლება მეტი ფერმერისათვის აღქმული სწორად იმიტომ რომ უმნიშვნელოვანესი არის რომ სწორედ მეურნეობა სადაზღვევო მიმართულებით იყოს კიდევ უფრო გააქტიურებული. მადლობა ბატონ დილა იმისათვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად გელა ხანიშვილს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველ მოადგილეს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. მიუხედავად იმისა, რომ სოფლის მეურნეობის პროდუქტიულობა სასურველს ბევრად ჩამორჩება საქართველოში მოსახლეობის თითქმის ნახევარი სოფლად ცხოვრობს და სოფლის მეურნეობაშია დასაქმებული. შესაბამისად, ქვეყანაში დასაქმების ზრდის სიღარიბის შემცირების, ექსპორტის დივერსიფიკაციის და ეკონომიკის გაძლიერებისათვის სოფლის და სოფლის მეურნეობის განვითარებას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. ამ მიმართულებით ევროკავშირი უმსხვილესი დონორი არის საქართველოში სექტორის ზრდასა და გაძლიერებაში საქართველოს ევროკავშირში სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების ევროპის სამეზობლო პროგრამა იგივე ეპარტი ეხმარება პროგრამა 2013 წლიდან ხორციელდება და 2013-22 წლებისათვის ამ პროგრამის ფარგლებში ბიუჯეტში ქვეყანაში 179.9 მილიონი ევროა გათვალისწინებული. პროგრამა თავის მხრივ მხარს უჭერს როგორც სოფლის მეურნეობის განვითარებას, ისე არასასოფლო სამეურნეო აქტივობების დივერსიფიკაციას, როგორც არის მაგალითად სოციალური და მუნიციპალური სერვისები, ინფრასტრუქტურა, ტურიზმი, გარემოს დაცვა და ასე შემდეგ, რაც საბოლოო ჯამში ქვეყნის მდგრად ეკონომიკურ განვითარებას განაპირობებს. ეპარტის პროექტებზე და იმ მაგალითებზე, რომელსაც მისი ბენეფიციარები მთელი ქვეყნის მასშტაბით ქმნიან, კიდევ ბევრს მოგიყვებით. დღიდან ვიწყებთ მხოლოდ ევროკავშირის ეპარტის პროგრამის ყოველკვირეულ რუბრიკას, რომელშიც სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში ევროკავშირის მიერ მხარდაჭერილ პროექტებზე მოგიყვებით ხოლმე პარასკევობით. რუბრიკას კი გავხსნით ევროკავშირის ელჩთან კარლ ჰერსელთან ინტერვიუთი. სწორედ ამ ინტერვიუს გიტოვებთ საქმიანი დილის მაყურებელს. ორშაბათამდე გეშვიდობით და ბედნიერ უქმეებს გისურვებთ. როგორ ასრულებს საქართველოს ასოცირების შეთანხმებით და ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცით ეგრეთ წოდებული DCFTA-ით გათვალისწინებულ მოთხოვნებს. გვესმის, რომ ხანგრძლივი პროცესია, მაგრამ ხანდახან სხვადასხვა ანტრეპრენერებთან, ინტერვიუსას, ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლებთან ან სახელმწიფო სტრუქტურების თუ პარლამენტის წევრებთან შეხვედრებისას მაქვს შეგრძნება, რომ არავის არ აქვს ზუსტად გააზრებული რა შესაძლებლობებსა და საშუალებებს გვაძლევს თანამშრომლობის ეს სქემები, როგორც ადგილობრივი ბაზრისთვის, ასევე ზოგადად ბიზნეს გარემოსთვის. როგორ იყენებს საქართველოს ამ შესაძლებლობებს? მოდით განვიხილოთ ეს საკითხი. ზოგადად, თუკი ჩვენ გადავხედავთ ასოცირების შეთანხმების პუნქტებს, პროცესი დადებითად მიმდინარეობს და იხვეწება იმ მოთხოვნების შესაბამისად, რასაც ევროკავშირსა და საქართველოს შორის გაფორმებული ასოცირების შეთანხმება ადგენს. აქვე აღსანიშნავია ისიც, რომ საქართველოს წელს DCFTA-ის ხელშეკრულების გაფორმებიდან 5 წლის იუბილეს აღნიშნავს. ანუ აღსანიშნავად გვაქვს საქმე? დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა აღვნიშნოთ იუბილე, რადგან DCFTA არის კარგი შესაძლებლობა ქვეყნისთვის. ჩემი აქ ყოფნის პერიოდში ვხედავ მრავალ წინგადადგმულ ნაბიჯს, თუმცა რასაკვირველია არის გამოწვევებიც, რაზეც ერთად მუშაობთ. DCFTA საქართველოს აძლევს ინსტიტუციური თუ პოლიტიკის რეფორმების გატარების, ასევე ევროპული და საერთაშორისო სტანდარტების დანერგვის შესაძლებლობას და ამავე დროს ბიზნეს და საქართველოში წარმოებულ პროდუქციასა თუ მომსახურებას უხსნის ევროპის 500 მილიონიან ბაზარს. ჩვენ გვსურს ევროკავშირის ბაზარზე ვიხილოთ ქართული კომპანიები. საქართველოში წარმოებული პროდუქცია გვსურს, რომ ქვეყანამ მოგება მიიღოს აქედან. თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს მარტივი არ არის, რადგან განსაკუთრებული სტანდარტებია დადგენილი, რომელთა დაკმაყოფილებაც რთული და ხანგრძლივი პროცესია. შეგვიძლია თუ არა ვისაუბროთ 5 წლის თავზე DCFTA-ზე ან ასოცირების შეთანხმებებზე არა როგორც შესაძლებლობაზე, არამედ როგორც რეალურ მოგებაზე ადგილობრივი ბიზნეს ჯგუფებისთვის, რომლებიც სამწუხაროდ ორიენტაციას არა ევროპულ, არამედ სხვა ბაზრებზე აკეთებენ. ეს არის საკითხი, რომელიც მე მაწუხებს ბატონო ელჩო და აქედან გამომდინარე გეკითხებით, შეგვიძლია თუ არა ამ მიმართულებით გაძლიერების თვალსაზრისით გავაკეთოთ უფრო მეტი.
თუ გადავხედავთ იმ პროექტებს, რომლებსაც ჩვენ ვაფინანსებთ, ვხედავთ, რომ პოტენციალი მაღალია. ევროკავშირის ბაზარზე ექსპორტის შესაძლებლობები ნელ-ნელა იზრდება. იქმნება საწარმოები, ვითარდება მცირე და საშუალო ბიზნესი. იწარმოება უფრო მაღალი ხარისხის პროდუქცია, რომელიც პირველ რიგში ადგილობრივი ბაზრისთვის და საქართველოში მცხოვრები მომხმარებლისთვისაა მნიშვნელოვანი. ასევე მნიშვნელოვანია საერთაშორისო ბაზრებზე ექსპორტის გასაზრდელადაც. ჩემი შემდეგი შეკითხვა ეხება საქართველოს მთავრობასთან თანამშრომლობას. როგორ აფასებთ მთავრობის მიმართებას და მუშაობას სოფლის მეურნეობის და სოფლის განვითარების მიმართულებით? რამდენად ეფექტიანია მიმდინარე რეფორმები? ეს არის დიდი სექტორი. საქართველოს მოსახლეობის თითქმის ნახევარი სოფლად ცხოვრობს და სოფლის მეურნეობით არის დაკავებული. ევროკავშირის მხარდაჭერით და მთავრობის ძალისხმევით საქართველოს უკვე აქვს სოფლის მეურნეობის, ისევე როგორც სოფლის განვითარების გრძელვადიანი სტრატეგია. ამასთან საერთაშორისო გამოცდილების გაზიარებით იზრდება სექტორში კომპეტენციაც. კვლავაც ვაგრძელებთ მსჯელობას და მუშაობას სექტორის მეტად განვითარებისთვის. ჩვენ მზად ვართ მხარდაჭერისთვის. პარალელურად ვაგრძელებთ მოლაპარაკებებს თუ როგორ შეიძლება განვითარდეს პროცესები საქართველოში. ასევე უნდა აღვნიშნო, რომ ეკონომიკური განვითარებისთვის მნიშვნელოვანია დეცენტრალიზაცია. ფიქრობ, ეს პროცესი სწორი მიმართულებით მიმდინარეობს. მთავრობის მხრიდანაც მიღწეულია შეთანხმება. დეცენტრალიზაციის მხრივ ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელია ადგილობრივი განვითარების ჯგუფების მხარდაჭერა. ამ ეტაპზე საქართველოს 12 მუნიციპალიტეტში ჩამოყალიბებულია ადგილობრივი განვითარების ჯგუფი, რომლებსაც მხარს უჭერთ და ევროპულ გამოცდილებას უზიარებთ. საინტერესო იქნება თქვენი აზრი ყველაზე მეტად რომელ ისტორიებზეა გასამახვილებელი ყურადღება. უახლოეს მომავალში ჩვენს მაყურებელს და მიმდევრებს ექნებათ ფანტასტიკური შესაძლებლობა მოისმინონ რამდენიმე ისტორია და ამბავი იმისა, თუ როგორ განავითარეს წარმატებული საქმიანობა სოფლად ცხოვრებმა ადამიანებმა. მანამდე მე გთხოვთ მოგვიყვეთ ევროკავშირის უპრეცედენტო მხარდაჭერის შესახებ საქართველოს მიმართ. მე ვგულისხმობ იმპორტის პროგრამას, რომელიც ჩვენს ქვეყანაში 2013 წლიდან ხორციელდება. რამდენად გაზარდა ტრენინგებმა და საკონსულტაციო პროგრამებმა ჩვენი პროდუქტის კონკურენტუნარიანობა, რომელიც ჩვენთვის საკვანძო საკითხია. გთხოვთ გითხარით, რა იყო გადამწყვეტი მომენტები და მიღწევები ამ პროგრამაში? იმპორტის პროგრამამ, რომელიც უკვე 7 წელია ხორციელდება, უზარმაზარ წარმატებას მიაღწია. თუმცა ვთვლით, რომ მიდგომები უნდა შევცვალოთ და ბალანსი დავიცვათ, რათა შევინარჩუნოთ უკვე მიღწეული შედეგი. ჩვენ ბევრი გავაკეთეთ ფერმერული მეურნეობების მხარდასაჭერად და გასაძლიერებლად. შევქმნით 1300-ზე მეტი სასოფლო სამეურნეო კოოპერატივი. მათ დავეხმარეთ როგორც ტექნიკურად, ისე ფინანსურად. მუშაობთ პროდუქციის ხარისხის კონკურენტუნარიანობის სასამაღლებლადაც. თუმცა მომავალში მეტი აქცენტი სოფლად ეკონომიკური საქმიანობის დივერსიფიკაციაზე გვინდა გავაკეთოთ. აქცენტით ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობაზე. ამ მიმართულებით იმუშავებს ჩვენს მიერ დღეისთვის მხარდაჭერილი 12 ადგილობრივი განვითარების ჯგუფი. დღევანდელი მდგომარეობით საქართველოში უკვე 400-მდე პირდაპირი ბენეფიციარი ყავს. მათ მიიღებული აქვთ გრანტი, რომლითაც სხვადასხვა ეკონომიკური საქმიანობების განვითარებას ახდენენ და ზოგადად ადგილობრივ ეკონომიკურ ზრდას უწყობენ ხელს. დღევანდელი მდგომარეობით საქართველოში უკვე 400-მდე პირდაპირი ბენეფიციარი ყავს. მათ მიიღებული აქვთ გრანტი, რომლითაც სხვადასხვა ეკონომიკური საქმიანობების განვითარებას ახდენენ და ზოგადად ადგილობრივ ეკონომიკურ ზრდას უწყობენ ხელს. აღსანიშნავია ისიც, რომ სოფლის განვითარების ინიციატივებით უკვე 1000 ადამიანი დავასაქმეთ. 10,000-მა ადგილობრივმა მცხოვრებმა კი ამ პროგრამით საკუთარი ცხოვრების პირობები გაიუნჯობესა. ცხადია, ამ ყველაფრით სრულ სურათს ვერ დავინახავთ, მაგრამ ეს რიცხვები გარკვეულ ინდიკატორად შეგვიძლია გამოვიყენოთ. ჩვენ ძალიან ამაყები ვართ მიღწეული შედეგით, რომლისთვისაც ძალიან აქტიურად ვითანამშრომლებთ მთავრობასთან და ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებთან. ინტერვიუს ბოლოს კი ნება მომეცით ჩემი პირადი მოსაზრება დავაფიქსირო იმპორტის პროგრამის შესახებ. იმპორტის ამოქმედებიდან 7 წლის თავზეც მისი წარმატება ყოველ წელიწადს აღნიშვნის ღირსია. ეს პროგრამა არა მხოლოდ დიდ საქმეს აკეთებს საქართველოსთვის, არამედ კონკრეტული ხელშესახები შედეგების და წარმატების ისტორიების გენერირებას ახდენს. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ შესაძლებლობა გვექნება გავაშუქოთ ბევრი ასეთი წარმატების ისტორია.